Mogă să vă mulțumesc. Cu virisul mă aduce cu ziua sa agamușu adre dila. Cu virisa uplisa drisa cuenisa Iesu Hristesi. Da ga aparto, cueni gole ba ise rom agari gose sragaț vițro cutris dana huli samparu, romel cuen zinari. Guli iseti ise modri gos rom misi sasuroli, misi nebisa igus da. Cuen gide qovel dre da sagamu siharuli tvigot. Roca amertam shvido ba agdgenilia. Ratkma uqve mshvidoba gulshi. Ise magis garashe რაც არ უნდა ეძებოთ დამოკიდებლო ადამიანებმა ღმერთი, რასაც აკეთებენ რელიგიის რეფორმატორები, ფილოსოფიის თავკაცები, რომლებიც მერე სკოლებს ქმნიან და მისდევენ მას და ტყედაველად დარბიან, ხო, აღმოსავლური რელიგია სავსეა, მასე ტყეში მოხეტიალე ხალხი და გამეგეთ, აი ეს იგივე ინდუიზმი, ბუდიზმი, ესა და დაყოფა სკოლებად, ჯგუფებად, კლიმატიც ხელს უწყობს, ხლა ბუდიზმი აფრიკა იმაში რა ქვია, ციმბირში და იმაში არ ჩაისახებოდა, ხო, თქვა ტაიგაში და ეგეთ ადგილებზე, როგორიც არის თქვა კანადის ჩრდილოეთ მხარე, ხო, კლიმატი თავის მნიშვნელობა შემთხვევით არ არის ინდოეთი. ძიება რა ვისი იყო ღმერთის, აბა რა უნდოდა ხლა პიროვნებას, რომელიც შეწუხებულია ამ ყოფიერებით, რომელსაც მატერიალური ყოფიერება ქვია და ვერ გარკვია ტანჯვები საიდან მოდის, ხო, და აღმოაჩინა რა ტანჯვების მიზეზები, ცდილობს ტანჯვებიდან გაქცევას თავისი რაღაცა თეორია იდეებით, რომელსაც თითქოს აი მიძინებული ნებელობა პიროვნება გამოიყვიძა და ასე დაერქვა იმ პიროვნებას ისტორიულობას თავისი მიგნებითა და რეფლექსიით ბუდა გამოღვიძება, ადამიანის მიძინებული პოტენციის გარეთ გამოტანა, აღმოჩენა, ხომ ესე ადამიანი დიდ საოცრებას წარმოადგენს და ჩვენ ბოლომდე ჩვენთაგანს ბოლომდე არ გვაქვს შემეცნებული რა პოტენციის ადამიანი, იმიტომ რომ როგორც აი ბუნებაა ჩვენთვის ბოლომდე შეუსწავლელი, ასევე ადამიანი, არავინ არ თქვას რომ რა კი გაგკვეთავთ ადამიანს ანატომიურად, ისწავლით რამეს, ვერაფერს ვერ ისწავლით, ხედავთ რომ ფიზიოლოგიურად გავკვეთეთ და ნახეთ გული სადარე, ნაღვლის ბუჩი სადარე, იმის იქით ვერ გათხართ. რა პოტენციალი იმალება ამაში, არავინ არ იცის ღმერთის გარდა. ისევე როგორც რა პოტენციას მალავს დედამიწა, ამას გზადაგზად კაცობრიობა ეზებს, ქექავს და რო აღმოჩენს, აუ რა აღმოვაჩინეთ, რა დღეში არიან, ხო, უფრო და უფრო გაოცებული არიან იმ აღმოჩენებით, რომელიც სადღაც მიღმა იყო და რო იპოვნეს გაუხარდათ, მაგრამ ამით სრულდება ეს ყველაფერი შესწავლილია თავიდან ბოლომდე. ქმნილება, რომელიც ასე უდიდესი არის, თქვა ხილული, ჯერ მარტო ამ გალაქტიკაში, იგივე დედამიწა, დედამიწა გონიათ შესწავლილია ძალიან ცდებით. ვერ გავცდით ჩვენ აი ჩიჩქნას რა, თხრას და ძვლების აღმოჩენას და რაღაცა სულელური იმებით, რაღაცა წარმოდგენებით ვაბრუებთ მსმენელებს. ამით იმის თქმა მინდა, რომ თავად ადამიანი გაცილებით უფრო საოცრება არის, ვიდრე ეს ქმნილება, რომელსაც ადამიანის სახლს წარმოადგენს. ეს ყველაფერი, ეს არის ადამიანისთვის ამოიღეთ სიცოცხლის მთავარი ფორმა ადამიანი და ყველაფერი აზრს კარგავს. ყველაფერი აბსოლუტურად. თუ ეს ყველაფერი ადამიანისთვის არის და ადამიანი იმეცნებს ყველაფერს, აიჭრა ცაში, იქით ეძებს, ჩავიდა ზღვაში, ოკეანეში, მე გადათხარა ყველაფერი, ჩუჩქნის ყველაფერს, ხო, გამოშიგნა თუ რამე გამოსაშიგნი იყო და აი არიან მთელი კიდე ბოლომდე მიუღწეველი, ეძებენ რას, რა ეძებენ უგუდავების რაღაც წყაროს და რაღაცნაირად ეს გაამყარონ ეს მოცემულობა, რომელიც ზოგზოგიერთების მარადეული არის. ავტოწერილი გვეუბნება, რომ ეს მარადეული ეს არის შექმნილი და რაოდენ უფრო საოცარია ამ სახლის გარკვეული კურატორი თუ მდგმური თუ რა დავარქვა, არ ვიცი, ადამიანი. ადამიანი არის ძალიან ძლიერ, იმას ფლობს. აი სწორედ აღმოსავლური რელიგია აი ამას ჩაუყრმავდა თავისი ძალებით, ეს მიძინებული აი ეს პოტენცია გარეთ გამოიტანოს და მანამდე რომ მიძინებული იყო ბრჭყალებში გაიღვიცა შესაძლებლობებმა და ამ გაღვიძებულმა აღმოაჩინა მიზეზი, რატო იყო ტანჯული იმის გამო რომ ეძინა და ეს სამყარო მისთვის იყო მოჩვენება, ბრჭყალებში მოჩვენება. სრულიად განსხვავებულია კატასტროფულად ამ ისეთ შეხედულებისაგან ღმერთის მიერ მოწოდებული სიტყვა, რომელსაც ჩვენ კვირაში ერთხელ უფრო დაწვრილებით ვიხილავთ. საღვთოწერილი, ეს ამის ავტორი ღმერთია და არ გეუბნება ღმერთი გამოიღვიძეთ იმ გაგებით, რომ შენ შეიძლება დაადგინო წესები. არა, გეუბნება გამოგვიძებას იმ გაგებით, რომ ღმერთის სიტყვა
მივიღოთ და ჩვენამდე მოვიდეს და მე ამ ყველაფერს ჩემში რაც არის პოტენცია თუ რაღაცა მთელი არსება ღმერთი წარმართავს. ქრისტიანობაში მხსნელი არის ღმერთი. რელიგიებში მხსნელი არის ადამიანი. აი ადამიანი თავის შესაძლებლობებით და თან ადამიანი სხვას ვერ იხსნის. ბუდიზმში, ინდუიზმში ერთი ადამიანი მეორეს ვერ იხსნის. აღმოჩენა შეიძლება გაანდოს. Ხო, რაღაცა ჭეშმარიტება, მაგრამ ამას შესრულება არ უნდა ყველა სხვა აქვს ესეთი შესაძლებლობები, ჩაუღრმავდეს თავის არსებას და დამალული პოტენცია გარეთ გამოიტანოს და აი მიმდევრები სწორედ ამას ქვია. რელიგიის რეფორმატორს ყავს მიმდევრები. ქრისტიანები, ქრისტე ღმერთი არ იყო რეფორმატორი ამს გაგებით. იგი იყო მხსნელი და აუცილებლად მართლაც მხსნელი ღმერთი უნდა იყოს. ადამიანს ხსნა არ შეუძლია. ხსნა ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ხსნა არის ღმერთზე დამოკიდებული და როდესაც ეს ამბავი უკვე გახმაურდა თავად ღმერთმა რომ განსხეულების სახით ეს თავის მოწაფეებს გაანდო თავისი პიროვნება და ბერმერც გაიგო. შემდეგ მაგისმა მიმდევრებმა ეს კიდეთ კიდემდე გაიტანეს. მანამდე კი 600 წლით ადრე წვალობდა ადამიანი თავისი ძალებით ეძებდა ღმერთს და არც თუ ესე ტყუილად მოხიბლული იყვნენ ისეთი სიბრძნეებით, როგორც აღმოსავლურ ინდურ რელიგიას ახასიათებს და მის განშტოებებს. აი დაწყებული ფაგავად გიტა ეს რიგვედა თხამაპადა და მთელი ეს ინდუიზმიდან აღებული ინდუეთთან წამოსული შემდეგ მისი ისტორიული პერიპეტიების გამო სუსრო ღაფავს უკვე მეხუთე საუკუნეში, მეექვსე მეხუთე საუკუნე არის. აგერ აი კაცი სახელად ეს ბუდას რო ვეძახით, თუმცა ეს ტიტულია. ეს ზითხართა, ზითხართა ქართულად ესეათ, ხო? სახელი ეს არის მაგის. ძალიან ესეთი სამეფო გვარის წარმომადგენელი ტოვებს სახს და მიდის რაღაცა საჭურეტელად. პარალელები ბიბლიასთან, როცა ამას ვეცნობოდი ხოლმე თავის დროზე, თითქოს გაგიჩნდება, აი ესეთი თუ ჩაუხედავ ხარ იტყვი, რომ ქრისტიანობა მოპარულია ბუდიზმიდან, ან ქრისტიანობა მოპარულია ან შევსებულია პლატონიდან. ბევრი დებილი ასე იცახის. აი საქართველოსიც ვიცი, პიროვნება რო დაждდება, პავლე გონია ის პლატონის ფილოსოფია შემოიტანა, პავლემ ახალ ახალში გამიდეთ. ისეთი ამ მსგავსება, მათ ვერ გაუგიათ რომ მსგავსებას განაპირობებს არა ერთი მაეთიზან რაღაც მოძღვრების მოპარა, არამედ ის რომ ადამიანი ერთი არსება და ღმერთი არის მისი ქმნილება. ამიტომ ყოველას გადმოცემით იცის როგორ შევიდა მის ცნობიერებაში, ის როგორ შეიქმნა სამყარო და წარღვნის შედეგად მერე ადამიანები ისე ფართოვდებიან, იზრდებიან და გაიფანტებიან. და არავის არ აკმაყოფილებს მოცემულობა, რომელიც თავსია მწუხარებით ცევდით. ეკლესიასტეში კარგად არის ეს გადმოცემული სოლომონის პირით ღმერთი რომ მეტყველებს, რომ ვერაფერში შენ სიმშვიდეს ვერ იპოვი. ვერც სიმდიდრეში და ვერაფერში. აი ყოფიერების ნებისმიერ ფორმაში ადამიანი მაინც ბედნიერი არის წამიერად, იმიტომ რომ ადამიანი ყოველ წამში და ყოველ წუთში იგი იშლება. კუდება თანდათანობით და ეს დიდ მწუხარებას იწვევს, რომ გადახედა ყველაფერი სამყაროში, ცხოველებიდან დაწყებული ფრინველები და რა ვიცი, ყალში რაც არის და მცენარეებიც. კი, ხედავს ადამიანი განახლებასაც, მაგრამ განახლება ის პიროვნება კი არ არის, რომ კვდება. ეს სხვა მოდის ისევ, როგორც ადამიანში პიროვნება ერთი რომ კვდება, შემოვიდა სხვა. მაგალითად, ერთ შვილი რომ მოკვდა ადამიანს, მეორე შვილით ამას ვერ შეავსებს. ჩანს თითქოს, რომ რა მოხდა მე რაგე? მეორე დაიბადა, მესამე დაიბადა. ასეა ბუნებაში, რომ ხედავთ, რომ შემოდგომაზე რაღაცა კვდება, გაზაფხულზე რომ განახლდება, ეს ის რაც მოკვდა, ის მკვდარია უკვე. და განახლება, ეს არის რაღაც გარკვეული სიმბოლო იმისა, რა ელოდება შემდეგ, აი სამყარო და ასრულებს თავის გამოვლენას, იმ მესამე ცამდე, რომელიც ჩვენ არ ვიცით რა არის და თვით პავლემაც კი ან ორი კორინთელთა 12 თავში პირველი 2 3 4 მუხლი მასე იწყება მე განსაკუთრებით მეორეს მესამე მუხლიდან რომ არ ვიცი აი 14 წლის უკან იძახის პავლე სხეულით სხეულის გარეთ მესამე ცამდე და გამოუთქმელ რაღაცებს ისმოდა მაგრამ არიცის რა და როგორ არიცის აი ამას იძახის რომ მე ისეთი პიროვნება თუ სატრაბახო მე უნდა ვიტრაბახო მაგრამ არ ტრაბახობ სამით ნიცით რომ მეორე კორინთელთა წერილის პირველი 9 თავი რომელსაც გავეცანით მიძღვნილი არის ეკლესიაში გაბატონებული იმ ცრუ რაღაცა წარმართი ფსევდოქრისტიანებს რომლებსაც წარეულობაში აქვთ ეკლესიაში და თავისიანებს მიმართავს წერილით და 10 11 12 უკვე მოწინააღმდეგე მტრებისთვის არის
დაწერილი და აი ამ ნაწილების შესწავლამ კომენტატორები რაღაც გარკვეულ მცთარაზზე დააყენა, რომ მესამე წერილი ხო არ არის ეს დაწყებული, მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე თავით, ანუ ესე იგი ორად არ არის, ვთქვათ კორინთელები, აი ეს ხომ არ არის მესამე წერილი. მაგრამ ეს ვარაუდებია ხო, ცოტა ადამიანებს უყვართ ეს ჭკლეტვა და ტვინის რაღაცა გარკვეული აქტივაცია საზიანოთა სხვათა შორის. მთავარი ეს კი არ არის რამდენი წერილი დაწერა პავლემ და პავლე რაშვაში, მთავარი ის არის რა წერია ამ წერილში და ვინ გველაპარაკება. თუ პავლე გველაპარაკება ამ ასე თუ გავაგებინეთ ადამიანს, იმიტომ გადაცვიდა ხალხი ბუდასთან და ორიგინალობენ და რა ვიცი, საქართველოშიდაც ამის ამ რაღაცა კერები არის უაზრო. რაღაცა თავისი ფიზიკური გამოვლენებები და არა თეორიული, აი იოგა და მთელი ამბავი. საფუძვლად მაგას ის ბუდისტური თეორია აქ როიცოდეთ ხო? აი პოზების დაჭერა და სხვადასხვაგვარი ბუდა რო გარდაიცვალა საოცარია, ასე როგორ ქრისტე როგორ ყდება და ბუდა როგორ ყდება, ხორჩეჭამს ღორის თუ რაღაცას დიარეა დაემართება და სისხლის განიცლება 80 წლის ასაკში წავა იქ წამოწება და ლომის პოზას მიიღებს, მარჯვენა ხელი თავქვეშ ამოდო, მარცხენა ფეხი ფეხს გვერდზე გადაბრუნდა და დაატო და აი ესე გარდაიცვალა რა, რაღაც ორი სიტყვა თქვა, ისწრაფეთ და დაუღალავად ისწრაფეთ და მეტი ვერაფერი და ვერ გაიგეს საითვი ისწრაფო რისკენ საითკენ წავიდე, ესე იგი მთელი ძალღონით, ქართულად თუ მთელი ძალღონით ისწრაფეთ, ეშურეთ ხო, ეს იყო მისი ბოლო სიტყვა 80 წლის ასაკში გარდაიცვალა და მე მას მიმდევრები წავდა მოწაფეების სახით ხო. როვადარებთ ახლა ქრისტეს და ქრისტიანობას, არის უნიკალურობა არის. რა შემდგომარეობს ქრისტიანობის უნიკალურობა? ჯერ ერთი უცნაური ის არის, რომ სამყარო შემოქმედი თვითონ გველაპარაკება სამყაროზე ჯერ კიდეს განცხეულებამდე და მერე თვითონ მოდის და მამას გვაცნობს ძალიან ახლოს, რომელიც შეუმეცნებელია. ხო იცით, რომ ღმერთი არავის არ უნახავს თავისი მთელი არსებით. ის თუ არ გამოვლინდა. ამიტომ იესო ქრისტე არის რაღაცა გარკვეულ წარმოდგენას გვაძლევს მამაზე, თვისებებზე. მამის თვისებები მან ისე ახლოს მოიტანა, რომ ადამიანები მასთან რო იყვნენ, აშკარად რაღაცას განიცდიდნენ. ალბათ ჩვენ არ ვეცრებოდით მაგ დროს განსხეულებას, ჩვენ ახლა ვიცით, რაც ჩაწერილია და ისეა ეს დოკუმენტალურად წარმოდგენილი, რომ დებილი უნდა იყოს ადამიანი ეს არ მიიღოს, თუმცა უფლება აკადემიას თვითონ გადაწყვეტილება მიიღოს იმისა, იწამოს მაცხოვარი თუ არა. ამიტომ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ქრისტიანობაზე, უნდა ვიცნობდეთ ქრისტეს და ეს არ უნდა იყოს რიტუალებით გაჯერებული და მხოლოდ რიტუალებზე აქცენტირებული არ უნდა იყოს მორწმუნე, რომ აი რიტუალებს რა კი გაასრულებთ, მოძღვართან დადიხართ, მამაუსთან დადიხართ, ან ბერათა ხართ აღკვეცილი, ეს უფრო გვაახლოებს აღმოსავლურ რელიგიას, რომელიც ცდილობს, რომ ადამიანური ძალებით გადარჩენას შესაძლებელია, ღმერთი გამორიცხული, რა თმინდა ღმერთი ხო, რომ რა არის გადარჩენა ტანჯვიდან გაქცევა, რომ ხელმეორედ არ დავიბადო. ხელმეორედ დაბადება არის ტანჯვა, მუდმივა წლობით, მილიონი წლებით, ესეა აღმოსავლური რელიგიის წარმოდგენილი კერძოდ ინდუიზმსა და ბუდიზმში. ეს მეტამსიხოზი ბერძნულად და სულ მრავალჯერადი დაბადება, ერთხელ დაიბადე, მერე კიდე იბადები და სანამ აი ესე არ განთავისუფლები ამ სანსარისაგან, მრავალჯერადი დაბადება არის სანსარა, სულ იტანჯება ადამიანი და ამიტომ საჭირო არის შემეცნებული გამოვიღვიძოთ და მერე აქედან ისე გავიდეთ, რომ აღარ შემოვიდეთ ნირვანაში. ახეთ ეს ახლა ქრისტიანობასთან ახლო როა რო წაიკითხავთ, ეს იმას კი ანიშნავს, რომ ქრისტიანობამ ბუდიზმისგან რამე მოიპარა. პირიქით ვიტყვიმე, რომ ადამიანი რა ღმერთის გაჩენილია, ღმერთის გაჩენილი ადამიანს მოწინააღმდეგე სატანა უამრავ სისულელებს ისე მიაწვდის, რომ შექმნას წარმოდგენა იმისა, რომ იცი რა არის უწინ რა კიღა ბუდა იყო, ამიტომ ქრისტე მერე მანდედან აიღო. მერე იგივე შეიძლება ვიღაცამ თქვას მუჰამედზე, რომ აგერ მუჰამედმა რაღაც აიღო ქრისტესა. ისე პრინციპში მუჰამედმა უფრო მეტი მოიპარა ძველი აღთქმიდან, ვიდრე ქრისტეს რა სჭირდებოდა ღმერთი ამ პავლეს კიდე ხო? პლატონი რა დაჟაში დაჭერდა პავლეს მე არ ვიცი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბეყეჩო ხალხი, რომლებიც აზროვნებენ ისტორიული განვითარებით და ისტორიზმით, რა თქმა უნდა, ერთი მეორისგან არის დავალებული და ბუნებრივია დროში ვინც გისწრებს, იმისგან იღებ რაღაცებს, ხო? შესაბამისად პავლე პირველი საუკუნეა, პლატონი მეხუთე საუკუნეა, მეოთხე მეხუთე საუკუნეა. შესაბამისად რაც არის აქ რაღაცა მოწოდებული, ეს პავლემ დაკიღა ბერძნული ცოდა, ფილოსოფია შეურია პლატონის რაღაც წარმოდგენები იქით აქვეყანაზე და იდეალურ სამყაროზე. აბსოლუტურად სიცრუეა. პავლე პლატონისას არაფერს არ ლაპარაკობს, მაგრამ პლატონი ლაპარაკობს ისეთ რამეს, რაც ბიბლიაშია. საიდან როგორ? სატანა არის.
სადარამ ხოლმე შეეცდინო სადარამ. ცდუნების ყველანაირი ფორმა არსებობს. ცდუნება არის აბსოლუტურად მრავალფეროვანი. ამით არ ცდუნდები, ამით ცდუნდები. ვერ მოგატყუე მაგალითად რომელიღაცა ფერით, შემოდივარ შინაარსებით. ასე რომ, როდესაც ქრისტიანობას ვთქვათ, თქვენ გვერდზე გადადებთ იმ მოტივით, რომ ქრისტიანობას არის რაღაცა თეორიით გაჯერებული პლატონის, მერე იქით პლოტინი კიდე ამას გადაამღერებს ნეოპლატონიზმი და ვთქვათ, შეურიეს მთელი რიგი რაღაცები შუა საუკუნეებში ამ ფილოსოფოსებმა, რომლებიც ღმერთის ძიებაში არიან. ფილოსოფოსი სოციალურად იგივე ბუდა არის, რელიგიურად არა, იგივე ცოტა გამოღვიძებას ეწევა ფილოსოფი. პლატონი ამას აკეთებდა განსაკუთრებით სოკრატე და სოკრატეს მიაჩნდა, რომ ადამიანი ბნელი იმიტომ არის, რომ მან არ იცის, რომ ცოდნის მატარებელია და ეს ცოდნა მას ჰქონდა ადრე და უნდა მოიგონოს. ესე იგი, პლატონიც აღიარებს და სოკრატე მეტამსიღოს. ასე პითაგორა. ესე იგი, ამებმა საიდან აიღეს? ბიბლიაში რო ეგ არ არის? საღთო წერილში ეგ არ არის? საღთო წერილში არ არის რა მრავალჯერადი დაბადებები? ერთხელ იბადება ადამიანი, ცოდვათ ეცემა და თუ გამოსყიდული არ იქნა ერთმანეთ ქრისტე არ იქნა მიღებული, სამუდამოდ შორდება ღმერთს. არავითარი მეორე დაბადება, მესამე დაბადება არ არსებობს ეგეთი რამე ქრისტიანობაში. ქრისტიანობა კი არის ის წერილი, რომელიც ამსის კი არის 1099 თავი არის, 66 წიგნი არის. აი ეს არის ჩემთვის ავტორიტეტი სულის ხსნას რაც შეეხება. ამიტომ რელიგიის ისტორიაში, რა თქმა უნდა, ვიმოგზაურე რელიგიური გარკვეული იდეები ხომ უნდა გავიგოთ, ხო არა ვარ ახირებული კაცი, რომ ავიხირო რაღაცა, როგორც ზემოთ ვილაპარაკე, რომ რაღაცას ეს აიხირებს ადამიანი და აღარ გამაგანო სხვა. არა, წავიკითხე. გავიაზრე. არჩევას ვაკეთებ, იმასაც ვკითხულობ. ბრძნული აზრები ადამიანის მისაღებია, მაგრამ ამის განხორციელებას რა შედეგები მოყვება, აი ეგ მაინტერესებს. ნაყოფით იცანით ხეო, აი ესე გვეუბნება ღმერთი და ახლა პირდაპირ კი არ გავიგოთ ხე. ხე არის სიმბოლო და მართლაც ნაყოფით იცნობს ხე. ბოტანიკოსი რო არ იყოს, მაგალითად კარალიოკი ვაშლისგან, ხე შეიძლება ვერ განასხვავოთ კარალიოკი ვაშლისხისაგან, ჩავხედავ მაგას, მაგრამ ნაყოფით რო ჩაგმიჩავს ხომ იხდება ვაშლია თუ კარალიოკი. ამიტომ ხე მეტაფორა ადამიანის, რომელიც აი ადამიანი რასაც გამოსცემს ნაყოფს, რო გამოიტანს გარეთ შე რო მოისმენ, აი ამეთ უნდა გაიგო ადამიანი რა ხეს წარმოადგენს. ესე იგი, რა არის მასში ჩაცული? ასე რომ იესო ქრისტემ ძალიან უნიკალური ის მოგცა ჩვენ ტესტი ადამიანისა, ნებისმიერისა. ხე ნაყოფით იცნობა ისევე, ხო, როგორც ადამიანი შემეცნებული იქნება თავისი ლაპარაკი, თავისი აზროვნებით და თავისი ცხოვრებისებრი რაღაცა პრაქტიკული მოქმედებით. ეს არის უნიკალური რა. უჭირთ ადამიანებს აზროვნებით გამოიცნონ ადამიანი ჭკვიანია თუ სულელი. ეს ყველა ბევრს უჭირს. მაგრამ ყველა შეუძლია გამოიცნოს ადამიანი მოქმედებაში. შე თუ ვერ გამოიცანი შენ ვინახარ კათედრაზე და თავბუდამახვი ამ შენი რაღაცა გაუთავებელი რაღაცა ინტელექტუალური აზრებით, ცხოვრებაში რო განახე, მარკეტში ერთად შევედი, იქ რაღაც მოიპარე. ეს რა არის? ყოველდღიურ გამოვლენებაში რო დაგაკვირდე პრაქტიკაში, აქ უკვე მივხვდი, რომ აი ნაყოფი, შენ ის არ ახარ. იქ ვერ გავიგე რას ლაპარაკობ, იმიტომ რომ არა ვარ ისეთი განათლებული, ხო? თუნდაც აი ავიღოთ ქრისტიანული, ფსევდოქრისტიანული წარმოდგენები საქართველოში, ნებისმიერი მღვდელი აიღეთ. მღვდელი რომ ამბიონზე დგას და ლაპარაკობს და მრევლი სახლიდან მიდის, მასთან ხوار ცხოვრობს ეგ. მის გამოვლენებას ხوار უყურებს. ეს მარტო ცოლმა იცის რას აკეთებს. და ძალიან ბევრ ცოლს აგულიზილვა უნდა ქონდეს თავის ქმარზე. ალბათ ეცინება რო ლაპარაკობს და სახში სხვანაირი არის. ლაპარაკობს, გაბრუებს ტიპებს და სახში გაუმაძღარია, ღორია, თქვათ ლაპარაკობს დიეტაზე, ლაპარაკობს თქვათ ზომიერებაზე, ვარჭამო და თვითონ სკდება სახში. ცოლი ხო და ბავშვები ხო მოგდები ასეცილით, ხო? და მრევლი ხო ამას ერადევნებს თვალყურს და მრევლის ინტელექტუალური დონე ჩამორჩება თქვათ ამბიონიდან, რომელიმე მგვდელისა, თუმცა ასეთი მგვდელიც არა ყავს ჩვენ, მაგრამ დაუშავთ თქვათ გიგანაც ეს ბოთეკაცი და კიდე არიან მათ ფსევდოთეოლოგები. აი ეს რო აბოდიალდება ნებისმიერი ამ თემაში ჩაუხედავი ადამიანი, ხო გაბრუდება და წარმოდგენა ხო წაიღებს სახში, რომ ვაახ რა მაგარია. მე ეს ნაყოფით შემეცნებული არის? თქვენ ეს იგემეთ? მე როგორ გამოვლინდა ესე თქვენ ინტელექტუალური დონე ჩამორჩება იმისას და ვერ გემულობთ, მაგრამ საკმარისია პრაქტიკაში მასთან მოხდეთ, დაყოთ რამოდენიმე საათი ცხოვრების ყოფიერ ყველა ფორმაში და მიხვდებით მისი ნაყოფით ეს ბოთე ვინ არის და წინააღმდეგობაში აღმოჩნდებით ამისი თქვათ ქადაგება და
პრაქტიკული გამოვლენა. ძალიანად ჰარმონირებდა იესო აზროვნებაში და გამოვლენებაში. ქრისტიანობა სწორედ ეს არის. თუ გაყოფილი არის ეს ყველაფერი და შენ საკათედრო იმიდან ლაპარაკობ, ძალიან ისეთი ღრმა ჭეშმარიტებებს, მაგრამ პრაქტიკაში ხარ ჩვეულებრივი ბოგანო. Da, practica și șeni copiti metroleba isetia. Rogor ce mă mețagis. Da, gaceteba emisi ragața azeriro, escați ambionitan rasla paragos. Da, gaceteba, gaceteba, mihtebi, trebuie să dai, da, la florisati, ragața gadaiki, tragat, moita, na, tukena, da, mogi, hot. Da, șege, când ați stabilit, trebuie roc, mindania. Și eu la șul, zese, ți-a armut, gena, hogat, roc, mindania. Practicul, coreba și gena, hiatega, ai vincege, naha, da, gamoita, na, garet, gamoigitren. Ai ყოველ დღიურობაში გინახიათ ეს კაცი რასაკეთებს. დასწრები ხართ მის ჭამას, დასწრები ხართ მაგალითად ის სურათი რომელიც დაიდო ჯაბაიოსელიანთან რესტორანში, ეს ჩემთვის ესეც საკმარისი იყო, რომ ეს კაცი ჩვეულებრივი ღორმოცელად აღვიქვი მე, ყანწით ხელში და სადღეგრძელოები და გამსახურდიას სიკვდილი რო ამცნეს, მაფიოზივით გახარებული იყო, რომ წერი მოშორებული ხარ იმან ბევრი საიდუმლო იყო ამათ შესახებ. Არქივთან მისასვლელი გაუჩნდებოდა. Scuadașorii, zgam sa curdeas, mokoleloba, ise triti o gampire bulgare, mi tom rom, ești dau pavde, sada, promțiul fascistii o. Prezidents, misasul lui Ekrem Buda, vela arhivtan. Ama scuadașorii, prezga muitante, ega. Ta vom ta gena hatra muhte Buda. Ami do mașine, ta da mene, pse seti halhida, ukwe, tu vera pele versi, a grebine, smere kalamen. Tore, ma nam de mine, smola para gebe, biho. E to varza vida, da mene. Prezident, sa, ak, mi sa suvel. Pa la pe, mi tu mete, sa, prezidenti, absolutul izala u plebas, plob, da, intuci, gam sa hurdie. Absolutul, da, pa la mai ischia. Da, aha, la es, guliga usta, da, pa la sro, sa, armut, ca, gam sa hurdie, am si, așe, kmena, da, da, isco, da, mare, magram, rada isco. Bolos, mi tu debuda, sa, am dolul, va, simitor, ostava, mă hut, hrescat, se arguida, ra, es, hoici, tvinari, ra, ma, ce sa, giruo, suiatim, na, het, es, ho, mi vidu, da, vigați, scuram, te. Amitom, ჯერ ხტავა რაღაც გაუგებრობაში გარდაიცვალა. მაინც გაუგებრობა ჩავთვალოთ და მერე გამსახურდია მოკლეს. მორჩა, გადარჩნენ. გახარებული შიოლაშვილი რომ ვაიმე არ მამხილონ. მაგრამ ვის დაემალები ადამიანების გეშინია? დედა ეტირება ამას რომ გარდაიცვლება. ამ წიგნიდან მე ესენჯერა და მაგას ამ ღმერთის არ წყავს. Ar ჯერა კაცო ეს არავის და იმიტომ არის აღვირასონ ცხოვრებას რო ეწევიან, იტყუებიან, მიწიერ ცხოვრებას ეწევიან, ფუფუნებაში ხრჩობიან. Da, halx ataqvaneben. Khoda mosakhloebis gamotaqvaneba vishercheniya ro ama cherches. Saqali mosakhloeba imdenad gamotaqvanes ro mandedana gaaktsies. Zalyan bevri khalqi gadanes mandedan modib tvat ro pirobebis shekmna iseti ari religiuri da politikuri ro adamians mand ar daedgomeba. Tu sadzmakatso ara qavs da tu prezidentes natsavi ar ari. Ise mand shieri gagzvreba suli. Kho tsnobilia ra. Da daktsinis qvela. Khalian katsian babshianat qvela ra. Tsolitski daktsinebs ro Bolo, e gheț gagec seva. Aies, mdugomareu, ramșec, mna. Aies, ora timarum, ce înriti, am scot, era creștin, ieri, cartolieri. Era religie, se agenda bis religie, gata. Buda, gulți pe limanți. Ești budist, e gulți pe limanți. Gulți pe limanți, ale și imtruul și religie, urci, sru și romelți, satanam și tavaza, magas, magram. Gamtleane bule, biarian, hohno. Hotul și gamtleane bule, adamen, da, aricis. Ამიტომ ჭეშმარიტი გამოგვიწება, მხოლოდ იესო ქრისტეს შეუძლია. Მე ვერ გამოვიღვიძებთ მე თვითონ, უნდა გამაღვიძონ. ხომ არსებობს და საღათასელი ვიღაცა უნდა გიპნოზირებული ვარ სატანის მიერ, ცოდვად დაცემული ადამიანი და თუ იესომ ეს არ მოხსნა, ჩემი ძალებით ვერ გამოვიღვიძებ. ამიტომ ეს ბუდა გაუტამა აბსოლუტურად სატანური რელიგიაა, რო იცოდეთ. საწინააღმდეგო, აი დიამეტრალურად განსხვავდება. იცით რა ხელა წინა, ისეთი ის არის, აი გაგიზდები თეთრი და შავი. Როცა ამას ვადარებდი რა ერთმანეს რაღაც რაღაცები კიდე მომიწია ამაცინოთ კიდე გადახედვა ხაცეებისა რომ დავწმუნებულიყავი კიდე და არ იყოს რაღაცა გაუგებრობა ამ საკითხთან მიმართებაში რომ ვიღასაც რომ რაღაცა კითხვას დაგისვამს დაიწყო ახლა ამდაუბდა ამიტომ კიდე ერთხელ გადავხედე ამას აპრიორი აკვიატებული აზრით კი არა რომ ახლა ჩაჭედილია ჩემში ქრისტიანო არა შეგნებულად მოახერხე ის რომ ცოტა ხანს გვერდზე გავწიოთ ეს მაცხოვარი და მაინტერესებს ეს ტიპი ვინ არის და რა არის. თქვენც არ მომიკვდეთ. არა. ეს ადამიანია. ადამიანია საწყალი, გაუბედურებული და ცდილობს რომ ტანჯვას გაექცეს. ეშინია მეორედ დაბადების კიდე და ტანჯვისა და შანსი მიეცა იმისა რომ თუ გამოიღვიძებს, განათდება, დაბწინდება და აღარ შემოა მეორე დაბადებაში, სადაც სანსარაში არ ტრიალებს წლობით საუკუნეები და მილიონი წლები რო ტრიალებს და გადავა სანსარიდან ნირვანაში.
Acasă da, cu de garco uliga gebit. Nachet asociația zice jos sansare se gii jojo heti. Holte sac acauri sari. Chelu sam paroși. Nirvana samot. Da, eset garco ul asociație. Zai armoșops. Platonis filosofia e sam paro. A e sam paro. Albi ideea ta sam paro. Zemot amezgarta. Maradiuli uțuleli. E soalevat. Chedat rogorim zgavse bebia. Da bune brevițari. Ici traton. Adamene, mersi, așa cum da, ghmertan opia de meni, orat met colepsi, mis gamuro, ghmerti e misi masa ulebeli, da, ghmertan vin țarari, mis nici romelic, ghmertman ubozata misi unareps, eupleba satana da, tavi sam sahurși eneps. Amitom, Christes garda religiebi, ghmella satani sam sahurși. Absolut urat, ra. Ai mogole bulic aenitan. Mogole bulic aenitan, mă gorul. Tan intelectual harsi eneps, ararian gaunat leblebi. Tan khibla, tu ar mokhibla, isa gamuri tschulia, ho. Ați წარმოადგენს გვაძლევ რომ ადამიანის ისეთი ძალა პოტენცია აქვს რომ აი მან არ იცის რას წარმოადგენს აი ურტყი აგური თავში არაფერი არ მოუვა გაუყარე ნემსი ლოყაში არაფერი არ მოუვა ხო არის ეს წარმოადგენები გონიათ მართლა ესეა სპილოს კანი გვაქვს ჩვენ ეფია ყველაფერი აბერთი ვინმეს დაარტყით ოდენამ მაინც სახეზე ჩაულურჯდება ყველაფერი ასე რომ ეს ყალბი წარმოადგენებია წარმართული აღმოსავლური ქვეყნებიდან ჩინეთი და ეს რო არის ეს ინდუეთი და მთელი რიგი რაღაცა. აი სადაც არის ეს ბუდიზმი ხო? მთელი ისე სხვათა შორის 500 მილიონი სიტულის ეს თუ არ ვცდები ხო? Da, ager ucve, sapčota kapsilis, kolapsis, šemdek, ruseči da cari. Ari ruseči, evropulim hare, ka kalmiki ja, tromel gaca, evropulim hare, ik budistebi arien. Da ja budistebi knebien, ho. Europa, și mulți esenți armate, Europa și continente iar are Rusia, ce Brazilia. Da, zile tate de Azia, zile are gavțele bune. Da, tavi se vor reforme biari, Cine, ci Japonia, și sva sva nair sahe, ube, mitrom. Tavari, aris, Adamian, și uzlie, tavi si țalebit, gadarcena. Srulia tu arcus cristianova. Adamian, tavi si țalebit, veri gadarcena. Rad sarunda, ai rad sarunda, argi Adamiani. O mitro, Biblia și argi Adamiani. Arasim, udari e, udari. Codva dacemulia, atstenilia. Zegi, ise vihavit, tamog ide buli, hamerze, tokit ki arihavit mi buli, sitkvit. Da, čemi morčilevit, arčevanit. Tokit ro opil havit mi buli, verga da čeri dama satana, ik hamerze ole buda, helši da, raskui, abert gabedi da gada čeri. Ara, sitkvit. Hamerti sitkva, da, čemi morčilevit, da, čemi arčevani. Hedat, ez tamog ide buli, ba, gacda, hamerti sitkva, zegi, ugude buli, kna, და სატანამ გაიჯეჯილა. მას მერე უბედურება დაფიქსირდა ადამიანებში და გამოსავალს თავისი ძალებით ეძებენ. აი მან შექმნა რელიგია. თავიდან ესე იგი ადამიანი ღმერთს დაშერდა რელიგიური არის. იმიტომ რომ ცხოვრება აიძულებს რელიგიური გახდეს. კავშირი გააბას რასთან? ბნელ ძალებთან და თავისი წარმოდგენები მოგვახვიოს თავზე რომ საიქიო ცხოვრებაში ეს არის. რაიც ვინ რაიც ყველა ქვეყანაში თავისი საიქიო წარმოდგენები აქვს. Ქრისტიანობამდე საქართველოში საიქიო წარმოდგენები ჰქონდა მაგათაც ხო აი წარმართული რელიგია საქართველოში არ იყო გონიათ აბა როგორ თაყვანსცემდნენ არსებებს მოვლენებს მთელი რიგ რაღაცებს ხო როგორ ძველ ეგვიპტეში ბაბილონში საქართველოში აი უმაღლესი ღვთაება მთარი იყო თუ ეგვიპტეში მზე იყო და მონოთეიზმის გარკვეული გამოვლენა იყო ის პოლითეიზმი რომელიც მე უკვე ჩვენ გამოსული სექსში ვკითხულობთ მოსე რო უპირისპირდება ხო არ კმარა მარტო იცი და წინსულ არ არის პოლითეიზმი და მონოთეიზმში გადავედ. მონოთეიზმი არის ისლამი, მონოთეიზმია იუდაიზმი, მონოთეიზმი არის ქრისტიანობა, მაგრამ სამივე ერთმანეთის ის არის რაღაცა შეჯერებული არიან. მონოთეიზმი არის ისლამი, არ არის პოლითეიზმი. მე სწორია. ასე რომ მონოთეიზმი ეგვიპტეში მე სწორია, ქმნილება რო გააღმერთე? არ არის სწორე. Ამდენ არ არის საკმარისი შეჩერება იმაზე რომ პოლითეიზმი საქართველოში აღარ არის. მაგრამ ამა კარგად დავაფიქრეთ თუ არ არის პოლითეიზმი სუბიექტური ცნება შემოვიდან და თითეული ადამიანი მრავალი ღმერთის წმენის მატარებელია. მან თითქოს არის მოჩვენებითად მონოთეიზმი ერთი ღმერთის რწმენა, მაგრამ ღრმად რო ჩაუკვირდებით თითეული ადამიანი სხვადასხვა წარმოდგენებით სარგებლობს და მაინც აქვს ელემენტები მრავალ ღმერთიანობისა. კუთხურობისა ამ შემდეგ და ამ შემდეგ რომ ავიცილოთ ეს თავიდან საღთო წელის სწორი ინფორმაციას გვაძლევს თავად ღმერთზე კაცო ხო რამდენჯერ არის სახელი მოხსენებული ამ წიგში რომელიც აი უზარმაზარი შემცველობის არის ხო ჯერ მარტო რამხელა მარაგია სიტყვებისა 7000-ზე მეტი სიტყვა არის გამოყენებული
ბიბლიაში და ასოები ვიკითხარით რომ 3 მილიონ 116 ათასი და რაღაცა და დავრუდამღულ 3 მილიონ. ეს რამხელა მოცულობაა და ღმერთი სახელი თავარი მოქმედი გმირუა რომ შევკრიბოთ ღმერთი სადაც მოიხსენებოდა უფალი ერთად მევიღეთ 7000 ჯერ არის მოხსენებული. ცოტა ახალ ხო რა? ცოტა აი პირობითი რიცხვები დავასახელე ცდომილება ძალიან ცოტა არის ზუსტი რიცხვებისაც მოგახსენებ თუ გინდათ. როგორც მაგალითად პერსონაჟებსაც გითხარით ხო? აი რამდენი გამხელა გალერეა არის. მეორე წიგნი არ არსებობს პერსონაჟების ასეთი სიმრავლით რომ წარმოგვიდგეს რომელიმე რომანი ან ნაწარმოები. მიუხედავად იმისა რომ ძალიან ესეთი ფართო ტანიერი რომანებიც ვიცით ჩვენ და მთელი ოჯახის ისტორიები ხო? თუნდაც აი ომი დამშვიდება, თუნდაც შექსპირს რამდენი მთელი შემოქმედება რო ავიღოთ ერთად. აი აქ 3237 პერსონაჟი არის. ხომროთ 3237 ძალიან დასამახსოვრებელია 32 37 3237 პერსონაჟი ხომროთ ასე რომ ეს სტატისტიკური მონაცემებიც იმიტომ გვინდა რომ ეჭვი გაიფა თან კიდე არსად ესე იგი არ ხდება რაღაც აბნეულობა ადამიანი 10 ადამიანის სახელს ვერ იმახსოვრებს ის რომ თავის თანამედროვეობა წარმოაჩინოს და მითუმეტეს შეუძლია ადამიანს 3237 პერსონაჟიდან არაებნას გზადაკვალი. არა მარტო ეს მაუცებს, მე მაუცებ და თვით რომანში წარმოდგენილი პერსონაჟები, რომ აი ეს როგორ თავში როგორ ჩაეტია ადამიანს. თან კიდე სხვადასხვა ეპოქაშია და სხვადასხვა ავტორებია, რომლებიც ერთმანეთს არიცნობენ. აქ აი ტოლსტოი წერს ერთ რომანს და გააგრძელებს, გადაიკითხავს, გადმა მე რამდენად გადაწერა, კაცმა არის ეს კიდე, რო იცოდეთ, ხან ცოლიც მოკლა წერა კითხვაში და ამანაც ბევრჯერ წერა და ხან სათაურები შეცვალა და იყო ერთ ამბავში და ახეთ ეს პავლე ასე იტანჯება ის ზეპირად აფცელებს ამას და კარნახობს პიროვნებაში ჩაწერდა თვითონ მან დიდი გრძელი ასოებით მიაწერს რამე თუ პრობლემა აქვს მას ის სატანის ანგელოზი რომელიც ღმერთს სთხოვარ მომაშორეო მაგრამ არა აი მე 12 თავში არის ეს გამიგეთ და რაღაც უცნაური რაღაცას გვიყვება პავლე არ გაკადნერდება თუმცა ითხოვს ამას ის ხალხი რო იძახის რაფს არ წარმოადგენს მე მაინც უგუნურს უწოდებს თავის თავში იმ შემთხვევაში როცა უხდება მაინც იმ ვითარებიდან გამომდინარე რომ თქვას თავის წარმატების შესახებ მართლაც აი მესამე ცამდე ნახეთ და ეს აი ამით არ ტრაბახობს ფაქტია იძახის და თუ ტრაბახს დაიწყებს უძლურებით ტრაბახობს რათა ღმერთის ძალა გამოჩდეს მის უძლურებაში იმიტომ რომ სამჯერ შეევედრა ღმერთს რომელს სატანის ანგელოზი მოეშორებინა და არ ვიცი რა შემდგომარეობდა ეს სოციალური გაჭირება იყო ფიზიკური თუ რაღაცა ეს არავინ არ ვიცი არ აქვს ამას მნიშვნელობა მაგრამ ღმერთს მოუთხრა არა საკმარისია ის უძლურებაშია ჩემი ძალა და გახარებული იყო რა მართლაც იცით უძლურებაში უნდა გამოჩდეს ძალა თორე თუ შენ ძლიერი ხარ ილუზიაში შეხვალო შენაკეთებ ამას და მართლაც თუ გადახედავთ პერსონაჟები ყველა უძლური აი პეტრე როგორი ემოციურად მშიშარა კაცი არის გამიგეთ თან მეყევია ღმერთთან რო არის ახლოს ხანჯალი გაიძრო მაგრამ როცა ღმერთი უკვე იესო ქრისტე გაიყვანეს მარტო დარჩა შიშარა არის და რა დღეში არის ჩუმად რომ მისდევს ამ ჯარის კაცებს ქრისტე რო დააპატიმრეს და რო დაждრენ იმ ადგილზე ცაცხლთან რო ითფობს და სანამ მამალი სამჯერ იყიდა და სამჯერ ვეუარყო მაგანისერ არ ვიცნობ დამანებეთ თავით რომ აა შენ ის არა ხარო ნახეთ ეს კაცი უცებ რამ შეცვალა ღმერთი აღარ იყო მის გვერდზე ჩვენც ასე ვართ როცა ღმერთთან ვართ მაგრები ვართ ამიტომ არის მუდმივი კონცენტრაცია ღმერთთან რომ არ შეგვეპაროს შიში ღმერთის გარეთ ჩვენ ისევ სატანის ტყვეობაში ვართ და ეს შიშიც ხო მანდედან არის შემოკარგება რა როცა უკვე კარგავთ ამ კონცენტრაციას თამოყრას აზრების ერთ სიყვარულზე ღმერთზე რა თქმა უნდა გვეშინია ჩვენ ემოციური ადამიანი აი პეტრე რომელიც ჯმუხი კაცი არის მე ჯანიანია მეთევზეებს ჯანი აქვს გამიკე ხო აი დაყოჟრილი ხელები ექნებოდა რაღაც ესეთი წარმოიდგინეთ ხო სამუშაო გააჩნია სამუშაო სახე ფორმა როგორ აყალიბებს ადამიანის თქვათ რაღაც ფიზიკურ მონაცემებს გამიგეთ პეტრე არისო ესე გამხთარი ძვალ-ძვალ ყბაყბაში განწობილი კაცი მიუხედავად ამისა იგი როგორ დაფთხა და შეშინდა როცა მარტო აღმოჩნდა იმოიხედა არავინ არ არის გვერდზე და შოკი მიიღო ვერაფერი ვერ გაიგო რატომ უთხრა იესომ ჩააგე მახვილი მის მახვილს აიღებს მახვილით მოკვდება და გაწყდება ესე იგი წაიწმიდები მახვილით ვერ არ შეიძლება და იმ მონას ყურიც გაუმთელა ესეც უცნაური სასწაულია ესე იგი აღმოსავლურ რელიგიაში სასწაულები არ არის სასწაულების გამოვლენა არ არის თუ არა თქვათ ესეთი წარმოდგენები რომ აი ეს შეეული აიწია ცაში რამოდენიმე რაღაცა მეტრი თქვათ ლაოძის ესენი ლეგენდები ეს ყველაფერი არის ლეგენდები გამორიცხულია ადამიანმა თავისი ძალებით გრავიტაციის კანონი დაარღვიოს ღმერთი უნდა იყოს
და ცოდვა დაცემული ადამიანი ამას ვერ გააკეთებს, ვერ დამაჯერებთ ამას. ეს ფოკუსები არის. ხო და თუ გაგაკეთებინებს ამას, სატანა გაგაკეთებინებს, რომ ღმერთს დაგაშოროს. Და ყველას კი არ გააკეთებინებს. ერთს არ არის საჭირო, რომ ღმერთს დაგაშოროს. ალბეთ წარმოდგენა მოგცეს, რომ შენ ღმერთი ხარ. ხო, როცა ამას გააკეთე, ვა, ღმერთი ვარ, ხო იცი, ანახე. აი ზუსტად ეს არის რელიგიები, ქრისტიანული წარმოდგენებს რო უპირისპირდება, აბსოლუტურად ყველა მოწინააღმდეგეა, სატანური არის. ამიტომ ჩვენ გვჭირდება არა საწინააღმდეგო, სატანა როგორც დიდი სულიერი არსება ნამდვილად არის და აბატონო. ხო, აგერ საფრთხო წერილი გვეუბნება ამაზე, მისი პიროვნებას წარმოგვიჩენს მთელ ამ უზარმაზარ წიგში 4ჯერ. ხო, როგორც პიროვნებას, თავად იესოს ელაპარაკება, თავად ედემის ბაღში ელაპარაკება ადამსა და ევას. ეს პიროვნება, პიროვნება. ეს არ არის იდეა, არ არის ზღაპარი, არ არის მოგონება. ამიტომ ეს ადანა დღეს როგორ ფიქრობთ, არ არის გამქრალია? მაშინ დამდგარა 6-4. ხო, ეს იქნება ჩვენი დღეს. როცა მეორეთ მოსვლის დროს სატანის აქტივობა შეჩერდება. ბორკილი, ხო, აქტიურობას, სიმბოლო ბორკილი რა არის? ხელის აქტიურობა გაჩერებულია. აი რო წერია დაბორკილი სატანა. ეს მეტაფორა არის, ანთროპომორფიზმით არის დახატული ბიბლიაში ყველაფერი, ხო? ანთროპოს ადამიან მორფის ფორმა. ესე იგი ბორკილებს კი პირდაპირ გაგებით კი არ არის. აქტიურობა მისი ყველანაირი შეჩერდება. როგორც ფეხზე რო ბორკილი დაგადონ, ვერ გადადგა ნაბიჯს. ხელზე რო დაგადო უკან, ვერ განძრევ ხელს. რო დაგაბან საერთოდ. ამიტომ სატანის აქტივობა ღმერთის სიტყვა რო გაბატონდება, მისი შეჩერდება. და ეს არის გამოუცნობი ჩვენთვის. რატო უშვებს ღმერთი მის აქტიურობას რა? თავს იმტროვენ ამას. მე არ ვაპირებ თავის იმტროვას, მე ღმერთს ვენდობი. მისი იმანიცის ეგა რა. მე თავარი მას მიყვა. გამომიხსნა, გამოგვარჩია, დაძახებული ვართ ეკლესია მას ქვია, გამოყოფილი ხალხი წუთი სოფლისგან და მსმენელი იმ სპიკერისა, ეკლესიასტესი, რომელიც ღმერთი არის და თავის სიტყვით, რომელიც განფენილია ბიბლიის 1099 თავში და 31102 მუხლში. ეგეც უზეპირეთ მახსოვს. ასე რომ შემოგარგებო, თუ ამას გულისყურით გადავავლებთ ხანდახან, მოვისმენთ, ჩავთავთ ეს რასაც ვაკეთებთ. არ დაზარდებით არა, ღმერთი კონტაქტში შემოდის. მაინც კონტაქტში შემოდის, მაინც შემოდის, იცი? აი, ჩართე და მოისმინე. კარგი საშუალებებია, აუდიო საშუალებები არის, ინტერნეტი კაისა გამოიყენოთ ეგა. მანქანაში ზიხარ, სადაც ზიხარ, აი რაღაც ისეთი სევდა შემოგაწევა. ჩართე რა. თუნდაც კონცენტრირებული არ იყო, მაინც შემოდის ეს სიტყვა. კონტაქტია მაინც. ხო, ეს არ არის რაღაცა თილისმა და ესე არ გაიგოთ. ქრისტიანობა გამორიცხავს რაღაც ესეთი იმებს, თილისმა, ვარსკვლავთ რიცხაობას, მოვლენები და საგანები არ განაპირობებს ჩემს ცხოვრებას, გამორიცხული ეგა. პირიქით, ადამიანი ექვემდებარება ყველაფერი. და ვარსკვლავები ჩემ ბედს ვერ განაგებს. ახლა ეგ საქართველოსში თქვენ ჯერ კიდე მაგრათ ახართ წარმართობაში, მკითხაობაში დარბიხართ და აგერ ჯაჯანიძე რო ჯაჯანიძე ემარათქვა შორიდან მკურნალობ ადამიანს. აი ერთი ქვეყანას ამატყუფებშია გამოტენილი და ვის მკურნალობს ესა, ვის ატყუებს ახლა? აი ეს ხო აფერისტი არის თავიდან ბოლომდე. ამიტომ სატანასთან არის ეგა და აი ამან თუ არ მოინანია, ჯაჯანიძეს არაცდება ჯოჯოხეთ. ვერ უშველის რეზობაქარაძე. თუ არ დაანება თავი ამ კლაუზნიკობას და ჯამბაზობას და მასხორობას, ასა გაუთავებელ სისულელეებს რაღაცა ჯადოქრობა, მკითხაობა, ეს ხო მაგით იყო დაკავებული და ფულიც მაგით გააკეთა, ხო? და ატყუებს ამ გამოთაყვანებულ ქალებს. ამიტომ რა შორიდან მკურნალობ? რა უნდა უმკურნალო ადამიანს? აი როგორ უნდა უმკურნალო? რას ლაპარაკობთ ხალხო? რას ლაპარაკობთ? ეს ნიჭი აქვს კაც და სამატყუფებით არის გაჯეჯგილი ყველაფერი? არა, იმის როც არ აქვს, რომელსაც დაინახოს როგორი გამომთაყვანებელი მღვდლები არიან, რომელთანაც ეს მიდის და ძალიანაც ეპათხალიმება თავიდან ბოლომდე, რომ უძრება ყველა მღვდელსა და აგერ იმედის ტელევიზიის მეპატრონებსაც უძრება ბოლომდე. ვისაც უძრები, ხო იცი, უნდა ეპათხალიმოს ეგ სხვანაირად არ გამო. ჩვენი ხედვა კიდე არ არის ეს ჩვენეული ახირება. ჩვენი ხედვა არის მითითება ღმერთისა, რომ მომაქციეთ ყურადღება, მოდით ჩემთანო. ხო და ამ საწყვის მეშვეობით, რომელიც ჩვენ წინ არის ქართულ ენაზე, ჩვენი ზღა დაგვრჩენია, მივიდეთ მასთან, გავეჩნოთ მას და სწორედ ამას ვაკეთებთ ყოველ კვირას, რაღაც რიგით მე რამდენიმე მე-12 კვირა არის უკვე რომ მეორე წერილი, ასე თუ ისე რაღაც გარკვეული და კავშირი დავამყარეთ საღვთო წერილთან და ფორმირებას ღმერთი მოახდენს ჩვენსაც, ხოლმე წანდეს და გჯეროდეს ამისი. რა არის, არაფერი არ არის, ორი წუთი დავუთმე რა, ჩართე მოусმინე, თუ ვერ კითხულობ მოусმინე, თუ რამე გაწუხებს არა, რა უნდა ამას ხო? სორველი არა გაქვს, სორველი ამიგეთ. ხო და ღმერთო გაგვიღვიძე სურვილი რომ ყველა ჩვენთაგანს შენი სიტყვა გვესმოდეს და არა ამდენ
სისულელეების გარემოცვაში რო ვართ. დაბლოკეს სისულელეები, დაბლოკეს სულელური ინფორმაციის ნაკადი, რომელიც ჩვენამდე მოდის და მომეც უნარი რომ რამენაირად ეს ისეთნაირად გადავამუშაო რომ არანაირად არ იყოს ეს ჩემთვის საწამლავი. ამაგის უსურებ ყველა მსმენელს, რომელსაც პრეტენზია აქვს, თუ პრეტენზია არა მოგზალებულს და ქრისტიანს უწოდებს თავისთავად. ამიტომ მადლობა უთხრა დღემერს დასწრებისათვის, ყოველთვის რომ ჩვენთან არის და გავისწოროს ყველაფერი თავისი სხვა ისეთი და აგვაცილოს. აქ სატანაც ხო ჩასაფრებული ხო პარალელზე სატანაც ისმენს გონიათ არა. გადამთისი ქითებული კი არ არის. ამიტომ ვიცდილობს ყველანაირად რომ რაღაცნაირად ხვრელი მოძებნოს და შემოძრეს ესე და გააფართოს ეს. ესე იგი ერეტიზმი, ერეტიკოსობა ხო აი ეს რაღაცა. ერესი ხო განხეთქილება არის რაღაცნაირად აი ეს უკვე ისე განუდექი რა ღმერთს და შემოიტანა ეს ერეტიკული რაღაც წარმოდგენა ბიბლიაზე დაყრდნობით ხო? ძალიან კარგი მაგალითია და კაი სამუშაო აქვს სატანას ოფიციალურად რო უკვე აგერ ეკლესიები ოხრათ არის ყველგან იგი კათოლიციზმი და აქეთ ეს ქრისტიანობაზეა ლაპარაკი სატანას არ აინტერესებს ბუდისტები იმიტომ რომ ისინი თავიანთი არიან თავიანთი გოგონები არიან მუსულმანობა და ყველა ჯულის რელიგია ეს სატანის თაყვანისცემა მაგრამ ქრისტიანობა არ არის სატანის თაყვანისცემა და აქ ცდილობს რომ ისეთი კორექტივები შეიტანოს რომ ღმერთს თითქოს ეთაყვანები და ამ დროს სატანა არის მაგის უკან. აი ეს უნდა გამოიცნოთ ჩვენ და განუდგეთ. განუდგეთ, აი საქართველოში თლიან სატანური თაყვანისცემაა ოფიციალურ დონეზე. სატანის წარმომადგენლები არიან მღვდლები და სარგებლობენ ქრისტეს სახელით. და რა ცხოვრებაა მათ, ჩემზე კარგად იცით და წადით და მღვდლებთან იცხოვრეთ რა. და თქვენი აზრი შეიმუშავეთ ერთხელ და სამუდამოდ. და არ არის საჭირო სხვისი თქვენ თვითონ დააკვირდით და შეიმუშავეთ აზრი. ჯერ ერთი ყველა მღვდელი ჯლოყინებს, არაფერი არ იციან, აბსოლუტურად. ყველაზე ბნელი კერა საქართველოში არის სამღვდელოება. ყველაზე ბნელი, რომ იცოდეთ, ყველანაირი გაგებით. და ადაგავიწყდეთ, რომ სულის ხსნას კი არა, სულის დაღუპვას ემსახურება და სულის დაღუპვა ვის უნდა ედემის ბაღში ვინც გააკეთა ეგ. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ გამოსყიდულია ესა და ახლა არჩევანის წინაშე ვართ, როგორც ედემის ბაღში. машина ჩვენ თავისუფალი ნება არ წაგვართ ახმერთან და ახლაც ეს მეორე შეცდომა არ დაუშვათ. ახლა ჩვენ კონკრეტულად ჩვენ თუ იქ არ ვიყავით ედემის ბაღში კონკრეტული ჩვენ და აი ედემში ადამში დავიბადეთ, ახლა კონკრეტული ჩვენ ხო ვართ ღმერთის წინაშე. ხო და რა განსხვავება ჩემს და ადამ შორის? იმანაც ხო დაარღვია. აღმოჩნდა კვდომის რეჟიმში წავიდა? ახლა ია ჩვენ შორისაც. თუ ჩვენ არ მივიღებთ იესო ქრისტეს სიცოცხლეში და რასაც მივიღებთ, აი ეს გავყვება იქი და ეს არის მეორე სიკვდილი. სამუდამოდ დავშორდებით ღმერთს და არავინ არ გაქრება, არც და არც არავინ დაიბადება მეორე თავსა სისულელეს უნულაპარაკოთ. ერთხელ დავიბადეთ და ეს გრძელდება მარადისობაში. ვიბადებით ცოდვადაცემულ სამყაროში და გავდივართ მარადისობაში, ორი გზამიდის მარადისობაში, ერთი ხსნის გზა, მეორე დაღუპვის. ერთთან სატანა არის, მეორესთან ღმერთი. მადლობა მოსმენისათვის, მადლობა ღმერთს დასწრებისათვის და ჩვენი გული კიდე მომართოს ისე რომ მისი ყველა სიტყვა შეეხოს ჩვენ გულს და ჩვენი ტრანსფორმირება მოახდინოს. ძალიან დიდი მადლობა და მოისმინოთ ტექსტი. პავლე მოციქულის მეორე წერილი კორინთელთა მიმართ. თავი მეთორმეტე. თუმცა არაფერს მარგებს ქვეხნა. მივალ უფლის ხილვებთან და გამოცხადებებთან. ვიცი კაცი ქრისტეში, რომელიც 14 წლის წინათ, არ ვიცი სხეულში. არ ვიცი სხეულის გარეთ, ღმერთმა იცის, მესამე ცამდე იქნა ატაცებული. და ვიცი ამ კაცის შესახებ, თუმცა სხეულში იყო თუ სხეულის გარეთ, არ ვიცი, ღმერთმა იცის, რომ ატაცებული იქნა სამოთხეში და ისმენდა გამოუთქმელ სიტყვებს, რომელთა გამოთქმა ნებადართული არა აქვს ადამიანს. ასეთი კაცით დავიკვეხნი, ჩემი თავით კი არ დავიკვეხნი, თუ არა ჩემი უძლურებებით. ხოლო თუ ქვეხნას მოვისურვებ, უგუნური არ ვიქნები, ვინაიდან ჭეშმარიტებას ვიტყვი. მაგრამ თავს ვიკავებ, რათა იმასე მეტად არავინ ჩამთვალოს, ვიდრე ჩემში ხედავს, ან ჩემგან ისმენს. და რომ არ გაუმედიდურდე მეტისმეტი გამოცხადებებით, ეკალი მომეცა სხეულში, სატანის ანგელოზი, რომ დამქენჯნოს, რათა არ გაუმედიდურდე. ამისათვის სამჯერ შევევედრე უფალს, რომ განმაშოროს იგი და მითხრა საკმარისია შენთვის ჩემი მადლი ვინაიდან უძლურებაში ხდება სრულყოფილი ჩემი ძალა ამიტომ უფრო ხალისით დავიკვეხნი ჩემს უძლურებებში რათა ქრისტეს ძალა დამკვიდრდეს ჩემში
ამიტომ ვხარობ უძლურებაში, შეურაცხყოფაში, გაჭირვებაში, დევნასა და შევიწროებაში ქრისტეს გულისთვის. ვინაიდან როცა უძლური ვარ, მაშინ ვარ ძლიერი. უგუნური შევიქენი, რა კი ვიკვეხნი, თქვენ მაიძულეთ. თქვენ გევალებოდათ ჩემი ქება, ვინაიდან არაფრით ვარ ესოდენ მაღალ მოციქულებზე ნაკლები, თუმცა არაფერს წარმოვადგენ. მოციქულის ნიშნები ამოქმედა თქვენ შორის ყოველგვარი მოთმინებით, ნიშნებით, სასწაულებითა და ძალებით. ვინაიდან რა მოგაკლდათ სხვა ეკლესიებთან შედარებით, გარდა იმისა, რომ ძიმე ტვირთად არ დაგაწექით. მაპატიეთ ეს დანაშაული. აი, მზად ვარ მესამედაც მოვიდე თქვენთან და არ დაგაწვევით მძიმე ტვირთად, ვინაიდან მე თქვენ გეძებთ და არა თქვენსას. რადგან შვილები კი არ უნდა აგროვებდნენ სიმდიდრეს მშობლებისთვის, არამედ მშობლები შვილებისთვის. ხოლო მე ხალისით დავიხარჯები და გამოვიფიტები თქვენთვის, თუმცა მიუხედავად ჩემი თქვენდამი დიდი სიყვარულისა, ნაკლებად გიყვარვართ. ასე იყოს, თუმცა არ დამიმძიმები ხართ. იქნებ როგორც მატყუარამ, მზაკვრობით წარგიტაცეთ და დაგიმორჩილეთ. ან იქნებ ჩემი რომელიმე წარმოგზავნილის მეშვეობით ვეძიებდი თქვენგან სარგებელს. ტიტეს ვთხოვე და მასთან ერთად წარმოგზავნე სხვა ძმაც. განა ტიტემ გამოგიყენათ, განა იმავე სულით არ დავდიოდით იმავე ნაკვალევზე. ისე ვფიქრობთ, რომ თავს ვიმართლებთ თქვენთან. ღვთის წინაშე ვლაპარაკობთ ქრისტეში და ყოველივე ეს საყვარელნო, თქვენ სასაშენებლადაა. ვინაიდან ვშიშობ, რომ როცა მოვალ, გპოვებთ თქვენ არა ისეთებს, როგორიც მე მსურს რომ იყოთ, და თქვენც ისეთს მპოვებთ, როგორიც არ გსურთ რომ ვიყო. მაშნუ იქნება თქვენში შუღლი, შური, მძვინვარება, დავიდარაბა, ცილისწამება, ენატანიობა, სიამაყე და არეულობა. რათა კვლავ რომ მოვალ, არ დამამდაბლოს ჩემმა ღმერთმა თქვენს წინაშე და არ ვიგლოვო მრავალნი, რომელთაც ადრე შესწოდეს და არ მოინანიეს უწმიდურება, სიძვა და გარყვნილება, რასაც ჩადიოდნენ. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირატყისთვის. მადლობა მას ამ ძვირფასი შესაძლებლობისთვის, რომ სხვადასხვა ქვეყანაში მცხოვრებ ადამიანებს შეგუძლია შევიკრიბოთ, თუნდაც ვირტუალურად და ღმერთის სიტყვაზე ვისაუბროთ. შესაძლებლობა, რომ მეტი გავიგოთ საკუთარი თავისა და იმ პიროვნების შესახებ, რომელიც სათავეა ყოველი სულიერის თუ მატერიალურის. სათავე ჩვენი სიცოცხლის ამწუთი სოფელში და მარადისობაში უფალთან. ღმერთო, მამა, გთხოვთ იესო ქრისტეს სახელით. მუდამ ჩვენთან იყავი, როდესაც შენი სახელით შევიკრიბებით. მოგვეცი თანდაბლობისური და შენი სახელის განსადიდებელი სიტყვები მიეცი ჩვენს ბაგეებს, რომ ყოველი ჩვენი შეხვედრა იყოს ნაყოფიერი და ვისწავლოთ შესმორჩილებაში ცხოვრება ყოველი დღე. მთლიანად გაბარებ ჩვენ სულსა და ხორცს უფალო, რადგან ვჯერა, რომ ნებისმიერი წარმატება, შეჭირვება თუ ტკივილი მხოლოდ ჩვენ სასიკეთოდ იქნება. როგორც წმინდა წერილი გვეუბნება რომელთა მიმართ წერილის 18:21 მუხლში. ღვთისმოყვარულებს, მისი განზრახვით მოწოდებულებს, ყოველივე სასიკეთო ეწევა. გადიდებთ ღმერთო, რადგან შეგეკუთვნის მხოლოდ დიდება უკუნით უკუნისამდე. ამი. მადლობთ. მოგესალმებით. დღევანდელ თავში მეორე კორინთელთას 12 თავი საკუთარ სახელები აკვირდება. ბევრჯერ გვითქვამს და კიდევში გახსენებთ, რომ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელი ებრაულად იეშუა გადარჩენას ნიშნავს და ამით დასტურდება, რომ უფალი არის მხსნელი, ჩვენი გადამრჩენელი. და კიდევ იესო ქრისტეს ტიტული მესია, ბერძნულად ქრისტე, მაშიახ ებრაულად ითარგმნება როგორც ცხებული. ის არის მამა ღმერთის მიერ ცხებული, ჩვენთვის განკუთვნილი, ჩვენთვის გამოგზავნილი და გადაგვარჩინოს. ხოლო მისი მსახურის, პავლეს სახელი ითარგმნება როგორც მცირე და პატარა. თითოეული ჩვენგანი ღმერთის წინაშე ასეთები ვართ, მცირენი და პატარები, მაგრამ ღმერთი თავისი უდიადესი ძალით ჩვენ თავის ინსტრუმენტებად გვიყენებს და ახდენს თავის დიდებულ საქმეებს. წერილი მიწერილი არის კორინთელების მიმართ. კორინთე, რომელიც იყო გარყვნილების ბუდე, ამის სიმბოლო იყო მაშინ. ასე ითარგმნებოდა მისი სახელი, წვერვალი, პიკი იმდროინდელი მიღწევებისა, თუმცა ზნეობრივად და მორალურად სრულიად გაფუჭებული და გაყვნილი ადამიანები ცხოვრობდნენ იქ, მაგრამ ღმერთმა ისინი მოაბრუნა.
ახლა მოკლედ შეგახსენებთ თუ როგორ ადგილას იყო პავლე მოციქული კორინთოში და შემდეგ ვის წერს ამ წერილს. ამის შესახებ კარგად მოგუყვება საქმე მოციქულთან ამონარიდი, წავიკითხავ მე-18 თავიდან რამოდენიმე მუხლს. აქ ჩვენთვის მოცემულია არა მარტო კორინთელების დახასიათება, არამედ თვითონ პავლე მოციქულის სულიერი და გულისმიერი დამოკიდებულება მათთან. წავიკითხავ მე-5 მუხლიდან. მას მე რაც მაკედონიიდან ჩამოვიდნენ, პავლე მთლიანად ქადაგებას მიუძღვნა თავი. მანამდე მეკარვედ მუშაობდა აკვილასთან ერთად და უმოწმებდა პავლე იუდეველებს კორინთოში, რომ იესოა ქრისტე. მაგრამ იმის გამო, რომ ეწინააღმდეგებოდნენ და გმობდნენ ისინი, ტანის ამოსი დაიბერტა პავლემ და უთხრა მათ: თქვენს თავზე იყოს თქვენივე სისხლი, მე უბრალო ვარ ამიერიდან წარმართებ და მივდივარო. ასე განაცხადა პავლე მოციქულმა კორინთოში, სინაგოგაში, ებრაელებს წინაშე იესოს შესახებ რომ ამოწმებდა და მოშორდა მათ. მაგრამ პავლე მოციქული შორს არ წასულა და აგერწერია მე-7 მუხლში: წავიდა იქიდან პავლე და ერთი ღვთისმოშიშის სახელად იუსტუსის სახლში მივიდა, რომელიც სინაგოგის გვერდით იდგა. ნახეთ, სინაგოგა მიატოვა, ჩამოიბეტყა მტვერი, მაგრამ იქვე მეზობლად მდგარ სახლში შევიდა და ახლა იქ ქადაგებდა ქრისტეს. და მაშტელი სახლების აგებულებას თუ გავითვალისწინებთ, განახმა არ გამოდიოდა მისი ქადაგებისა გარეთ და სწორედ ამისი შედეგი იქნებოდა და ნაყოფი, რომ სინაგოგის მთავარმა კრისპოსმა თელ თავის ახლან ერთად ირწმუნა უფალი. ასევე მრავალმა კორინთელმა ირწმუნა, სიტყვა მოისმინა, მოინათლა. უთხრა ღამით უფალმა ჩვენებაში პავლეს: ნუ შეგეშინდება, არამედ ილაპარაკე და ნუ დადუმდები, ვინაიდან მე ვარ შენთან და თავს ვერავინ დაგესხმება, რადგან ბევრი ხალხი მყავს ამ ქალაქში. წელიწად ნახევარი დარჩა პავლე იქ კორინთოში და ასწავლიდა კორინთელებს ღვთის სიტყვას. აი ეს ავტობიოგრაფიული ამონარიდი საქმე მოციქულთას მე-18 თავიდან. წელიწად ნახევარი იქ ასწავლიდა და ამ გარყვნილ ქალაქში, სადაც ბევრი ცხოვრობდა, რომელთაც საერთოდ აღურახსნილი მორალური თხოვრების წესი ჰქონათ, ბევრი მობრუნდა, მოინანიას, იმიტომ რომ ღმერთმა წინასწარ გათვალა ისინი, რომ ისინი მობრუნდებოდნენ და აგერ პავლე იხარჯებოდა მთელი სულით და გულით და მათ იესო ქრისტეს უქადაგებდა. რა მოხდა შემდეგ? დატოვა კორინთო პავლე, მაგრამ მას მოუტანეს ამბავი, რომ მთელი რიგი აურზაური და დავიდარა ბახდებოდა იქ კორინთელები ქრისტიანული ეკლესია რომ დაარსა, პავლემ არ ცხვედნენ იესოს სახელს. პავლემ მათ გაუგზავნა წერილი, ამხილა. შემდეგ ტიტეც გააგზავნა. ბრუნდება ტიტე და მოაგზავნებს, რომ მათ მოინანიესო, მაგრამ დარჩა ერთი ძალიან ცუდი რამ ამ კორინთოში. კორინთელები უჯერებდნენ მათთან შემოპარულ ცრუ მოძღვრებას. ახლა ეს იყო სამხილებელი და მეორე კორინთელთა ეძღვნება ამ მხილებას, რომ არ დაუჯერონ კორინთელებმა ცრუ მოძღვრებას და თან თავის მამობრებ თბილ განცდებს ღვრის ამ წერილში. და ამ დროს პავლე მოციქულს ისეთ ოქროს ხაზე უნდა გაევლო, რომ არც თვად თავი გაემართლებინა და ეტრაბახა და დაექადა, იტყოდნენ აგერ თავს იქებსო, და თან უნდა წარმოეჩინა თავისი აპოსტოლური მოციქულის თვისებები და დაერწმუნებინა კორინთელები, რომ თვითონ ჭეშმარიტებას ამბობდა, ხოლო შემოპარული ცრუმოძღვრები კი სატანურ იდეოლოგიას ავრცელებდნენ. და ამ თავის ხელმეორედ გაცნობის დროს, როდესაც პავლე მოციქული იკვეხნის თავისი სისუსტეებით, ახლა ის იძულებულია გააგებინოს მათ დაფარული რამ, რომელსაც იგი დიდი ხნის განმავლობაში მალავდა. ასე იწყება მე-18 თავი: არაფერს მარგებს ქვეხნა, მაგრამ მივალ უფლის ხილვებთან და გამოცხადებებთანო. აი ახლა პავლე მოციქული უმხელს მათ, როგორ დაასვა ბეჭედი ღმერთმა პავლე მოციქულის მართლაც ღვთიურ გამოცვლას, მთლიანად მის გარდასახვას სავლედა პავლემდე ხილვებითა და გამოცხადებებით. ამაზე საუბარს პავლე მოციქული ერიდებოდა, მიუხედავად იმისა, რომ მას რამოდენიმეჯერ გამოეცხადა უფალი. და პავლესთვის უფლის გამოცხადება ჩაწერილი არის ახალ აღთქმაში. მაგალითად, ვიცით, პირველად როდის გამოეცხადა. ეს დაწვლებით არის აღწერილი საქმე მოციქულთას მე-9 თავში. ეს გამოცხადება ჩვენთვის ცნობილია როგორც დამასკოს გზაზე სავლეს მობრუნების ამბით. მიწაზე დაცემულ სავლეს ხმა მოესმა, რომელიც ეუბნებოდა: სავლე, სავლე, რად მდევნი მე? ჰკითხა: ვინ ხარ უფალო? მიუგო ხმამ,
მე ვარ იესო, შენ რომ სდევნი, გაგიჭირდება წიხლობა დეზისა. ეს იყო სავლესთვის, შემდეგ პავლე რო გახდა პირველი გამოცხადება უფლისა დამასკოს გზაზე. დაქვემო მოციქულთას 22 თავიდან გებულობთ, რომ პავლე მოციქულს კიდევ გამოეცხადა უფალი, როდესაც ის ტაძარში ლოცულობდა. მაგერ წავიკითხავ 22 თავის მეჩვენ და მეთრომეტე მუხლებს საქმე მოციქულთას ციგნიდან. იერუსალიმში რომ დავბრუნდი და ტაძარში ლოცულობდი, ხილვა მქონდა. ვიხილე უფალი და მითხრა მან, იჩქარე, მალე გაეცალი იერუსალიმს, რადგან არ მიიღებენ შენს მოწმობას ჩემზე. მითხრა უფალმა, წადი, შორს გაგზავნი წარმართებთანო. აი აგერ გამოეცხადა იერუსალიმში, ამაგრებს მას და აგზავნის საქადაგებლად. გარდა ამისა, როდესაც ერთი ადგილიდან მეორე ადგილას დაეხედებოდა პავლე მოციქულთა მათთან სახარება მიჰქონდა, გზადაგზად მერთი ამხნევებდა პავლე მოციქულს და მიმართულებას აძლევდა თუ სადმე წასულიყო და რომელი ადგილისგან თავი უნდა შეეკავებინა. საქმე მოციქულთას მე-16 თავში, მე-9 მუხში ჩაწერილია, როგორ იხილა ღამით პავლემ ხილვა, წარუდგა ვიღაც მაკედონელი კაცი, ევედრებოდა და ამბობდა: მოდი მაკედონიაში და დაგვეხმარეო. ესეც ღმერთის მიერ მისთვის გამოგზავნილი ხილვა იყო. გარდა ამისა, 23 თავში საქმე მოციქულთაში ჩვენ შეგვიძლია ამოვიკითხოთ, თუ როგორ გამოეცხადება კიდევ პავლე მოციქულს ძალიან კრიტიკულ მომენტში ღმერთი. წავიკითხავ 23 თავის 10 მუხლიდან. შფოთმა იმატა, შეშინდა რომაელი ათასის თავი პავლე არ გაგლიჯონო, ამიტომ ჯარისკაცებს უბძანა შესულიყვნენ, გამოერიდებინათ პავლე მათგან და ციხესიმაგრეში წაიყვანათ. მომდევნო ღამეს უფალი გამოეცხადა პავლეს და უთხრა: გამხნევდი, რადგან როგორც იერუსალიმში მოწმობდი ჩემზე, ისე რომშიც გმართებს დამოწმებაო. გარდა ამისა, კიდევ ჩაწერილია, როგორ გამოეცხადება პავლეს უფლის ანგელოზი გაგანია ქარიშხალს. გემზე რომ იყვნენ მაშინ და ეგონათ სხვებს, რომ დაიღუპებოდნენ, ერთადერთი პავლე იყო მხნედ და თავისი მხნეს სხვას გადასცემდა. საქმე მოციქულთას 27 თავის 23 მუხლიდან მოგაწვით. პავლე მიმართავს გემზე მყოფებს: წუხელ, იმ ღმერთის ანგელოზი გამომეცხადა, რომელსაც მე ვეკუთვნი და ვემსახურები, და მითხრა: ნუ გეშინია პავლე, შენ კეისრის წინაშე უნდა წასდგე და აჰა, ღმერთმა გაჩუქა ყველა, ვინც შენთან ერთად მოცურავს ხომალდით. ამიტომ გამხნევდით კაცნო, ვინაიდან მწამს ღმერთისა, რომ ისე მოხდება, როგორც მე უწყა, რომელიმე კუნძულზე უნდა გავირიყოთო. აი, ეს არის ჩანაწერები ბიოგრაფიული, ჩვენთვის მოცემული, თუ როგორ ეცხოვდებოდა პავლემს ღმერთი. მაგრამ საოცარია, რომ ერთადერთი ამ თავში უფრო დიდ გამოცხადებას, უფრო მნიშვნელოვანს ამოვიკითხავთ, რომლის შესახებაც აქამდე პავლე მოციქული დუმდა და არსად არ არის ჩაწერილი. აი, პავლე მოციქული ამას ჩვენ დიდი თანდაბლობით მესამე პირში ყვება. ასეთი გრამატიკული ფორმა ებრაელებისთვის არ არის უცხო, იმიტომ რომ ხშირად რაბინები, როდესაც რაღაცა მნიშვნელოვანი ამბის გადმოცემა უნდოდათ, თავის ნაცვლად მესამე პირს ხმარობდნენ. ამ შემთხვევაში პავლე მოციქული იყენებს მესამე პირის, ესე იგი თავის თავზე საუბარს გამყენებულად, თანდაბლობიდან გამომდინარე, რომ აქ არანაირად არ იყოს ხაზი გასმული, რომ მას მიეცა ეს სასწაულებრივი რამ. აი, რაზე აქ საუბარი? ვიცი კაცი ქრისტეში, რომელიც 14 წლის წინათ, არ ვიცი სხეულში, არ ვიცი სხეულის გარეთ, ღმერთმა იცის, მესამე წამდე იქნა ატაცებულიო. ამასო წაიკითხავდნენ კორინთელები, ალბათ გაუცდებოდნენ და ბევრი მიხვდებოდა, ვინც პავლეს იცნობდა, რომ ეს იყო რაღაცა საიდუმლოს მისტერიის გამჟღავნება პირველად. ესე იგი 14 წელი პავლე მოციქული ამაზე არაფერს ამბობდა და აგერ ახლა ის ისე მდგომარეობაში აღმოჩნდა, როგორც თვითონ ამბობს, იძულებული ვარო, რომ თავის შესახებ ისეთი რაღაცები დაემოწმებინა, რომლებიც დაადასტურებდნენ, რომ ის მართლაც ღვთის მიერ გამორჩეული პიროვნება იყო, და ამას სული წმინდა მას აკეთებდა საოცარი თანდაბლობით და თან ეუბნებოდა მათ, რომ ეს არ არის სასარგებლო. ესე იგი, პავლესთვის საშიშროება იყო, რომ ეს მას თავში ავარდნოდა, ხოლო მსმენელისთვის საშიშროება იყო, რომ აბა, იმას გამოეცხადა და მე რამე შველებაო. სასარგებლო რო არ იყო, ამიტომაც არ ამბობდა ის არაფერს 14 წლის განმავლობაში, თუმცა ამის დათმენ ადამიანური კუთხიდან ალბათ როგორ იცნები იქნებოდა, ის მესამე წამდე იყო ადადებული. ახლა ბიბლიის მკვლევარები თვლიან, რომ კორინთელთა მიმართ მეორე წერილი
დაიწერა ჩვენი წელთაღრიცხვით დაახლოებით 57 წელს. ესე იგი, რომ გადავთვალოთ 14 წელი უკან, გამოდის, რომ იქნებოდა დაახლოებით 43 წელი ჩვენი წელთაღრიცხვით. პავლე მოციქულის ბიოგრაფიაში კი ეს ისეთი პერიოდია, რომელიც მოიაზრება საქმე მოციქულას მეცხრე და მეთერთმეტე თავებს შორის. Თუ არ მივაქცევთ ამ დეტალებს ყურადღებას, 14 წლის წინ რომ გამოეცხადა მას ღმერთი, ბევრი იტყვის, რომ აი ალბათ რომ ჩაქოლესო და მკვდარი რო ეგონათო, ეტყობა მაშინ იყო ის ატაცებული სულითო. მაგრამ ნახეთ, იქნება სწორი წმინდა იმიტომ ჩააწერინა, არ ვიცი სხეულებრივად, არ ვიცი სულითო, რომ სწორედ აი ეს მომენტი გაეკარწლებინა. იმიტომ რომ ყველა მიცოდა ჩაქოლილი პავლე, რომ იქ ეგდო გულწასული, ბევრს რომ მკვდარი ეგონა. მეც სწორედ ახლა ხან ამ ტექსტზე მუშაობისა და გადაგების მოსმენისას მივხვდი თუ აქ რომელი პერიოდი მოიაზრებოდა. უფრო ადრე, ვიდრე მას წილად ხვდა, ჩაექოლათ და მკვდარი რო ეგონათ, რომ გაათრიეს და მერე ღმერთმა სასწაულებრივად ის ფეხზე წამოაყენა. მაშინდელი პერიოდი არა, რადგან ამბობს არ ვიცი ხორციელადო, ესე იგი რაღაც ისეთი მდგომარეობა იყო, რომ მას ვერც ვერავინ დაუდასტურებდა, რომ ის ფიზიკურად გაქრა. რომ თქვენ რომ ეს მოიაზრება ალბათ საქმე მოციქულთას მეცხრე და მეთერთმეტე თავებს შორის, მეთქი, აი ახლა ზუსტად იმ მომენტს მოგაწვდით, სადაც პავლეს შესახებ არის ჩაწერილი ისევ საქმე მოციქულთაში. ესე დღევანდელი საუბარი უფრო რაღაც პავლეს ბიოგრაფიის გახსენება და მოგროვილი მაქვს ის ამონარიდები, რომლებიც მის შესახებ გვეყვება. ესე იგი, რა ხდება? დავიწყოთ კითხვა საქმე მოციქულთას მეცხრე თავის 26 მუხლიდან. იერუსალიმში რომ ავიდა პავლე, ცდილობდა მოწაფეებს შეერთებოდა. მიაქცეთ ყურადღება მოწაფეებს და არა მოციქულებს. მაგრამ ყველას ეშინოდა პავლესი. მოწაფეებს ეშინოდათ. არ სჯეროდათ პავლეს მოწაფეობა. წაიყვანა პავლე ბარნაბამ იერუსალიმში და მიჰქვა რამ მოციქულებს. სხვა ტექსტებთან შეჯერებით ხვდებით, რომ მოციქულები აქ მოიაზრებიან პეტრე და იაკობი იესო ქრისტეს მა, იმიტომ რომ სხვა მოციქულები პავლემ თქვა, მე არ მყავს ნანახი, არ მინახავს. ესე იგი, ბარნაბა მიჰქვარა პავლე მოციქული პეტრეს და იაკობს და უამბა მოციქულებს, არა მოწაფეებს, არამედ მოციქულებს, როგორ გამოეცხადა პავლეს დამასკოსკენ მიმავალ გზაში უფალი, რა უთხრა მას და როგორ გაბედულად ლაპარაკობდა პავლე დამასკოში იესოს სახელით. დარჩა პავლე მოციქულებთან იერუსალიმში, გამოდიოდა და შედიოდა იერუსალიმში და გაბედულად ლაპარაკობდა უფლის სახელით. გაბერძნებულთაც ელაპარაკებოდა. ესე იგი, გაბერძნებულები იყვნენ ის ებრაელები, რომლებაც უარყვეს თავიანთი აღმსარებლობა, მოსეს რჯული არაფრად ჩააგდეს და გახდნენ ბერძნული ფილოსოფიის მიმდევრები. აი, ესენი მოიაზრებიან, რომ ამ გაბერძნებულებსაც ელაპარაკებოდა და ეპაექრებოდა პავლე, მაშინ სავლე ცნობილი, და გაბერძნებული იუდაველები პავლეს მოკვლას ცდილობდნენ. ეს რომ პავლეს ქრისტეში ძმებმა შეიტყვეს, წაიყვანეს პავლე კესარიაში და ტარსუსში გაგზავნეს. აი ეს არის ჩაწერილი საქმე მოციქულთას მეცხრე თავის 29 მუხლში. შემდეგ მეცხრე თავის დანარჩენი მუხლები ეძღვნება პეტრეს, მეათე თავში ისევ პეტრესია საუბარი და მეთერთმეტე თავში ვკითხულობთ ამბავს, თუ როგორ მოძებნის ბარნაბა ტარსუსში დატოვებულ პავლეს. აი წავიკითხავ. კეთილი კაცი იყო ბარნაბა, როგორც ვარ საქმე მოციქულთას მეთერთმეტე თავში. ბარნაბა სული წმინდა და რწმენით იყო აღსავსე, ამიტომ მრავალი ხალხი შეემატა უფალს. ამის შემდეგ ტარსუსში წავიდა ბარნაბა სავლეს საძებნელად. ესე იგი, ქრისტიანმა ძმებმა საქმე მოციქულას მეცხრე თავში ტარსუსში რომ დატოვეს პავლე, ეძებს ახლა იქ ჩასული ბარნაბა, რომ ისევ მოძებნოს სავლე. როგორც კი ნახა, ანტიოქიაში ჩაიყვანა ბარნაბამ პავლე, თელ წელიწად იკრიბებოდნენ ეკლესიაში და დიდძალ ხალხს ასწავლიდნენ. პირველად ანტიოქიაში ეწოდათ მოწაფეებს ქრისტიანებიო. ხა შეგახსენებთ აქვე, რომ ანტიოქია ეს არის თანამედროვე ანტაკია, თურქეთის სამხრეთ საზღვრის სამხრეთით, სირიასთან საზღვართან, მის ცენტრალურ ნაწილში, არავურიოდ ანტაკია ანტალიაში. ესე იგი, ანტიოქია გახდა ქრისტიანული გადაგების ცენტრი და სწორედ ანტიოქიაში და ეწოდათ ქრისტეს მიმდევნებს ქრისტიანები. ხოლო ტარსუსი, ესეც თურქეთის ტერიტორიაზე მდებარეობს, ეს არის თანამედროვე მერსინი და არც თუ ისე შორს არის ანტაკიადან. ესეც
автобиографиული амбави, биографиული ცნობები პავლეს შესახებ, ბარნაბამ როგორც მოძებნა. Და სწორედ აი ამ პერიოდში, როდესაც ის ტასუში იყო დატოვებული და შემდეგ ბარნაბა რომ იპოვა 14 წლის გადათვლით, სწორედ ეს პერიოდი არის, როდესაც ის გუყვება ახლა ამ თავში, რომ არ ვიცი სხეულის გარეთ, არ ვიცი სხეულში, ღმერთმაიცის მესამე ცამდე იქნა ატაცებულიო და ამას პავლე მოციქული თავის თავზე ყვება. Ესე იგი, აი ამ დროს აი სასწაული მოხდა და მესამე ცა ებრაულ ენაზე საუბრებში, მათთვის ეს ცნობილი იყო ეს სპეციფიკური ტერმინი, არის სინონიმი 64-ისა. მესამე ცა არის ადგილსამყოფელი, სადაც უფალი თავისი დიდებით სუფევს სრულად. ეს არის 64-ის ადგილი. ესე იგი, პირველი ცა არის დედამიწის ზედაპირზე ადამიანებისთვის, რომლებიც აიხედავენ და ღრუბლებამდე ცას დაინახავენ, მათი თვალი რასაც შეესწდება, ეს არის პირველი ცა. პირველ საუკუნეში რწმენით ადამიანებს ჰქონდათ, რომ აი ამ ღრუბლების მიღმა კიდევ იყო ისეთი ადგილი, რომელსაც ისინი შორს უჭვეტდნენ, ღამე რომ მოიჭედებოდათ სავარსკვლავებით, აი ეს შორს უშველებელ მანძილზე, ეს იყო კოსმოსი, ღმერთის მიერ სამკაულად შექმნილი სამყარო და ამას ერქვა მეორე ცა. მართლაც თვითონავი რომ გასცდება ღრუბლებს და ზის ლამაზი სხივები ეფინება გარემოს, აი ეს ატმოსფერო ცნობილია როგორც მეორე ცა. ხოლო მესამე ცა არის ის, რომელიც ყოველაფერ ამ კოსმოს აღემატება და სადაც ღმერთი სუფევს მთელი თავის დიდებით. ესე იგი 64 სიმბოლო. და სწორედ აგერ ამ მესამე ცამდე იყო ატაცებული პავლე მოციქული, როგორც აღკითხულობთ, და ისეთი რამ მოისმინა იქ, რომელიც პირველ რიგში მან თქვა, რომ გამოუთქმელია სიტყვებით. ესე იგი, ადამიანის ენაზე, ადამიანი რომც ნებადართულიყოს, ვერ ჩამოასხავს, ვერ გაგვაგებინებს ისეთი სასწაულები და სიდიადე იხილა 64-ში. ესე იგი, გამოუთქმელი სიტყვები მეოთხე მუხში წერია და გარდა ამისა, რომელთა გამოთქმა ნებადართული არ აქვს ადამიანსო. ესე იგი, ჯერ ესეთი გამოუთქმელია და შემდეგ ნებადართული არ არის ადამიანისთვის. აი ეს ადგილი მოინახულა ატაცებული იყო პავლე მოციქული და ეს იყო მისთვის გამხნევება. ესე იგი, ფაქტურად მისი ცხოვრების ამ ეტაპზე მერქმა რომ ასეთი სასწაულებრივი საჩქარი უბოძა მას და აიტაცა მესამე ცაზე, ეს იყო მისი შემზადება, რომ შემდეგ რაც არ უნდა დიდი შეჭიროება დამართნოდა პავლე მოციქულს, ეს იქნებოდა საშინელი გაროზგვა, სიკვდილის პირას მიყვანა, ჩაქოლვა, გემთმცხრევა. მას ყოველთვის ეხსომებოდა ის მესამე ცა, რომელსაც რწმენით უმზერდა, ელოდებოდა და უფრო უკეთესად მიაჩნდა, ვიდრე დედამიწაზე ყოფნა, მაგრამ სანამ დედამიწაზე იყო ღმერთისნებით, უფლისნებას აღასრულებდა. აი, ასეთი კაცით დავიკვეხნიო. ჩემი თავით კი არ დავიკვეხნიო, მაშინვე დასცენს მიხვდა მუხში პავლე მოციქული. ნახეთ, ასეთ სასწაულებრივ ამბავს მოყვება თავის თავზე, რათა კორინთელებმა შეიგნონ და დარწმუნდნენ, რომ პავლე მოციქული მართლაც ღვთისგან გამოგზავნილი მქადაგებელია მათთვის, რომ ის აღემატება სხვა პიროვნებებს, რომლებიც იქადიან თითქოს ისინი იყვნენ სუპერ აპოსტოლები. მაგრამ ნახეთ, თითოეულ მუხში, სადაც კი თავისი აღმატებითი გამოცხადების გამოწმება სჭირდება, იგი ისევ თანდაბლობას ადასტურებს. ჩემი თავით კი არ დავიკვეხნიო. გაგვახსენდება რომალთა მიმართ ჩაწერილი მისივე ბრწყალები სულიწმიდამ რომ დააწერინა, მე-12 თავის მესამე მუხწავი კითხა. ძალიან კარგი ადგილია ეს რომალთა წიგნიდან. ჩემთვის მოცემული მადლით ვეუბნები ყოველ თქვენგანს. თქვენს თავზე იმაზე მეტად მიფიქრებთ, ვიდრე უნდა ფიქრობდეთ, არამედ იფიქრეთ თავდაბლურად. იმ რწმენისა ზომით ღმერთმა რომ გიწილადათ თითოულსო. ამას ეუბნებოდა რომში ყოფებს, ამას გვეუბნება თითოეულ ჩვენგანს, როცა ვკითხულობთ ახალ აღთქმას, მაგრამ პირველ რიგში ამას თავად პავლე მოციქული ამოწმებდა და ადასტურებდა, რომ იგი იყო სრულიად თანდაბალი და ამას აკეთებდა რწმენის ეზობით ღმერთმა რომ უძევდა მას და არანაირად არ ტრაბახობდა. თავის თავს არ მიაწერდა თითქოს იყო ის გამორჩეული სხვებზე აღმატებული, არა, ამობდა რომ კი ეს გამოცხადება მე მომეცა, მაგრამ ამის საპირწონედ შემდეგი ჩვენ ამოწავი კითხავთ, რომ არ აღზევებულიყო ღმერთმა როგორი შეჭირება მოუვლინა. ესე იგი, ჩემი თავით კი არ დავიკვეხნი, ჩემი უძლურებით დავიკვეხნიო. ხოლო თუ ქვეხნას მოვისურვებ, უგუნური არ ვიქნები, ვინაიდან ჭეშმარიტებას ვიტყვი. მაგრამ თავს ვიკავებ, რათა იმაზე მეტად არავინ ჩამთვალოს, ვიდრე ჩემში ხედავს ან
ჩემგან ისმენს. ისე ამ ფრაზისთვის არ მქონდა ადრე ყურადღება მიქცეული, მაგრამ როგორი კარგი აზრია ჩადებული ამ ნიაქცეთ ყურადღება. ჩემზე უფრო მეტად არის ფიქრო, ვიდრე ჩემში ხედავს. ესე იგი, ერთია, როცა ადამიანი რაღაცას საუბრობს, ვთქვათ, შაბათობით პავლე მოციქული მიდის სინაგოგაში და ქრისტეზე ელაპარაკება, მხსნელზე, მესიაზე. მაგრამ როგორია იგი ყოველდღიურ ცხოვრებაში? ამას დაინახავდნენ პიროვნებები, რომელსაც ექნებოდათ საშუალება პავლე მოციქული ეხილათ ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათს. ესე იგი, ჩემში ხედავთ, ან ჩემგან ისმენ. ჩემგან ისმენ ეს მოიაზრებს ყოველდღიური ჩვეულებრივი ამბავი, ყოველდღიური ურთიერთობა. როდესაც ციტატები კი არ მოკავს ბიბლიიდან, არამედ როგორი ხარ ცხოვრებაში. და ამიტომ აი ეს აზრია ჩადებული მეექვსე მუხლის ბოლოს. თავს ვიკავებ, რათა იმაზე მეტად არავინ ჩამთვალოს, ვიდრე ჩემში ხედავს, ან ჩემგან ისმენს. ესეც თამდაბლობის ზომიერები დათქმევინა მან. მას სული წმინდა. თავი არის უფრო ჩვენ შინაგანად რას ვატარებთ. თორე შეიძლება ბაგეებით ქრისტიანები ვიყოთ, მაგრამ პრაქტიკაში ათეისტები და ეს სავალალო მდგომარეობა იქნებოდა ჩვენთვის. მეშვიდე მუხლიდან დაწყებული უკვე საუბრის თემა ამ თავისა ხდება ტანჯვა. უორენ უისპის თქმით, ადამიანის ტანჯვის საიდუმლოს, თუ რატომ იტანჯება ადამიანი, ბოლომდე ამ წუთის სოფელში ჩვენ ვერ ამოვხსნითო. უორენ უისპი ქრისტიანი კაცი იყო, მას ბევრი კვლევა აქვს მოწოდებული ჩვენთვის ბიბლიაზე და ამ წყაროთი ხშირად ვსაუბრობ ხოლმე. მან ასეთი ფორმულირებები მოგცა. ესე იგი, ადამიანი შეიძლება იტანჯებოდეს, როდესაც იგი უკვე ასაკში შედის, სიბერე შემოეპარება, მისი სხეული უფრო და უფრო მყიფე ხდება და ასაკობრივ ცვლილებებს ორგანიზმში ტკივილი ტანჯვა ახლავს. შემდეგ, ადამიანს ყავს თავისი ახლო წრე, ოჯახის წევრები ან მეგობრები. და ვინც მას ძალზე მეტად უყვარს და ეძვირფასება, მათგან შეიძლება მან დიდი ტკივილი მიიღოს. ესეც ხომ ერთგვარი ტანჯვა. ესე რა ფორმის ტანჯვაც არ უნდა ავიღოს, ავიღოთ დედამიწაზე, სადღაც მოვიჩხიკავთ და ცოდვას შევეჩეხებით. თუნდაც ეს სიბერე ხომ იმით არის გამოწვეული, რომ ადამიანის ენტროპია შეფარულ ორგანიზმში ცოდვა არის ჩადებული. ახლობლები რო გულს ვტკენენ და ხშირად გვასევდიანებენ, განა ესეც ცოდვით არ არის გამოწვეული, მათში რო ფიქსირდება და ჩვენ გულში ვგლოვობთ მათ ბუნებას, რომელიც ჯერ კიდევ არ არის აღორძინებული ქრისტეში. ადამიანს თავის და სამარცხვინოდ ხანდახან ტანჯვა დაემართება ხოლმე თავისივე სიტუტუცის გამო, როდესაც დავიწყება ღმერთის არსებობა, დავიწყდება და ნიქარავს, ცოდვას ჩაიდენს, გზიდან გადაუხვებს, დანაშაულს ჩაიდენს და ამას მოყვება სათანადო ტანჯვა. მაგრამ არსებობს ისეთი ტანჯვის ფორმა, როდესაც პიროვნება იტანჯება, რათა მისი სიამაყე იყოს მოდრეკილი. სიამაყე, რათა თავში არაუარდეს ის დიდი მადლი მას რომ ეპოცა. ისე ტანჯვის მაგალითები ეს იქნებათ სიბერე თუ ახლობლების მიერ იმყენებული ტანჯვა, თუ თავისივე ცოდვა ჩადენილი, ბიბლიაში არის ჩვენთვის მოწოდებული. კლასიკური მაგალითია, შემიძლია შეგახსენოთ, დავითის ტანჯვა. დავითმა დიდი დანაშაული ჩაიდინა. მას ამხელს ნათანი. ჯერ იგავით მივადა პეტრის ორი კაცი იყო ერთ ქალაქში, ერთი მდიდარი, ერთი ღარები, მრავალი ცხვარძრო ხაყავდა მდიდარს, ღარებს კი არაფერი ებდა და ერთი პატარა კრავის გარდა, რომელიც ნაყიდი ყავდაო. ეს ამბავი თქვენ დაწვრილებით შეგიძლიათ წაიკითხოთ მეორე მეფეთას 14 თავში. და აი ამ ხილების დროს, როდესაც ნათანი მას იგავს უყვება და რომ გაიგებს დავითი, რომ დიდარმა ვერ გაიმეტა თავისი ცხვარძროხიდან ვერც ერთი დასაკლავად და სტუმარს გაუმასპინძლა ღარიბის ბატკნით, ძლიერი რისხვით აინთება დავითი ამ კაცზე, იგავს რომ მოისმენს და ნათანს ასეთ რამეს ეტყვის: ცოცხალია უფალი, სიკვდილს იმსახურებს ამის ჩამდენი კაცი, კრავი კი ოთხმად გადუნდა ზღოს, რადგან ასე შეუბრალებლად მოიქცაო. ნახეთ, დავითის სიტყვები ჩაწერილი არის ზუსტად, როგორც პირდაპირ გადმოცემული მის მიერ ნათქვამი ფრაზები. მიუგო დავითს ნათანმა: ის კაცი შენ ხარ. ესე იგი, დავითს ესტუმრა ჟინი, მამაკაცური, და მიუხედავად იმისა, რომ მას ბევრი ქალი ყავდა, ცოლები, ხარჭები, მას მოუნდა მისი ერთგული მსახურის, ურია ხეთელის ცოლი, ის პატარა კრავი, რომელიც ასე ძვირფასი იყო ურია ხეთელისთვის. აი ამ ხელს ნათანი და ეუბნება:
ის კაცი შენ ხარო. ასე ამბობს უფალი ისრაელის ღმერთი, მე გცხე ისრაელის მეფეთ და მე გიხსენი საულის ხელიდან. შენი ბატონის სახლი მოგეცი და შენი ბატონის ცოლები მოგიწვინე. ისრაელისა და იუდას სახლები მოგეცი და თუ გეცოტავა ამდენივეს და კვლავ ამდენივეს დაგიმატებდი. რატომ მოიძულე უფლის სიტყვა და რად ჩაიდინე ბოროტება უფლის თვალში? მახვილით მოკალი ურიახეთელი და ცოლად დაისვი მისი ცოლი. ურიახეთელი კი ყამონისტეთა მახვილით მოკალი. ამერიდან მახვილი აღარ მოშორდება შენ სახლს, რადგან უგულებელ ავიდა ურიახეთელის ცოლი დაისვი ცოლად. ნახე, რამოდენიმეჯერ გაუმეორებს თავის ამ დანაშაულს ნათან წინასწარმეტყველი დავითს. ასე ამბობს უფალი, აჰა, შენივე სახლიდან მოგივლენ უბედურებას. ავიყვან შენ ცოლებს შენს თვალწინ და მივცემ მათ შენს მოძმეს. მზისით დაწვება ის შენს ცოლებთან. შენ ფარულად გააკეთე, მე კი მზისით გავაკეთებ ამას მთელი ისრაელის თვალწინ. ასე მკაცრად ამხელს ნათან წინასწარმეტყველი დავითს. და დავითი იმის დავითია, ისეც ღმერთის დიდი წყალობა მის გულში მადლად ბოძებული, რომ მოისმინა თუ არა, შინაგანში მოხდა დავითის გარდატეხა, მან მოინანია. მიხოთ იმისა, როგორ მეფია, ამდენი ძალის მქონე, ხელმწიფების მქონე, მის წინაშე არის უბრალო კაცი ნათანი, თავს დაიმდაბლებს, ხვდებარ წმენითღებულობს, რომ ის ღვთისკაცია და იტყვის, შევცოდე უფალს. უთხრა ნათალმა, უფალმა მოგიტევა ცოდვა, არ მოკვდები, მაგრამ აი, რაც მოსდევს ნათანის სიტყვებს, ამიტომ მოვიყვანე ეს ადგილი ამ თავთან დაკავშირებით. რადგან ამ საქმით გმობის საბაბი მიეცი უფლის მტრებს, ძე, რომელიც შეგეძინა, მოკვდება. ნახეთ, დავითმა მოინანია, მიეტევა, მაგრამ დავითმა კიდევ ბევრი ტანჯვა განიცადა. ეს ტანჯვა იყო ის, რომელიც სამართლიანად მას უნდა ეზღო. განამ მან თავისივე პირით არ თქვა, ოთხმაგად უნდა ზღოსო? და აგერ თითქოს თავის თავზე ლაპარაკობდაო, ძალიან ბევრი ტანჯვა იწუნია დავითმა. და ასე თუ ჩამოვთვლით ძირითად ტანჯვებს, რომელიც მან იწუნია თავისივე სიტუტუციის გამო, თავისი დიდი ცოდვის გამო, რომელიც არის ჯერ რომ მოინდომა ახლობლისა, მერე რომ მოაკვლევინა, მკვლელი იყო, ამონოვთა მახვილით მოაკვლევინა ერთგული ურიახეთელი და მისი ცოლი ცოლად დაისვა. პირველი, ამ ცოლის ვირსალიო რომ არის ებრაულ, რუსულად და ქართულად ბეთშებაყი. ბეთშებაყის ძე მოკვდა და ამ ბავშვის გარდაცვალება დაწვრილებით არის მოცემული მეორე მეფეთა წიგნის მეთორმეტე თავში, როდესაც ის გლოვობს, გახსოვთ ალბათ ის ადგილი, სანამ ბავშვი ავადარი, ხოლო რო გარდაიცვლება, შემდეგ რომ ის სრულად გამოიცვლება, წიგნი თვითონ წაიკითხოს, მაგრამ ახლა რატომ მოუყვან ეს ადგილი? შემდეგ ქალიშვილი, ლამაზი ქალწული თამარი გაუბედურდება დავით მეფეს. პავლე მოციქულზე ეს თავიდან გამახსენდა. დარჩა თამარი თავისი ძმის აბესალომის სახლში განმარტოებითო, ესე იგი ეს ქალწული ფსიქიკურად იმდენად იყო ტრავმირებული ძმამ, რომ გაუპატიმონა, რომელიც მისი ძმა იყო მამით, თუმცა დედით განსხვავებულები იყვნენ, რომ ბოლომდე ასე განმარტოებით დარჩა. ეს მეორე უბედურება. შემდეგ, ვინც გააუპატიურა პირმშო დავითისა, ამნონი, აბესალომის მსახურებმა მოკლეს აბესალომის ბრძანებით. აბესალომმა თითქოს დაიხვია, თითქოს თამარის გაბახებას შურს ძიობდა. მაგრამ სინამდვილეში მას ჩაფიქრებული ჰქონდა, რომ პირმშო მოეშორებინა, რომ თვითონ პრეტენზია ქონოდა დავითის სამეფოზე. შემდეგ, ეს მესამე უბედურება, ამნონის პირმშოს მოკლა ძმის მიერ. შემდეგ აბესალომი მამასა უჯანყდება და ამ ჯანყის და შებრძოლების დროს თმებით მუხის ხშირ ტოტებში დაკიდებული განგმირული იქნება თავის საკუთარი მამიდაშვილის მიერ, იუაბ ცერუიას ძის მიერ, თუმცა დავითს ბრძანება ჰქონდა გაცემული დაზობეთ ყმაწვილი აბესალომიო. ამით შემოფარგლები ესეც დავითის ბიოგრაფია, რომ გავხსენე, ესე იგი ტანჯვა, იმიტომ რომ თვითონ დანაშაული ჩაიდინა, თუმცა მიეტევა დავითს, როცა აღიარა შევცოდე უფალსო, ღმერთმა აპატია, მაგრამ ის რაც მისმა საქციელმა გამოიწვია, მას წუთისოფელში პასუხი უნდა ეგო, იმიტომ რომ ისევ გავიხსენებ ადგილს, თავისი საქციელით გმობის საბაბი მისცა ღმერთის მტრებს. ესე იგი დავითი ხომ იყო ცნობილი როგორც ღმერთის მეფსალმუნე და ასეთი კაცი ასეთ დიდ ცოდვებს ჩადის, ერთ ცოდვას კი არა, ბევრ ცოდვებს ჩადის და საბაბი მისცა უფლის მტრებს, რომ ეგინებინათ. მან ეს ტანჯვა დაითმინა. ებრალთა მიმართ წერილში
ასეთი რამ წერია წავითხა მეთორმეტე თავის მესამე მუხლიდან დაუკვირდით მას ვინც ესოდენი სიძულვილი დაითმინა ცოდვილთაგან რათა თქვენ არ გატეხილიყავით სულ დაძაბუნებულნი ჯერ კიდევ არ შეწინააღმდეგდით ცოდვას სისხლამდე საბრძოლოდ და დაგვიწყებიათ შეგონების სიტყვა თქვენ და მიმომართული რომელიც როგორც შვილებისა შვილო უფლისგან წვთნას ნუგულებელყოფ და უფლის მხილებებს ნუწაუყურებო რადგან ვინც უყვარს იმას წვთნის უფალი სცემს ყოველ შვილს ვისაც ღებულობს წვთნას გაუძელით რადგან როგორც შვილებს ისე გექცევათ ღმერთი რომელ შვილს არ წვთნის მამა ეს არის ჩაწერილი ებრაელთა მიმართ მეთორმეტე თავის დასაწყისში ესე იგი თუ ღმერთის შვილები ვართ თუ ცოდვას ჩავიდენთ, თუ რამ შეგვეშლება, იმიტომ რომ ჩვენ დამნაშავები ვართ, რა, დავითზე უკეთესები ვართ, ღმერთი დაგვსჯეს, იმიტომ რომ ეს იქნება წვთნა, ეს იქნება ჩვენთვის გამოგზავნილი ტანჯვა, რომელიც უნდა დავითმინოთ, იმიტომ რომ ღირსები ვართ და ამ დროს უნდა მოხდეს ჩვენი გამოწთნა, გამობრწმედა და ჩვენი შინაგანის მობრუნება ღმერთისკენ. აი ტანჯვის ერთ-ერთი სახე, დამსახურებული ადამიანის ცოდვილობის მისი პირადი სიტუაციის გამო. ხოლო იობის წიგნი, მთელი ეს წიგნი არის მაგალითი იმისა, რომ იობს არ ჩაუდენია ესეთი დანაშაულები, როგორც დავითმა ჩაიდინა, მაგრამ იობისთვის ეს ტანჯვა, რაც მან დაითმინა, ეს საშინელი ტანჯვა, რომელიც იყო ჯერ ოჯახის წევრების საყვარელი შვილების დაღუპვა, მერე ყველაფერი მას რომ წაერთვა სიმდიდრე სრულიად გაბანკროტდა, გაკოტრდა, გაღარიბდა და მას კიდე დაემატა რომ მას ჯანმრთელობაც წაერთვა, მის ტყავს და სხეულს რომ შეეხო. აემდენი ტანჯვები თავს დააყდა იობს, რათა ამ ტანჯვით ის ღმერთს უფრო მიახლოვებოდა. ამიტომ თავდება იობის წიგნი 52 თავში ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი იობის მიანათქვამი სიტყვებით. ისე იგი ამ თავის დასაწყისში არის და აზრობრივად თავდება იობი სადამდე მივა ამ ტანჯვის ბოლო ნაყოფი რა იქნება. იობი ამბობს ყურმოკვით გიცნობდი, ახლა კი ხედავენ ჩემი თვალები, ამიტომ უკან ვიხებ და ვინანიებ მტვერსა და ნაცარშიო. ესე იგი შინაგანი თუ რამ არასწორი ქონდა იობს და რაღაცნაირი თავისი აღმატებულობა და ღმერთს რომ სუეპაექრება და თავს იმართლებს და ყინჩად იყო შინაგანად, რომ აი არ დამიმსახურებია, რატო ხდება ეს ჩემ თავსო. მან უკან დაიხია, ბევრი რამ ისწავლა ამ ტანჯვით და ამბობს ვინანიებ მტვერსა და ნაცარშიო. ესე იგი ტანჯვა არის ის ინსტრუმენტი, რომელსაც ღმერთი იყენებს, რომ ჩვენში ჩამოაყალიბოს ჭეშმარიტად ღვთის მორწმუნე ადამიანისთვის დამახასიათებელი თვისებები. აი ზოგჯერ ტანჯვას როგორ იყენებს ღმერთი, რათა უფრო კარგები გაგვხადოს, უფრო მის თვალში სათნო და უფრო კარგი იარაღები, რათა თავისი სიტყვის გასავრცელებლად გამოგვიყენოს. რომალთა მეხუთე თავის დასაწყისში ასეთი რამ წერია. წაკითხავ მეორე მუხლიდან. მადლში ვდგავართ და ვიქადით ღვთის დიდების იმედით. და არა მარტო ამით, არამედ შეჭირვებითაც ვიქადით, რადგან ვიცით, რომ შეჭირვება შეიქმს მოთმინებას, მოთმინება შეიქმს გამოცდილებას, გამოცდილება შეიქმს იმედს, სასვენებას. ხოლო იმედი არ არის შემარცხვენელი, ვინაიდან ღვთის სიყვარული ჩაგვეღვარა გულებში სულიწმინდის მიერ, რომელიც მოგვეცა ჩვენ. აი, ხანდახან ღმერთი უშვებს ტანჯვას ქრისტიანის ცხოვრებაში, რათა მან ამ შეჭირვებით, ამ შეჭირვების დათმენით გამოცდილება შეიძინოს, შინაგანი გამოცდილება და ამ გამოცდილებით უფრო გაუმყარდეს ღმერთის სასოება და იმედიდან მთლიანად უფალს ჩამოეკიდოს. აი, ასეთი სახის ტანჯვას განიცდიდა პავლე მოციქული და ეს იყო მისთვის როგორც დაზღვევა, როგორც რუსულს თქოს გამოიყენა პრიდახრანინე, რომ თავში არა ვარდნოდა, რომ შემდეგ მეტად არ აღზევებულიყო და აგერ ღმერთმა მას ტანჯვები გამოუგზავნა. უგონან ურისპირ მიერ მოწოდებული იყო ასეთი მაგალითი, ციკში ამოვიკითხეთ, აგერ გაგიზიარებთ. კლდეები ოკეანის პირას შეიძლება ხავიონი და წაწვეტებული იყოს კლდეების მწვერვალებზე, მაგრამ იქ სადაც გამუდმებით ტალღები ეხეთქება კლდეებს, მათი ზედაპირი არის სლიკინა და გაპრიალებული. ასევე ჩვენი ცხოვრების წყლები და ბობოქარი ტალღები, შეჭირვებები, უბედურებები ჩვენს პიროვნულ თვისებებს ბზინვარებამდე აპრიალებს. თუ ღმერთს ამისნებას დავრთავთო და თუ ფალს დავნებდებითო.
აი ჩვენც გვჭირდება ხანდახან რომ რაღაცა შეჭირვება დაგვემართოს ბევრჯერ დამსახურებული რათა შინაგანად უფრო თვინიერები გავხდეთ და როდესაც მოვიძიებთ მოვჩხვეგავთ მიხვდეთ რომ პირველ რიგში ჩვენი მშველელი ვინც მართლა დაგვეხმარება ვინც ამ შეჭირობას ჩვენ თავზე უშვებს და უშვა არ გამოპარვია მას არ გამორჩენია დართონება თუნდაც რაღაც უსამართლოდ მოყურობდნენ სადანაც ჩვენზე ემძლავ რაღაც დროებით შევეჭირვებინეთ ღმერთმა დაუშვა და ეს რაღაცა კარგ მიზანს ემსახურება. აი სწორედ ამაზეა საუბარი მეშვიდე მუხლიდან დაწყებული. ცოტ კითხულობთ რომ არ გამედიდურდე მეტისმეტი გამოცხადებებითო ეკალი მომეცა სხეულში სატანის ანგელოზი რომ დამქეჯნოს რათა არ გამედიდურდეო. ახლა ბევრი თვლის რომ ამ ეკლის მიღმა მოიაზრება პავლე მოციქულის თვალის დაავადება. პავლე მოციქულს რომ თვალები აწუხებდა, ეს ჩვენ შეგვიძლია მოვიკითხოთ, ახალ ახთმაში რამოდენიმე ადგილია ასეთი, რომელიც ამაზე მიგვანიშნებს. მაგალითად, გალატელთა მეოთხე თავის მე-15 მუხლში ასეთი რამ წერია: „ამოწმებ თქვენზე გალატელებო, რომ შეგძლებოდათ თვალებს ამოითხრიდით და მე მომცემდითო.“ ესე იგი, თვალებს ამოითხრიდნენ გალატელები, იმიტომ რომ თვალები აწუხებდა. ტრადიციული გადმოცემით ცნობილია, თითქოს მას სულ რაღაცა ჩირქოვანი გამონადენი ჰქონდა და ტკინილები აწუხებდაო პავლე მოციქულს. მართლაც რომ შეგიხედათ, ის გარეგნულად არ იყო მომხიბვლელი პიროვნება, ახოვანი, ისეთი როგორც პეტრე იქნებოდა, არა, ის მცირე იყო პავლე. თვალებით თუ აწუხებდა, მაგერ გალატელთა წერილიც ასე მთავრდება, მე-6 თავის მე-11 მუხლში წერია: „ნახეთ, რამ ხელა ასოებით მოგწერეთ ჩემი ხელი, თმაში ხომ სათვალები არ იყო და ლინზები და პენსნეები, რომ მას მოემარჯვებინა გამოდიდებელი და ისე დაეწერა. ვერ ხედავდა კარგად პავლე და გრაგნულში თუ ვინმეს არ კარნახობდა, აგერ გალატელთა მიმართ წერილი თვითონ ჩაწერა, დიდი ასოებით დაწერა მოუწია.“ ესე იგი, დავასკვნით, რომ მას თვალები აწუხებდა. თან თუ გავიხსენებთ იმ ფაქტს, მისი ბიოგრაფიიდან ისევ მივაკითხავ საქმე მოციქულას მეცხრე თავს, წამოდგა სავლე მიწიდან და თვალები გახელილი ჰქონდა, მაგრამ ვერაფერს ვერ ხედავ. ესე იგი, უფალს რო შეხვდა პირველი თვალებს ეტაკა. ესე იგი, მისი მიწიე თვალები, რასაც მანამდე ხედავდა და მისთვის რაც უფრო ფასეული იყო ფარისევლობის დროს, ეს უნდა ღმერთს დაებრმავებინა. მართლაც რომ დაბრმავდა, საქმე მოციქულას მეცხრე თავის მე-8 მუხლში წერია: „ხელი მოჰკიდესო პავლეს და ისე შეიყვანეს დამასკოშიო. სამი დღე ვერაფერს ვერ ხედავდაო.“ ღმერთმა თვალის ჩინი კი დაუბრუნა, მაგრამ ამ ბევრი ხეტიალის გამო უდაბნოში ხშირად უწევდა მას ყოფნა. უდაბნოში კი მაშინდელ პერიოდში ესეთი ქარები რომ იყო, ყორშაკი ქარები, როდესაც ქვიშის პატარა ნაწილაკები მოაქვს საშინაო ქარს, ქარბუქს, თვალის დაავადება იმ პერიოდში პირველ საუკუნეში ძალიან გავრცელებული იყო, ბევრი ბრმავდებოდა. პატარა ნამცეცები თვალებს ეტაკებოდა და იქ ეს ბაქტერიები, ეს რაღაც სპინსიბინძურე რჩებოდა უწყლოობის პერიოდში, პირობებში, შემდეგ თვალები უზიანდებოდა. მაგრამ ამაზე არ არის საუბარი. ახლა მივაქციოთ ყურადღება უფრო სხვა მომენტს და გავარჩიოთ უფრო დაწვრილებით მე-7 მუხლი. ეკალი რომ წერია, თვლიან ბიბლიის მკვლევარები, რომ ეს ლამაზად გადმოთარგმნილი ლიტერატურული სიტყვა გამოყენებული ამ წინადადებაში, მაგრამ დედანში, ბერძნულში, ეს სიტყვა ითარგმნება არა როგორც ვარდის რაღაც პატრაწვეტიანი ეკალი, არამედ როგორც ხის წამახვილებული ფიცარი, ჯოხი, აი თუნდაც პალო. აი ასეთი წვეტიანი ჯოხი იქნა მიცემული პავლეს სხეულისთვის, რომ დატანჯულიყო. პალო ეს სიტყვა გამოყენებული, რომელსაც ნიწაში აჭობენ, რომ მას მერე რამე დაამაგრო, მაგალითად მხვიარა მცენარე. ერთ-ერთი თარგმანია კიდევ: „ეკალი კი არა, შუბი. შუბი ხო რაღაც წაწვეტებული, გრძელი ნიფთია.“ უერენ უირისპის ასეთი რამ აქვს ჩაწერილი თავის გარჩევაში ამ ადგილს რო ეხება, რომ სასიკვდილო სასჯელის ერთ-ერთი საზარელი ფორმა პირველ საუკუნეში იყო ადამიანების წამება პალოზე ჩამოცმით. ესე იგი, ეს არის ისეთი საშინელი ტანჯვა, როდესაც ნელ-ნელა კვდება ადამიანი მას რომ პალოს გაურჭობენ. ესე იგი, როდესაც ეს ეკალი, ანუ პალო არის ნახსენები მე-7 მუხლში, პირველი ასოციაციულად მსმენელს ასეთი პალოთი ტანჯვა, ესე იგი ნელ-ნელა ტანჯვა, რომ მოიაზრება, ეს გაახსენდებოდა. ის ვინც ემხრობა იმ მოსაზრებას, რომ აქ თვალების დაავადება არ უნდა იგულისხმებოდესო, მათ მიერ მოწოდებულ დებულებებსაც გავეცანი და
რაც შინაგანად უფრო ამას ვემხრობი და ახლა ამას მოგაწვით. ხლა რომ ჩაუკვირდეთ მეშვიდე მუხს, აქ წერია სატანის ანგელოზი. ჩვენ ვთქვით რომ დაცემული ანგელოზები სატანას რომ მიემხრნენ, ისინი კიდე ცნობილია დემონების სახელებით. ესე იგი, ღმერთი უშვებდა, რომ სატანის ანგელოზს, ანუ დემონს მიენიჭებინა, ესე იგი, ტანჯვა პავლე მოციქულისთვის. ესე იგი, ეს არის პიროვნება. ეს არ არის რაღაცა ნივთი ან დაავადებაო, თვის მაგარტული, რომელსაც უსმენდი და მან ასეთი რა მოგვაწოდა. რომ მთელი ეს წერილი, მეორე კორინთელთა წერილი, ძირითადად ეხმიანება იმ უშველებელ პრობლემას, რომელიც კორინთელებს ჰქონდათ, და ეს იყო პრობლემა, რომ მათ ცრუმოძღვრები დაუშვეს თავიანთ რიგებში. და ცრუმოძღვრებს, აქ ალბათ ერთზე მეტი იქნებოდა, მოჰქონდათ სატანური აღმსარებლობა. ესე იგი, აღიარებდნენ ვითომ ქრისტეს, მაგრამ მათი ქრისტე არ იყო ჭეშმარიტი ქრისტე. მათ მიერ დამახინჯებული, შემოჩეჩებული, თვითონ რომ ქრისტეს ეძახდნენ, ეს იყო სინამდვილეში იმის მცდელობა, რომ ჭეშმარიტი სახარება პავლემ რომ მათ მიაწოდა, ეს გაებათილებინათ და მათი რწმენა მთლიანად დამსხვრეულიყო. და ეს იყო უფრო მეტი ტანჯვა პავლესთვის, როდესაც გაიგებდა, რომ მისი შვილები გზიდან გადასცდნენ. და ამ ცრუმოძღვართა შორის იქნებოდა ერთი პიროვნება, ან კიდევ რამოდენიმე, რომლებიც აი ამ სატანის ანგელოსით, დემონით იქნებოდნენ შეპყრობილნი და ამ არაწმინდა სულით ისაუბრობდნენ ცრუმოძღვრებაზე. და რომ წერია შემდეგ მუხში, რომ ილოცა პავლემ, სამჯერ ილოცა, რომ ღმერთს სასწაული მოეხდინა და თუნდაც მოეკვდინებინა ეს ცრუმოძღვრები, რომ მოეშურებინა ეს ცრუ აღმსარებლობა თავისი სულიერი შვილების წიაღიდან, ღმერთმა უთხრა: არა, მე ამას ვუშვებ, რომ ასე მოხდესო. ესე იგი, მთელი ეს უბედურებები კორინთოს ეკლესიაში რო ხდებოდა, ჯერ რაც კორინთოს პირველ წერილში არის ჩაწერილი, სექსუალური ცოდვები, თავიანთი გაუმაძღრობა, რო შეეკრებობდნენ, თან მთელი რიგი რაღაცები ღმერთმა თუნდაც იმიტომაც დაუშვა, რომ პავლეს შინაგანი სულიერი ტანჯვა მიყენებოდა, რათა მას აღზევებული წარმოდგენა თავის თავზე არ ქონოდა და არ გაყოყოჩებულიყო იმის გამო, რომ ის მესამეცამდე იყო ატაცებული. ფიქრობენ, რომ სატანის ანგელოზის მიღმა პიროვნება დემონით შეპყრობილი ადამიანი უნდა მოიაზრებოდეს, რომლის საქმიანობა მას უფრო მეტი ტკივილი გამოიწვია პავლეში, ვიდრე თუნდაც მისი თვალის დაავადება იქნებოდა. და ეს ღმერთმა დაუშვა, რათა მიიღო როგორც ქენჯნა, დამქენჯნოსო, რათა არ გამედიდურდეო. კიდე აქ წარია ეკალი სხეულში, მაგრამ უფრო სწორი თარგმანი იქნებოდა ეკალი სხეულის თვის. ესე იგი, დედანში არის, რომ ეს მის სხეულის გარეთ იყო, იმიტომ რომ თუნდაც ზმნა დამქენჯნოსო, ეს იგივე ზმარი, რომელიც მოიაზრებს მუშკის სახეში დარტყმას. ესე იგი, ხელჩართული ბრძოლის დროს, როცა გამწარებული ერთი ურტყავს მეორეს, დაუზოგავად სახეში ყველაზე მტკივნეულ ადგილას. რომ ღმერთმა დაუშვა, რომ აი ესეთი ძაფრი ტკივილები პრობლემოციკულს ქონოდა, როგორც ქენჩმა, როგორც სახეში ცემა, რათა არ გამედიდურებულიყო. ესე იგი, ყველაზე მეტი სულიერი დარტყმა და ტკივილი, რასაც პავლე მიიღებდა, ეს იქნებოდა მისი სულიერი შვილების შესახებ ამბის გაგება, რომ დემონების მიერ ნაკადაგები ცრუმოძღვრება კორინთოლმა ქრისტიანებმა მიიღეს და იქითკენ გადაიხარნენ. ზოგი თვლის, რომ თუ კონკრეტულ ვინმე პიროვნებას გულისხმობდა პავლე მოციქული, შესაძლებელია ეს ყოფილიყო დემასი. შეიძლება დემასი ეს არ ყოფილიყო. ნახეთ, სულიწმიდამ არ ჩათვალა საჭიროდ, რომ დაეზუსტებინა პავლე მოციქულს, აგერ მეორე კორინთოლთა ამ მეთორმეტე თავში რას გულისხმობდა იმ ეკალის მიღმა, ავადმყოფობას? შეიძლება, ვერ ვიტყვით დოქტრინალ, რომ არა, არაკეთა შემთხვევაში თვალის დაავადება არ იყო, შესაძლებელია ყოფილიყო, მაგრამ შესაძლებელია უფრო მწარე სევდა და ტკივილი, რასაც პავლე განცდიდა, ეს იქნებოდა მისი შვილების შესახებ ცუდი ამბავი და დემონით, სატანის ანგელოსით შეპყრობილი პიროვნების მიერ მიყენებული ტანჯვა ტკივილები. ეხლა დემოსი იმიტომ გავიხსენე, რომ დასაწყისში დემოსი იყო ერთ-ერთი, ვისაც ლუკასთან ერთად იხსენებდა პავლე მოციქული თავის წერილებში. მაგალითად, ფილიმონის მიმართ წერილი ასე მთავრდება. ეს ერთთავიანი წერილია, 23-24 მუხლებს წავიკითხავ. მოგიკითხავენ მარკოზი, არისტარქოსი, დემასი და ლუკა, ჩემი თანამშრომლები. ნახეთ, თანამშრომელია დემასი და ლუკა და ფილიმონის წერილში ამას იხსენებს. კოლოსელთა მიმართ
ბოლო თავი, მეოთხე თავის მე-14 მუხლი ასე ჟღერს. მოგიკითხავენ საყვარელი მკურნალი ლუკა და დემასი. თქოს ეს ლუკა მკურნალი და დემასი განუყოფელები არიან თითქოს ეგეთი შთაბეჭდილება დაგვრჩება სულ მას ახლავან და ემსახურებიან. მაგრამ ქრონოლოგიურად ყველაზე ბოლოს დაწერილი ტიმოთეს მეორე წერილი ასე მთავრდება. დემასმა შეიყვარა ეს წუთი სოფელი, მიმატოვა და წავიდა. მარტო ლუკაღა არის ჩემთანო. ნახეთ, ის ვინც მისი თანამშრომელი იყო, ის ვინც მისი ახლობელი ადამიანი იყო, ვის ახალსაც ის წერილებში იხსენებდა, დადგა მომენტი, რომ პავლე მიატოვა. მეტი არაფერი არ არის ჩვენთვის მოწოდებული, მხოლოდ ეს რამოდენიმე ამონარი. ავტობიოგრაფიულად, ესე იგი, რა გადავეკიდა მსგავს ავტო, ესე იგი ბიოგრაფიული ცნობები ჩვენთვის უფრო ცნობილი რომ ყოფილიყო, სინამდვილეში რა დიალოგები იყო, რა კონკრეტული შემთხვევები რის გამო დაუპირისპირდა დემასი პავლეს, საინტერესო იქნებოდა, მაგრამ ეს ჩვენ თვითონ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ რამდენი ადამიანი შეიძლება იყოს ჩვენ ცხოვრებაში შენიანი რო გგონია, გამოხდება წლები და მე აღმოჩნდა რომ უბრალოდ მოტმასნებული ყოფილა დემასივით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დემასმა წუთი სოფელი შეიყვარა. ალბათ როგორ ეთკინებოდა გული პავლეს, ოდესაც მიატოვა დემასმა და წავიდა. ხო შეიძლება მანამდე იყო დაპირისპირება, კამათი, შეიძლება თავის გასამართლებლად დემასი გამოვიდა და სხვებს ისეთი რაღაცა ელაპარაკა პავლეზე, თქვენ რა იცით, მე მის გვერდით ყოფილვარო და ცილი დასწამა. აი ასეთი ტკივილი ახლობლის მიერ მიყენებული უფრო საშინელი ტკივილი იქნებოდა პავლესთვის, როგორც სახეში მუშტის ცემა, ზმნა ქენჯნის მიღმა რომ მოიაზრება ბერძნულ დედანში. მაგრამ ღმერთმა ესეთი რაღაცეები პავლეს ცხოვრებაში, პავლეს ბიოგრაფიაში ღმერთმა დაუშვა, რათა ის არ გამედიდურებულიყო. ესე იგი, ღმერთს გონებაში მაინც ახსოვს და იცის და ყოველთვის რომ ჩვენ მაინც ადამიანები ვართ. ყიფე ორგანიზმი გვახლავს, ცოდვილი სხეული, რომელიც ცოდვისკენ გვექაჩება, სული კი იქ არის, მაგრამ ხანახან სული წმინდა ბჟუტავს ჩვენში და ღმერთი გოუნება ემანდ არ ჩააქროთო მისი ბჟუტარება. ამიტომაც ღმერთმა ჩათვლა საჭიროთ, რომ ისევ და ისევ გვახსენებს რომალთა მეხუთე თავის მეორე მეხუთე მუხლებით, რომ ხანდახან შეჭირება არის საჭირო და ეს შეჭირება რომელთაც პავლე მოციქული იქადის, იკვეხნის, იმიტომ რომ იცის, რომ შეჭირება იქმს მოთმინებას, მოთმინება იქს გამოცდილებას, გამოცდილება შეიქმს იმედს, ხოლო იმედი კი ქრისტიანისთვის არ არის შემარცხვენელი. ამ წერილიდან კონტელტას მეორე წერილის მე-12 თავიდან ჩვენ სწავლობ თუ როგორია სწორი დამოკიდებულება უბედურებისადმი, ან ტკივილისადმი, ან შეჭირებისადმი თავს რო დაგვატყდება. მიიღო, დაფიქრდე, იკვლიო, გული ჩხრიკო, მოსანანიებელი მოინანიო და რაც არ გაქვს მოსანანიებელი და ვერ მოგიძებნია ახსნა რატომ შეიძლება, მაინც მიიღო. მიიღო იმიტომ რომ თუნდაც ვერ ახსენი, მაგრამ მიიღო ის ტანჯვა რომ ღმერთმა დაუშვა, რათა რაღაც არის შენში რომაც შეიძლება გაგაამაყოს, სხვებს რომ შეადარებ შენ თავს, აი თუ აი რამდენ ხანი ახ ქრისტეს ემსახურებიო და ამ გაამაყებამ ცუდი რამე არ შემოიტანა შენში და ეს იყოს როგორც დამცველი მექანიზმი შენში ჩადებული. მე რომ ხშირი რომ წელი არ სამჯერ შევევედრე უფალსო, რომ ეს გამშორებოდაო, ესე იგი სატანის ანგელოსი. შესაძლებელია ამ დროს პავლე მოციქული ისეთ ფსალმუნებს ამბობდა, რომელშიც ნახსენებია რომ აი ღმერთო მოკალი, ღმერთო მომაშორე. მაგრამ ღმერთის პასუხი ასეთი იყო: საკმარისია შენთვის ჩემი მადლი, ვინაიდან უძლურებაში ხდება სრულყოფილი ჩემი ძალაო. მეცხრე მუხლის დასაწყისში ზმნა მითხრა ბერძნულად ისეთი ფორმა არის გამოყენებული, რომელიც მოიაზრებს ერთხელ და საბოლოოდ მითხრაო. ესე იგი, გადაწყვეტილება იყო შეუვალი, რომ ამას ღმერთი აღარ გადასთქვამდა. მითხრა საკმარისია. პავლე მოციქულს ნებადართული არ ქონდა ჩვენთვის მოეთხრო თუ რაიხილა მესამე ცაზე ღმერთთან რომ იყო, მაგრამ ის გვიზიარებს თუ რა უთხრა ღმერთმა, როცა ის დედამიწაზე იტანჯებოდა. აი მეცხრე მუხში ჩვენთვის გაჟღერებულია ის ღვთიური წინადადება პავლეს რომ ეთქვა, მაგრამ თითოეულ ჩვენგანისთვის რომ გამხნევება, როცა ჩვენ დავიტანჯებით, რომ მივიღოთ ეს ღმერთისგან და ესეთი რამ აღიაროთ, რომ უძლურებაში ხდება სრულყოფილი ღვთის ძალა. ადამიანი როდესაც ბოლომდე ფარხმოს დაყრის ღმერთის წინაშე და აღიარებს თავის უსუსურობას, ღმერთი მაშინ უფრო დიდი ძალით შემოდის, უფრო მეტ მადლს გადმოაფქვევს მასზე,
და ისეთი ხუთაებრივი სულიერი ძალით აღჭურვას, რომ შემდეგ ის რო დაუფიქრდება, თვითონაც გაუცებულია და აღიარებს და დაამოწმოს, რომ ეს მართლა მან კი არ გააკეთა, ეს ღმერთმა გააკეთა. უძლურებაში ხდება ჭეშმარიტად სრულყოფილი უფლისწალა. ამიტომ უფრო ხალისი დავიგვეხნით ჩემს უძლურებაშიო, რათა ქრისტეს ძალა დამკვიდრეს ჩემში. აი, მთელი მიზანი, თუ რისთვის მოყვა ეს ამბავი პავლე მოციქულმა, სულიწმიდამ რატომ დართო მას ნება, რომ გაეხსენებინა 14 წლის წინ მომხდარი ამბავი მისი ცაში ატატეცებისა, ის იყო, რომ საბოლოო ჯამში აქამდე მოსულიყო და ჩვენთვის ეს მთავარი წინადადება დაეტოვებინა. თითოეული ჩვენგანი უნდა ვესწრაფოთ, რომ ქრისტეს ძალა დამკვიდრდეს ჩვენში და თუ ჩვენ ადამიანები ვამბობთ, რომ ძლიერები ვართ, ვერ შემოვა ის ჩვენთან. ჩვენ რომ მთლიანად განვიძარცვებით, ადამიანური იმედებით, მაშინ ღმერთი გაასუფთავებს ჩვენ შინაგანს და თავისი ძალით, ქრისტეს ძალით სამკვიდრებელს დაიდებს სავანეს ჩვენ შინაგანში. მეათე მუხლი ასე ჟღერს: ამიტომ ვხარობ უძლურებაში, შეურაცხყოფაში, გაჭირვებაში, დევნასა და შევიწროებაში ქრისტეს გულისთვის, ვიდანაც როცა უძლური ვარ, მაშინ ვარ ძლიერიო. მერთმა არ მოაშორა პავლეს გაჭირვება, მაგრამ გაუმრავლა მადლი. ესე იგი, პავლე ეხვეწება, ემუდარება, სამჯერ სთხოვა: მომაშორეო შეჭირვება, ჭირი, ტკივილი, თვალის დაავადება იყო თუ დემონებით შეპყრობილი ის ცრუმქადაგებლები მის საყვარელ შვილებს რომ წაეპოტინენ. ესე იგი, ისინი არ მოაშორა, ღმერთმა ეს დაუშვა, მაგრამ მადლი მადლზე მისცა. როგორც იოანეს პირველი თავის მე-16 მუხლში კითხულობთ: მისი სისავსიდან, ესე იგი უფლის სისავსიდან მივიღეთ ყველა მადლი მადლის წილ. მადლი მადლის წილ ჩემთვის გაუგებარი იყო და უფრო მივაკითხავდი რუსულს და ინგლისურსაც ხდებოდი და ახლა შევეცდები მე გადმოვთარგმნო იქ რაც წავიკითხე. ესე იგი, მადლი მადლის წილ ნიშნავს: მივიღეთ ერთი მადლი, რომელსაც მოსდევს მეორე მადლი, მას კიდევ სხვა მადლი მოსდევს და ასე უსასრულოდ. Одно благословение за другим. Руслуში ასეთია და ინგლისურში ეს იგი მადლს კიდე მადლი მოყვება. ეს არის სულიერი საჩუქრები, რომელსაც ქრისტიანი ღებულობს ღმერთისგან. რომელსაც თლიანად ღმერთს ჩამოიკიდება და აღიარებს, რომ ის თვითონ უსუსურია. მადლი მადლის წინ სისავსიდან მივიღეთ და ეს ისეთი წყაროა, რომელიც არ მოიწურება. მეორე კორინთელთას 19 თავის 18 მუხლში ადრე წავიკითხეთ, რომ ღმერთ ძალუც გაგამდიდროთ ყოველგვარი მადლითო, რათა თქვენ ყველაფერში მუდამ ყოველივეს საკმარისად მქონენი დიდარნი იყოთ ყოველ კეთილ საქმეში. ესე იგი, ღვთისთვის სათნო საქმის აღსასრულებლად ღმერთს უამრავი მადლი აქვს, ამოუწურავი, და ჩვენ მიგვესვლება იქამდე. უენ ურისბის ფორმულირებით, ძალა, რომელმაც იცის, რომ ძლიერია, სინანულეში არის სუსტი და პირიქით სისუსტე, რომელიც აცნობიერებს, რომ სუსტია, ძალას ფლობს. ღმერთმა არ მისცა პავლეს ახსნა განმარტება, თუ რატომ არ მოაშორებდა მას ეკალს ან პავლოს სხეულისთვის, არამედ ამის ნაცვლად მისცა დაპირება, მისცა აღთქმა, რომ თავად ის იქნებოდა მისი შემწე. იობი რომ იტანჯებოდა, მან არ იცოდა რა დიალოგი შედგა ღმერთსა და სატანას შორის. წიგნის ბოლოში ღმერთი არა უხსნის იობს, თუ რა მოხდა. ეს ჩვენ კითხველებმა ვიცით მხოლოდ. ღმერთს არ სჭირდება თავის მართლება. ამის ნაცვლად ღმერთმა უფრო მეტად აკურთხა იობი, ვიდრე ის მანამდე იყო. მე-11 მუხლში კითხულობთ: უგუნური შევიქენი, რა გიყვეხნი, თქვენ მაინძულეთ. თქვენ გევალებოდა ჩემი ქება, ვინაიდან არაფრით ვარ ესოდენ მაღალ მოციქულებზე ნაკლები, თუმცა არაფერს წარმოვადგენო. მოციქულის ნიშნები ამოქმედა თქვენ შორის ყოველგვარი მოთმინებით, ნიშნებით, სასწაულებითა და ძალებით. ნახეთ, მე-12 მუხლში პავლე მოციქულს დასჭირდა მათთვის შეეხსენებინა, რომ რატომ თვით მათ უფრო მოციქულებად და მივიწყებთ მე? იმიტომ რომ ის ცრუმოცხრები, მათა რომ იყვნენ შემოპარულნი და მოციქულობას ჩემულობდნენ, ვერ მოახდენენ იმ სასწაულებს, რომ ის აღსრულების უნარიც პავლე მოციქულს ღმერთისგან მიეცა. მოციქულებად ჩაითვლებიან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც თავად იესოს მიერ ინდივიდებად იყვნენ არჩეულნი და შემდეგ ღმერთმა მათით დიდი სასწაულები მოახდინა. ბიბლიიდან ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ 14 პიროვნებას ვიცნობთ, რომლებიც იესო ქრისტეს მოციქულებად არიან წოდებულნი. ესენი იყვნენ 12 მოციქული, ახალ აღთქმაში ემწერია, ერთ-ერთი იყო იუდა, რომელიც მოციქული იყო, მაგრამ უღალატა და ჯოჯოხეთში წავიდა, მატათია ჩაენაცვლა იუდას, ეს მე-13, ხოლო შემდეგ მოციქულებს მიემატა პავლე. ესე იგი,
პირადად იესო გამოეცხადა პავლეს, როგორც პირადად იესომ მოირჩია ის 12 მოციქული და პირდაპირ იესოსგან ისწავლეს და იესოსგან მიიღეს ის სასწაულების მოხდების ცუნარი. Pavle ახსენებს მათ მეთორმე და მუხში, რომ ის ნიშნები, სასწაულები და ძალნი, რომელიც მოციქულებისთვის იყო დამახასიათებელი, მან კორინთელთა შორის გამოავლინა, დემონსტრირება მოახდინა. ეს მათ უნდა გახსენებოდათ და დარწმუნებული იყვნენ, რომ პავლე იყო მოციქული და არა ის სრულმოძღვრები. მეცამეტე მუხში სარკასტულად წერია, რომ თუ ის არის ჩემი დანაშაული, რომ ძიმე ტვირთად არ დაგაწექითო, თუ ეს არის დანაშაული, მაპატიე თუ ასე ამბობს. ესეც პავლეს სარკაზმი. აჰა, მზად ვარ, მესამედაც მოვიდე თქვენთან და არ დაგაწვევით მძიმე ტვირთად, ვინაიდან მე თქვენ გეძებთ და არა თქვენსას. მე-14 მუხლიდან ვხვდებით, რომ პავლეს აბრალებდნენ თითქოს ის მოძღვრებაში და ქადაგებისას მხოლოდ მათ მატერიალურს შენატრო და თითქოს მათგან მხოლოდ ფულის აკრეფა ეწადა და მატერიალური მოგებისთვის იყო ამ საქმიანობაში. არანაირად. პავლე უბნება, მე თქვენი მატერიალური რამ კი არ გვჭირდება. თქვენ გეძებთ, თქვენ მინდა რომ მოგვნდეთ, თქვენ ახართ ჩემი სულიერი შვილები და იმასვე სწრაფი როდის გამოისახება თქვენში იესო. მე-15 მუხში ძალიან დიდი სევდით არის ეს სიტყვები ჩაწერილი, თუმცა რაც უფრო მეტად მიყვარხართ, ნაკლებად გიყვარვართო. ასე იყოს. დასცენს მე-16 მუხში პავლე მოციქული, ნაკლებად გიყვარვართ, ეგრე იყოს. თუმცა მე ხომ არ მამსულა რომ თქვენ რამეთი დამემძიმებინებით. დაემძიმებინა, ესე იგი პავლე მოციქული არანაირად არ ამძიმებდა კორინთელებს. და არც ისე იქცეოდა თითქოს, აი, მე ხო თქვენგან არაფერს არ ვიღებ გასამჯელოს და სამაგიეროდ თითქოს სხვა ვინმე გაეგზავნოს. ეტყობა ამასაც აბრალებდნენ მას და გაახსენებს რა, ტიტე რომ გამოგიგზავნეს, გამოგიგზავნეთ ისარგებლა ტიტემ რამეთი, რადგან ჩემი გამოგზავნილი იყო. გამოგიყენათ ტიტემ რამეთი, განატიტეც იმავე სულით არ დადიოდა. იმავე ნაკვალებზე, რომელზეც მე დავდიოდიო. ესეც არის შეხსენება ბიოგრაფიიდან. პავლე მოციქული როგორ იყო მათ შორის წელწადნახევრად როგორ ცხოვრობდა კორინთელებთან და ქადაგებდა ქრისტეს. ამას შეახსენებს და ამას ამოწმებს. ისევ ფიქრობთ, რომ თავს მიმართლებ თქვენთან, წავიკითხავთ მე-19 მოხში. ესე იგი, მთელი ეს წერილი ჩაწერილი მათთვის ესეთი სითფოთი გადმოხვილი. და ამ წერილში ამ გადმოსვლისას ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზები რომ არის ჩვენთვის მოწოდებული, განა კორინთელებმა თავის მართლებად ჩაუთვალონ პავლეს არანაირად. პავლე წერს, რომ საბოლოო ჯამში მისი მიზანია, რომ კორინთელები აღშენდნენ. მათი სულიერი აღმშენებლობა არის პავლეს მიზანი. მე-19 მუხლის ბოლოს წავიკითხავ. ღვთის წინაშე ვლაპარაკობ ქრისტეში და ყოველივე ეს საყვარელო თქვენს ასაშენებლადაო. ესე იგი, ის რაც პავლე მოციქულმა გაიხსენა, ის რაც მას შემთხვა 14 წლის წინ, ის რაც ის განიცდი და იტანჯებოდა, ყველაფერი ისევ იმიტომ მოუყვა, რომ მათთვის ეს ყოფილიყო მაგალითი, გამხნევება, თუ ისინიც მსგავს მდგომარეობაში ჩავარდებოდნენ, რომ უდანაშაულოდ დაუწყებდნენ მათ დევნას, შევიწროებას, გინებას, გახსენებოდათ პავლე მოციქული და გახსენებოდათ ყველაზე კარგი მაგალითი, რომელსაც პავლე მოციქული შესრულებდა, ეს იყო იესოს მაგალითი, რომელიც სრულიად უდანაშაულოდ ჯვარზე იქნა გაკრული, რათა მამაღმერთის მიერ მიცემული მისია აღესრულებინა. პავლეც აგერ არის მათ შორის როგორც დაუღალავი მსახური, რომელიც ღვთის სიყვარულით თავის მისიას სახარების გავრცელებისა აწვდის მათ. ბოლო მუხლებში, მე-20 და 21 მუხლებში, ჩვენთვის მოწოდებული არის ჩამონათვალი იმ საშნელი ცოდვებისა, რომელიც ახასიათებს ადამიანთა გაერთიანებას, რომელსაც უნდა ერიდონ კორინთელები ურსბიდან. მოვიკითხე და ქადაგებელთანაც მაგათთანაც მოვისმინე, რომ პავლე მოციქული ითვლება ჩამონათვალთა ოსტატად. ჩამონათვალი ჩვენ შეგვიძლია და მოვიკითხოთ გალატელთა 5 თავში, ჩამონათვალი იქ მოითვლის 16 ქმედებას, რომელიც ხორცის საქმეებს ახასიათებს. ჩამონათვალს შეგვიძლია ჩვენ გავეცნოთ პირველ კორინთელთას 6 თავში, იქ 10 ჩამონათვალია, თუ როგორი პიროვნებები ვერ შევდნენ სათესასუფალოში. აქ ჩვენს თავში ჩამონათვალი შედარებით მოკლია, მხოლოდ 8 ჩამონათვალია, მაგრამ ეს არის უმთავრესი, რომელიც ახლა პავლე მოციქულს გონებაში აქვს და აფრთხილებს მათ, რომ ერიდო, შეახსენებს, ევედრება, ეხვეწება როგორც მამაშვილებს, რომ ნუ იქნება თქვენში შუღლი, შური, ძვინვარება, დავიდარება, ცილისწამება, ენატანიობა, სიამაყე, არეულობა. ეს ჩამონათვალი არა მარტო კორინთელებისთვის არის მოწოდებული, არამედ ჩვენთვისაც. აგერ 21 საუკუნეში წავიკითხავთ და ვფიქრობ ჩვენს აქციას, ყოველდღიურ სიტყვაპასუხს ახლობლებთან, ნაცნობებთან და აგერ ტესტი.
ენახოთ მიუტანე დღეს ერთ ადამიანს მეორის შესახებ ზოგს უკან ხომ არ მალაპარაკებდა სიამაყე ხომ არ მალაპარაკებდა მძვინვარება შური და ბოღმა ტესტი არის დადებული და ახლა კითხვისას ეს უნდა გავიგოთ წავიკითხოთ გავიაზროთ დავუფიქრდეთ გავიხსენოთ პოლემოციკული ამბობს არ მომიწიოს ნეტავ ისე მესამეჯერო ჩამოვალ და გლოვატირელი არ მომიწიოს მათ გამო ვინც მოუნანიებლები დარჩებიან. ზიგი პავლე უშვებს იმას, რომ ადამიანები შეცდებიან, ადამიანები ენატანიობას ჩაიდენენ. ან მათ დავიდარება ახასიათებს, იცის, მაგრამ მეუბნება, მოინანიეთ, არ დარჩე თამაში. 21 მუხლი ასე ჟღერს. მართლაც ვინც ადრე შეცოდეს და არ მოინანიეს, მათთვის არ მომიწიოს გლოვატირილიო. არ მოინანიეს უწმიდურობა, არ მოინანიეს სიძვა, არ მოინანიეს გარყვნილება, რასაც ისინი შეჩადიოდნენო. ეს ადარდებს პავლე მოციქულს. გალატელთა მეხუთე თავის მეცხრამეტე მუხლი დაწყებული ჩამონათვალი რომ გავიხსენე, არ შემიძლია არ წავიკითხო, იმიტომ რომ ეს ხორცი საქმეებს ეხება და სწორედ ასეთი საქმეების ჩამდენი არიან ღვთის კაცს რომ ასევდიანებენ. აი ასეთია ხორცი საქმეები: სიძვა, უწმინდურობა, თავაშვებულობა, კერძსახურება, მისნობა, მტრობა, ჩხუბი, ეჭმიანობა, რისხვა, შუღლი, უთანხმოება, განხეთქილება, სიძულვილი, მკვლელობა, ლოთობა, გაუმაძღრობა. პირველ კონტროლდას მე-6 თავის მე-9 მუხლიდან წავიკითხავ: განაარიცით, რომ უსამართლონი ვერ დაემკვიდრებენ ღმერთის სამეფოს, თავი არ მოიტყუოთ, ვერც მეძავ, ვერც კერთაღონისემონ, ვერც მრუშნი, ვერც დადებლებული, ვერც მამამთავალნი, ვერც ქურდნი, ვერც ხარბნი, ვერც ლოთნი, ვერც მლანძღონი, ვერც მტაცებელნი, ვერ დაემკვიდრებენ ღმერთის სამეფოს. კითხულობთ ბიბლიას, გადავშლით, წავიკითხავთ. ნუ გადავახტებით ამ უხლებს, ამ ჩამონათვალს. ესე არ არის ჩვენთვის მოწოდებული როგორც რაღაცა ლიტერატურული სიტყვების რახარუხი, არა. თითოეული არის ტესტი, თითოეული არის დასაფიქრებელი ჩვენთვის. მე ხوار ჩავიდინე, მე ხوار მემიწვის ეს ცოდვა. და თუ ეს ცოდვა ჩამიდენია, მადლობა ღმერთს. მოწოდებული არის გზა, რომლითაც უნდა მოხდეს ჩვენი სულების გასუფთავება. ამით დავასრულებთ დღევანდელ საუბარს. ეს არის ჩაწერილი პირველი კორინთელთას მე-6 თავის მე-11 მუხლში. ასეთი იყო ზოგიერთი თქვენგანი უწინ. ესე იგი, ვიყავით მლანძღველები, ამაყნი, ქურდები, ხარბნი, მტაცებელნი და სხვა ჩამონათვალი. ესე იგი, ასეთები იყავითო ზოგიერთი, მაგრამ განიბანეთ, მაგრამ წმინდა გახდით, მაგრამ გამართლდით ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით და ჩვენი ღვთის სულით. ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენ ცოდვილი ადამიანები ხშირად ასეთი გამაყებულები სულიად უსაბაბოდ. ღმერთმა მადლით აგვასოს და გაგვბანოს, წმინდა გაგვხადოს და გაგვამართლოს. ამას ვეუბნებით უფალს ქრისტეს სახელით. მადლობა მოსმენისთვის. როგორც მოისმინეთ, ერთ ოფისეთი არის თავიცით, თითქოს არის რაღაცა ეგზალტაციას აქვს ადგილი. ბევრი ვერ გაიგებს ამ ადგილს, აი ლაპარაკი არის პავლეს, თქვათ მესამე ცამდე ასულა როგორ შეიძლება სხეულით, სხეულის გარეშე. თან ეს რა კონტექსტში აქვს მოყვანილი, რომ ისინი ტრაბახობენ ყველაფრით და ამას აბუჩათიგდებენ. ახლა პავლეს ეს პირდაპირ გაგებით ღმერთის წარგზავნილია, მაგრამ იქ ახლა ჩამოყალიბდა ჯგუფი, რომელიც ამას მასხათიგდებს, ხო? არაფრით არ მიაჩნიათ, აკრიტიკებენ, თვითონ ტრაბახობენ. და ამიტომ ეს სამ თავში, მე-11-12-ში, კორინთელთა მეორე თავი გულისხმება, პავლე სწორედ ამათ ცემს პასუხს. და ნახეთ, როცა მიდგა ჯერი მე-11 თავში, მე-10-ში, რომ აი უგუნერები ტრაბახობენ თავიანთი წარმატებით და მეც მაშინ მოდი გავთავხედები და გავუგუნურდები, იმიტომ რომ იმათ ენაზე ელაპარაკებია ეს. და ნახეთ კაცი, რომელიც იცი უფრო მეტი სატრაბახო აქვს, თურმე მალავდა რამდენი ხანი. და აგერ მოყვანილი იქნა ციტატები, ადგილები საქმე მოციქულიდან, პავლეს გარკვეული პატარა ბიოგრაფიები, მანდარი მოცემული საქმე მოციქულთაში, ასევე არის გალატელებში, ასევე არის რომელებში სულიერი რაღაც გარკვეული მდგომარეობა მე-7-მე თავში და აი კორინთელებში არის. და აი ამას რო შევკრიბოთ გარკვეულ წარმოდგენას შევიქმნით თვითონ პავლეს პიროვნებას. თქვათ ესე არ არის ისეთ რაღაც ესეთი ბუნდოვანებით მოცული. თავარი მაინც პავლეს დამოკიდებული ვარ ღმერთთან. იმ ღმერთთან, რომელიც განკაცებული იყო. და თავი დროს მას ყურადღება არ მიუქცევია, იმიტომ რომ ეს 20 წელს იყო, როცა ხდებოდა ის ამბები. ეს არის სადღაც ახალი წელთაღრიცხვით დაბადებული 10 წელს, 10 წელი
და 34 წელი არის როცა უკვე ეს მასში არის უკვე ღმერთს რო ხვდება და სულეთ ახალგაზრდა რა მოდი ვთქვა და იქიდან მოყოლებული ეს ვიდრე მას თავს არ მოხვეთავდნენ და ეს ხდება სადღაც 68 წელი ესე მაგ რაიონებში 66-8 წელი პირველ ნახლობით რიცხვებია ზუსტი თარიღები ჩვენ არ გაგვაჩნია და რაღაც გარკვეულ წარმოდგენას გვაძლევს იმ ეპოქაზე მდგომარეობაზე და ესე ასრულებს სიცოცხლეს მაგრამ მანამდე ეს რაღაც ძალიან ისეთი შრომატევად იმას ეწევა რა. ახლა ესე ბიოგრაფია არ არის ახარბიერო. დღეს უფრო გაცილებით არ მდგომარეობაში არიან. აი დიპლომირებული საყდელობა დავარქვათ, თუ რავი ადავარქვათ მოძღვრები და იგივე კომფორტაბლური ქვეყნებში, კომფორტაბლური სემინარიებიდან გამოსული მწიგნობრები, რომლებიც ზოგი ზუსტი იმებით დაკადაგებენ, ზოგი თავის ინტერესებიდან გამომდინარე, ისეც კარგია თუ ზუსტად ისე გადმოცემ საღთო წელს, როგორც ბიბლიაშია და არაფერი დაამატო. ასეთები რა თქმა უნდა ცოტანი არიან ახლა და რა ზრუნავა უფრო და უფრო მცირესობაში გადავლენ ესენი. ხდება მოდერნიზირება და ტრანსფორმირება საღთო წერილისა და ეპოქის შესატყვისი ხდება გამიგეთ. რა ეპოქის ძირითადი მოთხოვნილებები, ღირებულებები რაც არის, იმას უქვემდებარებენ ბიბლიას. და გაცილებით რთული მდგომარეობა იყო პავლეს დროს ეს პირველი საუკუნია. და პირველი საუკუნე თითქმის 200 წელი მაინც რომის ისტორიაში ოქროს საუკუნე არის და ძალიან ისეთი ცხოვრება არა, ზენიტს, აი ყველანაირი გაგები ზენიტში არის რომის იმპერია. ხო, აქ აღვირახცნობაც იხსენიება და ყველაფერი ფუფუნებაც. და მასათვითარებაში თან პოლითეისტური არის მთელი რომის იმპერია, წარმოიდგინეთ ახლა რა შეჭირებას განიცდიან ადამიანები, რომლებიც ჭეშმარიტ სინათლეს ქადაგებენ. და თან ქადაგებენ იმას, რაც რეალობა და რაც არმოსახვითი და არა ფილოსოფიური თეორიების არავცებებს არავენ. ეს არის რეალური ღმერთის შეხვედრა ადამიანებთან და აი ეს ინფორმაცია უნდა მიიტანო. ხარება, ახალი ამბავი. არაფერი არ არის თეორია, ნახეთ, პავლეს წერილებში არ არის სისტემა, თეორია ადამიანურ დონეზე, არ არის წრეტა, მედიტაციები, არ არის რაღაცა ვაჭრებიდან გამოსავალი, რაღაცა დებულებები, ეს არის ქადაგება მაცხოვარზე. ეს არის ინფორმაცია ცოცხალ ღმერთზე, რომელსაც ადამიანები მუდამ ეძებენ და განსაკუთრებით რომის იმპერიაში სულ უამრავი ტაძრებია, არის გაუთავებელი თაყვანისცემა, ყველას თავის ღმერთ იყავს, ხო? და აი ასეთ სიტუაციებში ახლა, როცა ესეთი ხმა ისმის, რომ ღმერთი ესტუმრა სამყაროს, მერე აწამეს, ჯვარზე გააყრეს და აღმაღლდა და ამაღლებული და განდებული ღმერთი ხდება იესო პავლეს, ეს ძალიან დაუჯერებელია. და ბევრს რაღაც საგონებელში აგდებდა, როდესაც პავლე, რომელიც ადრე დაზედა ქრისტიანებს, უცებ ამათ წრეში ხვდება და მეორისთვის ეს რაღაცა ცოტა ეჭვის გამომწვევი რაღაცა მოვლენა არის, სანამ არ დარწმუნდებიან, რომ ეს მართლაც, მართლაც ქრისტეს მოციქული არის. და არც თუ ტყუილად, ნახეთ, ახალი აღთქმაში უამრავი წელი, თითქმის 27 წიგნი არის ახალი აღთქმისა და 14 საბტური პავლე არის, ღმერთმა ასე ინება, მხოლოდ აი ტანჯვით მოპოვებული არის. მისი ცხოვრება არ არის ახარბიელო. მას არ აქვს ცხოვრება. მას შეიძლება კარგი ბედნიერი ცხოვრება გაეგრძელებინა იმ ფარისევლებში ყოფილიყო, მოწინავე ყოფო მაღალ იერარქიაში წასულიყო, იმიტომ რომ გამალიელის მოწაფე იყო და ეს იყო ეთყობა ძალიან გულისყურიანი და ბეჯითი მოსავლე. თვითონ გამალიელი აღიარებს ამას, ესეც იძახის ამას, რომ ეს გამალიელთან, ეს გამალიელი კი წარჩინებული პიროვნება იყო თეოლოგიის საკითხებში. ეს იქ არ დარჩა. გამოვიდა, ხა წარმოიდგინე როგორ გადაეკიდებოდა ამას ხალხი. და ამას ვერ შეძლებს ადამიანი თავისი თეორიებით. პავლეს არ აქვს თავისი თეორია. სხვა არის, როცა საკუთარ რაღაცას ქმნი და მეორე ლიდერი ხარ. აი აქ ეკლესიის ლიდერი პავლე არ არის. ეკლესიაში ხალხი შეყავს თვითონ, აი ქუჩა-ქუჩა დარბის და ღმერთს უგროვებს ადამიანებს, ეგ არის უცნაური. თუ დააკვირდებით, თელ რომის იმპერიის ტერიტორიაზე ეს ღმერთს იესო ქრისტეს ადამიანებს უგროვებს, მიხავს ადამიანები. თვითონ არ არის ლიდერი. ამიტომ არის, რომ ეკლესიის თავი იესო ქრისტე რო არის. დღეს ჩვენ უყურებთ სულ სხვა რამეს. დღეს გაერთიანების სათავეში არის უწმინდესი, უნეტარესი იქ პაპი და არის თაყვანისცემა ამ ხალხის. ამ დროს პავლე ქრისტე ნახა ამ პიროვნებამ კაცო. ამას უნდა დაიარსებინა რაღაცა ორგანიზაცია და ლიდერი ეს უნდა ყოფილიყო უზმინდესი, უნიტარესის და იერარქიის მომწყობი, მაგრამ ეს არის რიგითი, აი პირდაპირი გაგებით მისიონერი გამიგეთ, რა აკისრია მას,
მიუყვანოს ღმერთს ადამიანი. აი პავლე მაგალითი რატომ არის? ცი თანამედროვე იქიდან მოყოლებული 2000 წელი გავიდა. აი ამას უკვე ბევრი აღარ აკეთებს, რომ ქრისტეს მიუყვანო ადამიანი. შენთან არ უნდა მიიყვანო. Შენ ორგანიზაცია არ უნდა შექონა. დღეს პროტესტანტული გაერთიანებებიც ეს არის ერთი ლიდერის წინაშე მისული ხალხი. Ну, зог заарфес мхадагебели, მაგრამ მოდი თქვა რომ ის ლიდერი არის რა. ა ყველაფერში ორგანიზაციის წევრია და ანგარიშვალდებულია ყველა ამასთან თავი დახარონ. როგორც პროტესტანტულ სივრცეში და არაფერს აღარ ვამბობ კათოლიკების არ ეგ სახელმწიფო, რელიგია სახელმწიფო. მართალია დაჩუტულები არიან ახლა ასევე ორთოდოქსი მართლმადიდებლობა რუსულ ქართული და ასე შემდეგ. და განსაკუთრებით საქართველოში ეს რა ვიცი, ეს ქართულ სივრცეში მოდელს უფრო დიდი წონა აქვს ვიდრე პრემიერ-მინისტრს. ვიდავოთ აი ნებისმიერი მღვდელი უფრო მაღალი სტატუსით სარგებლობს ვიდრე ღარიბაშვილი, მაგრამ ღარიბაშვილი დღეს არის ხვალარი იქნება, ის მღვდელი სიკვდილამდე იქნება. და ბერს გამოიცვლის კიდე. ასევე შიოლაშვილი. ეს არის უმაღლესი რაღაცა იმის წარმომადგენელია რა იერარქიაზე, უმაღლესი პირისა და თელი მოსახლეობა ანგარიშვალდებულია და ამას სულ ყველაფერი ეპატიება, ეს გინდა ჩარტერული ისით გადაფრინდეს, გინდა დაუგომარცებული ცხოვრება დაიწყოს, გადაცვლა წავდეს, წამოიდეს. ამას ყველაფერი აი შეერჩა და შეერგო. ნახეთ ორგანიზაციის დამაარსებლების სათავეში არიან ადამიანები, რომელ ადამიანებსაც ხალხი თაყვანს ცევს. რატო პავლემ და პეტრემ არ გააკეთა ეგა? ზღაპრებს როყვებიან და პეტრე იყო კათოლიკე, არავით არ შეთხოვეს. რა მწყემსი იყო და რა მეთევზეები იყო ის ხალხი? ისევი პროფესიაში დარჩენ. იაკობი რა მესაქონლე იყო, ის მესაქონლე დახვდა. მითუმეტეს ამასაც უნდა შეექმნა ორგანიზაცია როცა ღმერთ ვინდა ესეც შეხვდა ღმერთს და ერკინებოდა როგორც პავლე ისე იაკობი ხო შეხვდა მოსესაც ღმერთი შეხვდა და არსა იმან რაიმე სექტა ესეთი ორგანიზაცია და მოსეს თაყვანისცემა იყო არა არ გვხვდება ბიბლიაში მოსეს თაყვანისცემა იაკობის თაყვანისცემა იოსების თაყვანისცემა და არსად არ გვხვდება ესენი ქადაგებენ ღმერთს და ხალხი მიყავს ღმერთთან და ასევე ეკლესიის დანიშნულება ეს არის ხო იმ ეკლესიის სათავეში თუ ღმერთი არ იქნა ადამიანი ლიდერად არ გამოგვადგება ჩვენ ფარისევლებიც მაგას აკეთებდნენ ხო ფარისევლების გარკვეული ამ სექტის წარმომადგენელი იყო რომელიც თითქმის თელიერის რაღაც გარკვეული ლიდერი იყო ფარისევლები ამის წევრი იყო პავლე და მაგას შორდება და განააქცევს რწმენას რაღაც გარკვეულ ინდივიდუალურ ორგანიზაციად რომელიც სათავეში თვითონ იქნება არამედ ქრისტესთან მიყავს ხალხი და როცა ცდილობენ რომ აქციონ ორგანიზაციად მე პავლესი ვარ, მე პეტრესი ვარ და მე ასე, ის კატეგორიულად ემიჯნება ამას. აი ეს არის უნიკალური მაგალითი. დღევანდელი სიტუაციას რო შევადარებთ ახლა, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და რა მოხდა, სად გაჩერდა, რა განვითარდა. მართალია თანამედროვე ცხოვრება უფრო კომფორტაბელურია ვიდრე პავლეს დროს. სამყარო. პავლეს დროს სამყაროში ცხოვრება ესეთი კომფორტაბელური არისო დღეს რო ვარ ხომ? თითქმის ყველა ქვეყნები გამონაკლისების გარდა მაინც არის ძალიან ისეთი ცხოვრება, გაიოლებული ცხოვრება, მოდი ვთქვათ. და რაც უფრო ესეთი კომფორტაბელური გახდა ცხოვრება, ღმერთი უფრო და უფრო დავიწყებულია. ან მოდი ვთქვათ, ღმერთი არის რაღაცა გადაკეთებული, შელამაზებული, თუ გერებავთ, მორგებული იმ ეპოქის ღირებულებაზე, რომელიც წამყვანი არის დედამიწაზე. ესე მოარგეს ამ ღირებულებას, აი, ყველაფერში, მორალში, ყველაფერში და ეს ხო იცით ის მაუწყებელია. ესე რატომღაც მართლა ესეა, კომფორტი რატო უნდა უშლიდეს ადამიანს ხელს რწმენაში? აი, მაღაზე რო ვიფიქროთ, აი, გადასარევია, პირიქით არ უნდა იყოს, არა, რა ხელ შეგიშლის ახლა ქონება რო გაქვს, იმდედრე გაქვს, რომ ღმერთი იწამო ნორმალურად. რა თუ შეგიშლის ეს ხელს, მე ვერ გავიგე. და რაც უფრო ადამიანი კომფორტში გავა, ის სოლომონი ამის კაი მაგალითია, ნელ-ნელა რო გავედა, გავედა, გავედა და უჩვენა ჟურგი ღმერთს, რითაც მე რა თქმა უნდა მომრუნდა და მოინანია, მაგრამ ისრაელელიც კომფორტში რო გავედა უკვე, თვით კმაყოფილებას და თვით ტკმობას მიეცა. და ძველი აღთქმის წინასწარმეტყველები ამაში აგონებენ ისაია, ირემია და ასე შემდეგ, ყურად არავინ არ იყო. მან და მაინც უნდა ძირს დაეპარტყე, რომ ღმერთი ახსენო. ეს ფენომენი რა არის ასეთი? სანამ გაჭირებულია ადამიანი, ვერს უხმობს, ანუ საწოლს მიეჯაჭვება. მანდა მაინც უნდა საწოლს იყო მიჯაჭული, რომ ღმერთი გაგახსენდეს. რა გიშლიდა ხელს მაგამდე? აქ მოყვანილი იყო ეს გადაგების ის ადგილი, როცა წერია ბიბლიაში, რომ მე შევიძულე ესავი და შევიყვარე იაკობი და გარკული ინტერპრეტაცია მოგცა მაგან პოლოვოშერია თუ სხვა. ციტრარი მე ვფიქრობ, ესეთი ადგილების ინტერპრეტაცია სწორი არ არის. ჩვენ ყوار ვიცით რა და როგორ. იმიტომ რომ ინტერპრეტაცია მაინც ჩაკეტილია და ის
formulis sahes igebs da amas aghiarebs ege im interpretatsiit tu miudgebit ese ege karg tskhovreba ro khonda esavs amiton ghemertma vari utkhra ese ege ari tskhoros kats mad kargat ara ara mad adamianuri leksikonit ari sizuli ghmer sizuli ara khasiatebs ghmerts aravin arsuls tu igi sizulis atarebs absoluturi siqvaruli arari tu ghmerti absoluturi siqvarulis matarebelia mașin sizulul arabis mimart arunda condes. Acaris adamianuri, ai adamianuri termine bit antropo, forme bitare, gadmocemuli, biblia ta, xirat, ai acaris interpretatie bis horova. Magram, canmart absul me podlom te masrari, canmart absul me rasnișnaus, șeidzule, șengaige, esegi, iacobi, imitom, mi horo, sulmudam, gacirova și agadebda, da, sulmudam, gacirova și roi, iacobi, amitom, amhelda, mași, tu, rar, armes, mesesta. Eșavi, tu te soplești mai și rasa că te ar curdovs, ar aciaovs, șoromovs virivit. Tu adamianul doneze miudgebit, adamianul doneze, eșavi uproc, ai pironeba, vidre Iacob. Am tot dat un moizuluc, ai pironeba, ai ojahis cația, cazino și ardarvis, mai mult tartamașos. Tilidan, sagamom te es, mesaconlia, magari mejogiari, da, mami sapare lișuiliaris. Imitore, ojahis burgia. Socialul Gagabit este saprezidentul Cația. Iacob e araplis macnisiar, aleși. Dedicos alta și izdeva. Magram, mi-u hedava tamisa, Iacob e prom zakuariari, titon sahelic gonova, uite esave. Da, urte ertobași. Aman, beuri, alta bandova ceaidina, zmasat uevs, gamuzalva sahten strahacevi, zmasat uevs, da, ucnaurie, esșei huara. Da, izmoidzula, am termine bit. Modul cu care comerța era în Arzurs. Ara, ubrul sacme imașieru, aht kama da debuli, vistana țarih, mrti ima sareșueva. Zeg, aht kama da debuli, iako tanda, es vigin dar, aht kama isam tanar da utia. Ara, aht kama magastan da debuli, aht kama s dedim nișon lobac. Ehle, aht kama ruarari da debuli, ega nișon lobac, ima soi, esavi, David Skebuliari. Titon buneba adamieni sa se tici, igi gud, havis tavzi am arepsi, mezde esavi aris adamieni, romi sa zhmerti arci irgeba. Armide, ra, ghmerti, ra, arga tavarda, dresa cegriera, ri, bidzina se hla, ghmerti unda. Ai unda, Leman Berzenșu, ghmerti, arga tari, moțcobile, intelectia, magra tari. Amitom, ra, moizula, Leman Berzenșu, ghmertma, da, și eu arat, colmelime, cuentagani. Ara, cuen, met, urat, reba, s-o accepti, mitor, cuen, se rat, cum am dat, rugur, sadameni, uargi se bivart. Magra, cuen, mai, act, ca mișuile, birovart, Iacobi, spiritul, la baragob. Ai, ghmerti, armogoșeba. Areșeba, ghmerti, imitor, act, ma, vista, n-ați dat de buli, chimas, areșeba. Izrael, ta, hot, ma, upirubu, act, ma, ari, dat de buli. Ai, zgana, pirubu, epsama, stori, Izrael, arim sahur, epsama, sara, n-ai, sihvarus. Ghmerti, ghi, as procente, ani, sihvarul, iari. Azi, rog, ide, mi-e urep, ghmerti, Arabis armoizulebs, arčemas titonak eteps adamiani, arts kaeni mouzulebia im miuhedovat imisa ro mokla, ghtisnieri adameli tavi zma, armoizulebia mases shansi mistsa. Titon esavi ari maseti utvino. Kho igi morzmoni ar aris im gagebit. Aghtkhmats dadebuli ar ari. Dan didi mnishnoloba ak aghtkhma tu ar ari dadebuli. Ai aghtkhma dadebuli ro ari adamianta rats ar unda me dakshorde, mains qurit mamatrev. Da imisneba mains chesruldeba. Zegi, iset mdgomareobashi, chagagdeb, rom momakitkhav, shemerkineb, martat chagdo iset mdgomareobashi, aghtkhmis shvili Iacobi, rom imis gamo ro esavs ar moekla gaiktsa. Kho da, esavi kide phuphunebashia, komfort, esavi magonebs dghemandel edomis, dghemandel komfortabelu samqaros, Amerikas devs, esavebi va, eseti rtsmena akt, esavs khonda rtsmena, es ari qateisti. Ateizmi magdros ar ari. Shesabamisat rogorc kaeni ar ari ateisti, esavits ar ari ateisti. Amitom arts kaini da arts esave mozulebuli ghmerts ar aqavs. Amatar unda ghmerti. Mi ase shevatrialebdi. Esavma moizula ghmerti. Iacobma ki sheiqvara. Gana ghmertma sheiqvara. Iacobi da moizula esavi. Iacobma sheiqvara ghmerti da esavma moizula. Mi ase shevatrialebdi amas rom upro nateli azrebi shevitanot videm vosheris iman mets gadavikitkhe iseni da dauqurobeli adamianistvis chota is ari dadgeba sakitkhis ateistis gzasuqsmit. A, era tu arce ucmeni, pirovi biseti romoge cu anesavi. Ese girari, confortis gamo, ragața ai mintom, iscargatari da, didari da, quella perida, gaciureba și eget ceagigdo, tu gina roșent al movi de sume, gaciureba și ceagagdot. Gaciureba, ceagagdo, mere esavi, gaciureba și ceagert mi-a, quella perida movi de șentar. Se gi tu gaciureba și ceagagdo, tademia, smertan mi-a, ragața este absurdia.
ძალიან ბევრი ჩავარდნილა გაჭირვებაში, მაგრამ ღმერთს სუაგინებთ, რატო ჩამაგდე მაგ დღეშიო. მოგამონაკლისი, მარტო იობი არის. ასე რომ ესეც არ არის, ესეთი ფორმულირება, იცით, სწორი რატომ არ არის? შენ რა იცი ღმერთი რას აკეთებს? ამიტომ ეგ ადგილი პირადად მე ჩემთვის გაუგებარია. ერთი ვიცი მე, რომ ღმერთი აბსოლუტურად მოსიყვარულია ყველას, ესავიც უყვარს და იაკობი და მე მაგ საკითხს არ ვიხილავ ესე. ესავი იმიტომ მოიძალო, ამიტომ და ამიტომ ეს არ არის. არ არის გამართლება არ ჭირდება ღმერთს. მე უფრო იმას ვინარჩუნებ, რომ ყველა უყვარს ღმერთს, ყველა. ის ესავისთვისაც გაეკრა ჯვარზე. კაენესთვისაც გაეკრა ჯვარზე. როგორ შეიძლება იმან ერთი მოიძულოს მეორე? ეს უკვე გამორჩევის თეორია. აქ უკვე გზას უხსნით ჩვენ რაღაც სექტებს და აბატონოთ. დავსვათ კითხვა. რატო მოიძულე ესავე? რატო უნდა მოიძულე ადამიანურ დონეზე? აი რატო არ გივასები ესავე? რა შესაძყვარებელია იაკობი? ესე იგი, ცოდვა გიყვარს? არა, ღმერთ ცოდვა არ უყვარს. ხო, არანაირად. ცოდვილი ადამიანი უყვარს. მე ესავე ცოდვილი ადამიანი არ არის? ხო და მაშინ კონკრეტული ფორმულირება უნდა მოეცა ღმერთ საღთო წერილი. ესე ღმერთი როგორ ელაპარაკა საღთო წერილი? აი რატომ არ მოგწონს ესავე? რატომ ამას ახს აგერ კაენიდან გავიგებთ ესავე რატო არ მოწონს? ბევრი აი კაენი გაგვიხსნის ესავე, ესავე ისევა დაიწუნა ღმერთი, როგორც იწუნებს კაენი. არ მიდის მის ინების წინაშე, თორე ისე კაი ადამიანია კაენიც. კაი ადამიანი მეტი მნიშვნელობა თავის თავს მიანიჭა ყველანაირად და ეგოისტი არის რა. ის ყველაფერს ღმერთსაც გაწირავს, ყველაფერს კუჭის ამოსებისათვის. ამიტომ რატო უნდა შეიძლება ესეთი ადამიანი, ხო დაბნეულია სასტიკე და ადამიანურ დონეზე ესავი უფრო შესაყვარებელია ვიდრე იაკობი? ეს უფრო შესაძლოა, ამიტომ დაბნეულია. ამიტომ ეგ ფორმულირებასე რომ მეაგე რატომღაც ორ უცნობიანი განტოლებასავით ბიბლიის ტექსტებში რო ჩაყოფენ თავს და გამოიტანე, აო ახსნა რა, რა თქინე რა, მარტივად გაიგე რა, რა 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 საჭიროა, რა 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 საჭიროა ეს? მე ვიცი რომ ღმერთს არავინ არ არის ისწრებ, არ სწორს ესავით უყვარს. როგორ შეიძლება გამოარჩიო ვინმე? თუ გამოარჩევს ტენდენციური ხარ. ესავს არა აქ ურთიერთობა ღმერთთან, იმიტომ რომ ეს თავის თავს ენდობა. არაფერი არ უნდა, არც მემკვიდრეობა, არაფერი, მას თავის თავის იმედი აქვს, ვაშკაცი კაცი არის, მონადირია. ან ისეთი გამიგე, მაგრამ შეიძლება არ მოკვდება. მოკლედ ბიზნესმენია. იაკობი არ არის ბიზნესმენი. ღმერთმა ჩააგდო იმ მდგომარეობაში, რომ ყალთაბანდი ბიზნესმენი იყო, უკვე რა გაუკეთა თავის სიმამს, მაგ დროს ბიზნეს და სიმამს, ხომ? რა დღეს ჩააგდო. მართალია ისეც როგორ ექცევა მას. ესე იგი, რატო გაატარა ღმერთმა იაკობი იმ მდგომარეობას, რომ ღმერთი შეეცნო? ესე იგი, რა გამოდის? მართლა, ესე იგი, მართლმადიდებლობა სწორია, რომ ჩაგვაგდოთ ისეთ მდგომარეობაში სახელმწიფო, არ შეუწყოს ხელი განვითარებას, რათა ღმერთს რო ვეზია, რომ ჩვენ უნდა ტალახში ვიკოტრიალოთ, ყველაფერი დავკარგოთ, გადავყაროთ, ვიტანჯოთ და ღმერთი შეგვიყვარებს. ესე იგი, ტანჯული ადამიანი უყვარს ღმერთს და კომფორტაბელური ადამიანი არ უყვარს? ესე გავიგოთ, სოციალურად გავიგოთ ესა? მაშინ ათეიზმის ათეისტის სწორია, როცა გადაუდგები ესა ღმერთს. მე არ მიგეგეთი ღმერთი. ესე იგი, როგორ წარმოადგინოთ ღმერთის ისეთი სახე, რომ სულ ყველამ უნდა შეიყვაროს ეს? მდიდარმა, ღარიბმა, მეძავმა, აი ესეა ბა. და თუ ჩვენ ამას დავახასიათებთ ადამიანურ დონეზე, მაშინ ათეისტები იძახენ არ მიდა მე ესეთი ღმერთი. იაკობი შეიყვარა, მე არ მიყვარა. რა არის იაკობი, რა შესაყვარებელია, ხო? რო იაკობი როცა ვადარებთ ამ ძმას, ნამდვილად არ არის შესაყვარი. მატყუ არა, მაიმუნია და ესავს мама მაინც მე мама საჭმე საჭმევს. ეს უსაქმურია. თანამედროვე გაგებით, იაკობი უსაქმურია. ოჯახში ზის არაფერს, ისევე როგორც იოსები უსაქმურია. არაფერს არ აკეთებს. ხო და ძმები აიჯანყა. იძმები ვირივით მუშაობენ. ესე იგი, ამ შემთხვევაში კომფორტში მყოფი არის იოსები. ამას არაფერი არ აკლია. რატო შეიყვარა იოსები? იმიტომ რომ იოსებს ღმერთი უყვარს. იაკობს ღმერთი ჯერ არ უყვარს. აი მაიმუნობს და ვინაიდან აღთქმა არის დადებული არ ეშვება. თუ დააკვირდებით ბიბლიაში, აღმერთმა აღთქმა ვისაც დაუდო, იმას არ ეშვება. აღთქმის ხას. ასე მთლიანად ეზრაელებს არანებებს თავს. ხო შეეძლო 50 წელს ახალი წელი და როცა გაიფანტენ, მეატოვე რა. რა რაჯა მით უმეტეს გახვედი უკვე წარმართებში. აღთქმა ხო დადო ამ სახელმწიფოს თანაცო. და აბატონო 1958 წელს მე სახელმწიფო დადგა ფეხზე, მოწინავეთა რიგებში დგას. გასწრო 3000 ის ისტორია როა წლის საქართველოს და როტრაბახურს ისრაელში არ დადის მონებათ ახლა ქართველები თუ ებრაელები ჩამოდიან მათ მუშებად. რომელი ებრაელი მამიატოვა ისრაელ და საქართველოში თოხი უჭირავს ხეში ან ლაფატკა და ან რაღაცა. გინახიათ ჩვენ თქვენ ისრაელი მოქალაქე საქართველოში კურიერად მუშაობდეს. მაგრამ ისრაელში მუშაობს ძალიან ბევრი ქართველი დამლაგებლებად, მოხუცის მომლელებად, ათასნაირი გაუბედურული პროფესიებს ეუფლებიან იქა ორი კაპიკისათვის. რატომ? ისრაელის სახელმწიფოს ღმერთს აღთქმა აქვს დადებული.
იმიტომ კი არა, კაი ტიპები არიან. კაი ტიპი არ არის ეგა. თვითონ ღმერთიებს, აი რატო აკეთებს მე არ ვიცი. შეიძლება ნებისმიერი. რა არის გამოარჩიე ხლა აბრაამი რა, მაგარი ტიპია? აი რა, მეჯოგეები არიან. ისრაელის წინაპრები არიან მეჯოგეები, მესაქონლე, მენახირეები. და აქიდან როგორ აშენა ეს რა, ნახე როგორ. უცნაური ეს იმედის მომცემია, რომ ჩვენც მეჯოგეთ რო ჩავბარდებით, ჩავბარდები და გამომძერწავს მე მისინების საუკეთესო ადამიანად. ამიტომ პრიმიტიული ახსნა ასევე ეგვიპტეს ფარაონი გაუსასტიკა გული. იტყვიან კაცო, ეე, ა ფარაონის რა ბრალია? შენ გამისასტიკე გული, ესე იგი დეტერმინაციის ახეზია, ხო? ფარაონზე არაფერი არ იყო დამოკიდებული. გაუსასტიკა გული. ეს ხომ კიდევ მეორე ანთროპომორფიზმი არის გამოყენებული, ეს ხერხია ასეთი. და ადამიანური თვისებები ღმერთზე გადადის. ისე სხვანაირად ვერ ახსერთ ამას. ამიტომ არის აქ უნდა ცოტა ეს გავხსნათ ფრჩხილები და ღმერთი აპრიორი უნდა წარმოიდგინოთ, ჯერ თუ ღმერთის თვისებებს არ დავახასიათებთ, რომ ის არის აბსოლუტური სიყვარული, აბსოლუტური სამართლიანობა, აბსოლუტური, აი აბსოლუტური სიკეთის განსახიერება, ყველგან არსებული. აი ეს თვისებები აუცილებელია. ამასავლოს სისტემატური თეოლოგია. მე აქედან ავაგებ სიუჟეტი, რო არის ყოფით იმას შემოსული ღმერთ თორე. ღმერთს ახლა ისენი რა თუნდა ახლა ის ხელი აქვს, ფეხი აქვს თუ რა აქვს გამაგებინეთ, ხო? არავინ არის ეს ღმერთი როგორია, ვინმე სულახია? ის გამოვლინდება ჩვენი გონების შესატყვისად, თეოფანია რო ქვია. ამიტომ ფარაონს თუ გული გაუსასტიკა ღმერთმა, ფარაონი არაფერშვაში არ არის. აი იმან გაუსასტიკა გული. მე ესავი მოუძულებია და ამიტომ მომიძულე, აღარ მინდა შენ თაყოფნა. ახლა მე როგითხრათ რომ მოგიძულე თითოეულ თქვენთან, შენთან საქმეს დაიჭერთ. და თუ მე მიყვარს ყველა და არ გამოვარჩიე ერთს მეორისაგან, დამოკიდებული უკვე იმაზეა რომ ვისთან მე აღთქმა დავდე. აღთქმა რო დავდე შენთან, შენ არ იმსახურებ მაგას, მე ხო ჩემთანაც არ უარყოფ. და აი ამ აღთქმის გამო ამ ტანჯვაში გატარებული ადამიანი როგორც იქნა მიხვდება რომ ღმერთი არის და იაკობი მოპრუნდა. აღთქმა რო აი ესავთან დაედო. ზუსტად ისევე მოიქცეოდა ესავს როგორც იაკობს ექცევა. და ამიტომ ესავმა კიდე უნდა შეხედოს რომ რომ უსმენე მამას. ხო მოგიყვეს რაღაცეები? არა, როგორც კაენი უსმენდა დედმამას. უფრო მეტი ღმერთიცაც მოუსმინა და ელაპარაკა. მე მიაქცია ზურგი. ამიტომ ვერ გავიზიარებ იმას რომ ღმერთი სასტიკი არის და ერთ გულს უსასტიკებს. იქ მოიძულა კაცი. რას შემიძულე? როცა შემიძულე მეც აღარ მინდა შენ თაყოფნა. ღმერთი არის იძულული? არის აბსოლუტური სიყვარული არ მეთახმება ვინმე? ადამი თახმება არავინ, აბსოლუტური სიყვარული არის. მაშინ ტერმინი ღმერთმა მოიძულა, ესავი არ არის სწორი თარგმანი, ან ბოლომდე არ გესმის მანდრა არის. ღმერთს არავინ არ არცულს, ყველა უყურს. აი ისე შეიყვარა სამყარო, ნახეთ, სამწუთი სოფელი. ხოლო ჩობილი ძე, ნახეთ, გამოუშვა იმისაც, რომ ყველა მისი მორწმუნე გადარჩეს და თუ იწამებდა, ესავი გადარჩებოდა. და ახლა ამ ცხოვრებაში ესავი არ ქურდობს, არ ყაჩაღობს, არავის არ ატყუებს, ვირივით მუშაობს, მონადირობს და მამის საყვარელი შვილია. რატო ხდებით ასაკოვან კაცს და რაღაცა იმედად შვილი ყავს და იაკობი ზარმაცია, აფერისტია, ცვიერია, მაიმუნია, მაგრამ გახსოვთ აბრაამი, ისააკი, იაკობი აღთქმის შვილები და ყველა აღთქმა დადებული შვილები არ იმსახურებენ, არც ერთი არ არის კაი ტიპი. აბრაამიც კი. მაშინ რატო არ ეშვება ამას? ღმერთი იმიტომ რომ აღთქმა დადო, თავის თავს არ უარყოფს. და ჩვენ მივაწერთ აბრაამს და იმას მაგარი ტიპები არიან. კი, მერე და მერე ამ ვითარებაში აღთქმა დადებული რო ვისთანაც აღთქმა დადო, იმას ეცხადება. ცნაურია, ხო? და როგ ეცხადება იაკობს, ეს ავის პრობლემა არის. რატო არ ელაპარაკები ამას? და მიიღე. რო ეცხადება აბელს სიტყვაზე ვიზახი და ადამსა და ევას, რატო არ უჯერებ მაგას? ყველას ხوار გამოეცხადება. დღესაც ვინმე გვეცხადება, აგერ წერია წერილი. აგერ არის წერილი. ხო და მაგით გველაპარაკება? თან გველაპარაკება ადამიანს, მოძულებული ვყავარ მე და მე ესე იგი უნდა ჩამაგდოს იმ დღეში, რომ მანდ ამაიც დამბლა უნდა დამეცეს, რომ მასთან მივიდე. ეს იმას ნიშნავს, რომ აღთქმა აქვს ჩემთან დადებული. და ახალი აღთქმა ამას აღარ ითვალისწინებს. ახალი აღთქმა არის გადარჩენილი ხარ, გამოსყიდული ხარ და დაბადებული ხარ. ეს არის მორჩა. ეხლა დარჩენ თუ შენ ამას იწამებ, უკვე აღარ ჩაგაყენებს იმ მდგომარეობაში, მანდა ტანჯვა წამებით მიხვიდე ღმერთთან, რაც აკეთებს მართლმადებლობა. აღარ არის ამის საჭიროება, იცხოვრე რა. მოვედი, იმიტომ რომ ცხოვრება ჭარბად, სიცოცხლე კონდეს და მე ვიყო ცენტრში შენი ცხოვრების, არ შეიძლება? მორჩა, აღთქმა დაიდო ახალი,
ეს იმას ნიშნავს ხარ ახალი ადამიანი. და ახალი ადამიანი რატო უნდა ჩამაგდო იმ დღეში? ახლა როცა მე წამს რომ მანდა მაიც ჩავარდები რაღაც გაუბედურო თქო, ოი მე ღმერთი ყოფილა. ეს უკვე რა არის? ეს აღთქმიშულები ვართ? ხომ, ახალი აღთქმიშულები უკვე მადლით ვართ გადარჩენილები და აბსოლუტური სიყვარული ვრცელდება ჩვენზე, ყველა უყვარვართ და ყველა ეკლესიის წევრი გადარჩენილი არის. გარეთ ეს ამიშულები ახლა მოძულებული კი არ აყავს. ისინი დღესაც არ იყვნენ ქრისტეს. დღესაც ძალიან ბევრი ესავის მიმდევრები იესო ქრისტეს არ იღებს გამომსყიდველად, იმიტომ რომ ისინი კაი ტიპები არიან. რო ჩავარდებიან რაღაცა ცუდ მდგომარეობაში, ღმერთი მაინც არ მიატოვებს, მაგრამ მობრუნდებიან, გაუბრაზდებიან. რატო მომეკეთს ესე, რატო წამართვი მთელი რიგი რაღაცები? რა კარგი ადგილია ბიბლიაში იობი. ახეთ იობი არის უმდიდრესი ადამიანი. ამავე დროს არის მართალი კაცი. ეს ღმერთის მოყვარულია. ესე იგი ღმერთს უყვარს ეს ადამიანი. თავის იმდიდრის გამო კი არა. მისი დამოკიდებულება იობის ღმერთთან არის გულწრფელი. ხო და ახლა ეშმაკი ეუნება, იცი რაო? მოდი ახლა გააღატაკე ეს და მაშინ თუ დარჩება შენი ერთგულიო. ალბათონო გააღატაკა ყველანაირი გაგებით. დარჩა ერთგული. სიმდიდრე არაფერი შეში არ არის. და თუ ეს მართლა სიმდიდრის გამო იწამებდა ღმერთს და გააღატაკდებოდა, მართალია დაგმობდა ღმერთს. ან კიდე რატომ არის მაგალითად მანდ იობი მდიდარი და არა იობი ღარიბი მორწმუნე? მაშინ რა გამოცდა უნდა ჩაუტაროს სატანამ? აი გააღატაკებული არის ადამიანი, რა გამოცდა უნდა ჩაუტარო? აი როგორ, არაფერი არ აქვს, მაგრამ წმენა აქვს, როგორც ლაზარეს. ლაზარე ვიცით ახალათქმაში არაფერი არ აქვს და ღმერთის წმენა აქვს. და ამ წმენით მისი ناقობი არის იცით სად, ხო? მოხდა აბრაამის ციხეში. ამიტომ ესეთი ადგილები ბიბლიაში ერთ შეხედვით საჭიროა, მონო ადგილებში რომ შედიან ინტელექტუალური ძალით, მე პირადად არ ვეთანხმები. შენ რა იცი ახლა ღმერთი როგორია, ვირას არის? ვიცი? შენ თავარია, შენ დამოკიდებულება როგორია ღმერთს? ახლა ესავთან რა დამოკიდებულება ქონდა ღმერთს და ან ესავს რა ქონდა იმასთან? ეს ხომ არ წერია? არ წერია, ეს ნამდვილად არ წერია. და რაღაცა გაგებას მივახცებთ იმ შემთხვევაში, თუ სათავედან დავიწყებთ, აი კაენი აბელიდან. შეჯამების თვალსაზრისით, საუბრის შეჯამების თვალსაზრისით, არანაირად არ მივიღებ, რომ ღმერთ მერთი შეიძულა და მეორე შეიყვარა. ღმერთს ყველა უყვარს. ჩვენ რა გვაქვს სხვადასხვა დამოკიდებულება ღმერთთან, სხვადასხვანაირი. ჩვენი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენი რაღაც იმიდან, რაღაც ინტელექტუალური დონიდან გამომდინარე. თორე ღმერთი არ ღალატობს თავისთავად. დადო ახალი აღთქმა, ძველი აღთქმა გააუქმა, იმიტომ რომ შეასრულა. ძველი აღთქმა დადებული ვისთანაც იყო, იმათ უნდა განეცხადებინათ ღმერთი ცოცხალ ღმერთს არსებობა და თანდათან არ გააკეთეს. აღთქმა დადებული ისაა შვილებისთვის უნდა ეთქვა აღთქმა ვისთან არის დადებული, საიდან უნდა გამოვიდეს მესია და ვისაც აღთქმა არ ქონდა დადებული, იგი წმენაში უნდა ყოფილიყო. აღთქმის შვილების ის უნდა მიიღოთ, როგორც სულიერი მოძღვარი. მოკლედ, აბრაამი იყო, ესე იგი მოძღვარი დღევანდელი ტერმინით მამაო სახში აბრაამი იყო. მერე აბრაამიშვილი ისააკი იყო და ისააკიშვილი იაკობი იყო. და აკვირეთ ახლა აბრაამაც ვერი პასტორა ვერც ისააკმა და იაკობზეც ლაპარაკი ზედმეტია, სანამ არ გაატარა რაღაცა ჯოჯოხეთის წრეში და აღთქმის გამო არ შორდებოდა ამათ, აღთქმის გამო. იმიტომ რომ ეს თუ არ გასწორდა, ესავთან ჩაუტარა რამე ისა ქადაგებები. იაკობი რო შეხვდა, შიშით ხდება, არ მომკლასო. კი არ უთხრა ღმერთს შეხვდა მთელიან, არა დაშორდა. ასე რომ პროზაული რაღაც ადგილები რო ხდება ბიბლიაში და იმას ჩვენი ინტელექტუალური რაღაცა გარკვეული მარაგით უდგებით, მე ფიქრობ ეს არ არის სწორი. ეს ჩემი აზრით, რომ ჩემთვის ღმერთი არის მთავარი ფიგურა ბიბლიაში. და ჩემთვის იგი არის აბსოლუტური მოსიყვარული. ახლა მე როგორ ვარ მასთან? მე რა დამოკიდებულება მასთან? იმის დამიხედვით მე სოციალური კიბეზე პირველ საფეხურზე ვარ თუ მეათეზე? პრეზიდენტი ვარ თუ ღატაკი? ყველა ვარიანტში გინდა მე ღატაკი ვიყო, ღმერთს სიყვარული უნდა დავიტოვო. გინდა მდიდარი ვიყო, ღმერთს სიყვარული უნდა დავიტოვო. და სამწუხაროდ მდიდარი რო არის ადამიანი, ეს ისეთი ძალაა, რომ აღარ გინდა ეს. და ესეთი გაგებაც შემოვიდა. ღმერთს მაშინ უხმობენ ზოგიერთები, როცა ნაჭირებაში ჩავარდებიან და ეს უკვე დოქტრინათ აქციეს მართმედებლება მაგალითად. მე რა ღმერთმა ეგა თქვა? აუცილებლად ჩემთან მოსაყვანად გაჭირებაში უნდა ჩაგაგდო? აც არ ჭირდება გაჭირებაში ჩავარდა ახალა აღთქმის ადამიანს. გაჭირებაში ჩავარდა არ ჭირდება ღმერთ შესამეცნებლად. ყველა ვარიანტში გაჭირებულია სოციალურად თუ დაალხინებულია თუ მდიდარია, იგი ღმერთის ერთგულია ბოლომდე. ეს არის ამ საკითხთან დაკავშირებით ჩემი აზრი, რაც დღეს ახმაურდა ვოშერის, ვთქვათ, გადაგება. ეს არის ჩემი
მიდგომა ამ საკითხთან და ყველა საქმს თავისი გარკვეული ის აზრი გააჩნდეს ვოშერსაც და არ ვეკამათები არავის ხო თუ იმას ეს წმენაში წაადგება კი ბატონო ხო მაგრამ მე ჩემ წმენაში ვიქნები და არ ვქადაგებ არაფერს ვისაც რა უნდა ისა გაიგოს აგერ არის ციგნი ბატონო და წაიკითხეთ და გაიგეთ თავარია სული წმინდა რას მეტყვის მე იმიტომ რომ სექტის წარმომადგენელი არავარ და ორგანიზაციის ლიდერი არავარ რომ რაღაც წესდებულებები მოახვიო თავზე ვიღაცას მე მინდა ჩემი სულის ხსნისთვის ჩემი ღმერთი რომელიც არის იესო და ეს კიდე წინიდან მელაპარაკებ სრულიად დამოუკიდებელი ვარ ყველანაირ ორგანიზაციებზე ისგან სრულიად და დამოკიდებული ვარ ღმერთზე ორგანიზაციების თეორიებზე მე არავარ დამოკიდებული გააცნობით გავეცნობი მოусმე და უსმენთ ყველას არავის არ ვიწუნებთ ვინ რას ლაპარაკობს ღმერთზე უსმენთ ფილტრავთ კარგს ავიღებ ცოტა რაღაცა ჩემი სულს რაც არ წაადგება იმას გვერდზე გადავწევ მე გასდა მინდა და არა ფორმულებისა და ინტელექტუალურ რაღაცა წინანადები თავ მოხიბლოთ ვიღაცა მე ხსნა მინდა ხსნა მე მართლა მინდა გადარჩენა თქვენ არ გითხრათ წესები და საზეპირებით მე ვერ გადავრჩები გამოჩნდა მე ვინ რა გააკეთა მე ვინ რაზე აშენებს აი საფუძველი რო არის ქრისტე ნამჯა არის ხი არის ის გამოჩნდა რა თქმა მაგას ლაპარაკი ჩაგი ჩვენკი მას გავყვეთ. ბევრი მე რაღაცები მომისმენია ისეთი რომ რა ვიცი. გასაცდენილი ხალხი არის, იმიტომ რომ პროფესიად გაიხადა ყველა მას. ერთადერთი ვიცი პავლე რომელსაც პროფესიად ეს არ აქვს. პირველი საუკუნეში პროფესიად ეს არავის არ აქვს. პავლეს პროფესია არის უმძიმესი. კარვებს კერავს და ამით ინახავს საკუთარ თავს. და ეხმარება უკით კიდე რაღაც შემო თვითონ დებს წილს. დღეს პასტორები გულავობენ კაცო თითქმის უყველა რა კომფორტაბელურად ცხოვრობს უყველა რა აი აბსოლუტურად 99%-ზე მეტი მე ვისაც თვალყურს ვატევნებ 8 მილიარდს ვერ გადავწუდები და იმას ველაპარაკები რა იცით როგორ არიან ესენი თვლიან რომ ვინაიდან ესენი კარგად არიან მორწმუნეები არიან და გამოიცდებიან გამოიცდება და როცა გამოცდა დაიწყება ჩვენ ამას აღარ გვეუბნებიან როცა ერთმევათ ყველაფერი როცა გამოცდის დრო დადგა მაგის იმასაც ესე ეგონა და როცა უკვე დაუსვეს დიაგნოზი რომ თავის ტვინში ჰქონდა კიბო ა სულ ყველაფერი დაავიწყდა გადაბრუნდა კედელთან მას მერე იგი გახდა სხვანაირი ქრისტიანი დახურა ეკლესიაც გამოვიდა რადიოში დაჯდა იმიტომ რომ პირობა მისცა ღმერთს რომ მე სულ შენთან ვიქნებ 25 წელიწადი გავხანძლო ღმერთმაც ის სულ და მოასწრო მთელი ბიბლიური ლექციები რომელიც ეკლესიაში აღარ დადგა ხალხს თავი დაანება აბატონო მანამდე სანამ კიბოა იყვანა მაგამდე გამოცდა ხო გაუკეთა მერე მიხვდა გამოცდა როგორი გამოცდა იყო ცე მაშინ მიხვდა რომ წმენა არ ქონდა იყო ინტელექტუალური რა სემინარია დამთავრებული ლიბერალური სემინარია დამთავრებული დადიოდა მოგზაურობდა ხადაგებდა კითხულობდა და მაგარი ტიპი იყო არაფერი არაც უხებდა და დაავადდა რა უცნაურია ხო აი ხარ სასიკეთოდ იქცა ამისთვის ეს შემოწმდა, შემოწმდა ეს. შემოწმდა მოტრიალდა. იობს არ ჭირდებოდა მოტრიალება, თუმცა სმენით უსმენდა, მაგრამ ეხლა დავინახეო. ამიტომ როცა დოქტრინად ასეთ ადგილებს ამოიღებენ და აიცა ტანჯვით უნდა გახვიდეს 60-ში, მართმედებლობა ამას აკეთებს რო იცოდეთ. დაღურემილები დადიან, იტანჯებიან, ზოგი იშოლტავს თავს, აი პირველ შუა საუკუნეებში ესე იყო, ტყეში გადიოდნენ, ზოგი ბოძე იყო 20 წლებით. ამას აკუთხავს ღმერთი არ გადამრიო. მოვიდა და ცხოვრება აქ დედამიწაზე მოაწყეთ რა ცხოვრება ერთმანეთს დაეხმარეთ და დროებითი ცხოვრებაში ერთმანეთს არ გაუჭirdეს არამედ დაეხმარეთ ერთმანეთს არ შეიძლება დაეხმარეთ ეს სიმდიდრე ჩაგაბარეთ და ყველას გაუნაწილეთ ეს სიმდიდრე დედამიწა იგულისხმება დედამიწაში არის ყველაფერი სიმდიდრე ყველაფერი არის დედამიწიდან ამას განაწილებას არა აქვს სწორი განაწილება რო არ არის სიღატაკეც მაგიტომ არის და ამიტომ ღატა ქვეყნებს რო არ აძლევ არაფერს ღმერთი შეთავაზე შენებური გაგებით რო იცი რა არის ღატაკი ხარ გადარჩები მდიდარი ჯოჯოხეთში წავა და იცის მდიდარმა რომ ჯოჯოხეთში და სიმდიდრეში ზიარს გლიალებს რა კარგად არის არა გამარტივებული ყველაფერი ნაცერო პირველი საუკუნის ქრისტიანების მემშურდა პავლე ჩვენთვის არის უნიკალური ადამიანი ეს არის ადამიანი რომელსაც ორგანიზაცია არ დაუარსებია არა და შეეცვლა არა ეს ტყეტყე ქუჩა-ქუჩა დადის ადრე თანამედროვე ტერმინებით და ამისთვის ის ყველანაირად გალანძღულია კალანძღული კიდე ძალიან ისეა რა თქვა სუბუქად ხუთჯერ გაშოლტეს კაცო ეს არის 195 დარტყმა დარტყმა ეს იმას კი არ უტყავდნენ ბამბუკს რაღაცა ბამბას და გუბკას იცით რითი შოლტავდნენ აღწერილი არის ეს აი
ბოლოები რო ესენი ქონდა ლურსმნები თუ რაღაცა რკინი და სუ ტყავი გძრებოდა სისხლის მდინარეები. მე არ ვიცი თუ ეს სასწაული არ არის, როგორ უნდა გაუძლოს ადამიანმა ამას. ვინაიდან ეს ღმერთის მსახური იყო, დროზე ადრე ამას ვერ გაიხმობდა. Და სასწაულიც ხდება, არსაცოცხლებდა პიროვნება. ამიტომ ამას ქონდა უნარები სასწაულის კეთებისა და საკუთარი თავის განკურნება არ შეეძლო. ხო? ღმერთს ხდობდა, მაგრამ თვითონ ამას შეეძლო ადამიანის განკურნება. ვთქვათ, ეპტიხის მდგომარეობა იცით რა ხდება, როგორ გადავარდა და პავლემ თქვა, რომ სული ამასთან არის. ადგა და გააგრძელეს ჩამ. ხუმრობთ ახლა იქიდან ჩამოვარდნილი კაცი და 50 სანტიმეტრიდან კი არ წაიქცა. თუმცა მანდიდან შეიძლება კაცი მოკდეს, რა დაარტყავ. რაღაცა ფანჯრიდან გადავარდა, ხო, შეიძლება დაახლოებით იყოს 5-6 მეტრი. მაგრამ ყველა წყდარი ეგონა. ასე რომ ახალ ახთამში არის ადგილები გარდაცვლილ ადამიანის მობრუნებისა. ამას იესოც აკეთებდა და მერე მისი მოციქულებსაც ეს შეეძლოთ, რომ დაესაბუთებინათ, რომ ისინი არ იყვნენ შარლატანები. მაგრამ მთავარი ეს კი არ არის. მთავარი არის ცოცხალი ღმერთის რწმენის მიღება, წმენით მიღება ადამიანში და ადამიანის დაბადება. გულის განახლება. ქრისტეში ყველა ახალი ადამიანია. ახალი აღთქმა არის დაბადება. და როდესაც ეს აღთქმა დადებულია, ამას როგორ უარყოფს ის, რომ დაბადებული ვარ და არ ჭირდება შემოწმება ქრისტიანს, როცა დაბადებულია. ფსევდო ვინც არის, ახლა რო არის, აი შემოწმდება. ნამდვილ ქრისტიანს აღარ ამოწმებს ეს სირცხული, რა თქმა უნდა შემოწმება. აი რატო უნდა შეურაცხყოფასაც აყენებს ადამიანს, ხო? მაგრამ ვინაიდან ძველი აღთქმის პერიოდში ადამიანებში იყო რწმენით დალოდება გამომსყიდველისა და ამას ადასტურებდნენ რიტუალით, ამასაც აღარ ასრულებდნენ გულით. არა, ისაიასთან კარგად არის ეს, რომ აღარ ამ გულით აღარ აკეთებს, არის მოვალეობას იხდიან. ხვდებით? ასე რომ ძველი და ახალი აღთქმა უნდა გავიაზროთ ჩვენ, რა აღთქმა დადო, ვისთან დადო, რატო დადო. ეხლა ვისთან არის? ისრაელთან გასაგებია, ძველი აღთქმა დადო და ახალი აღთქმასაც როგორც სახელმწიფოსთან მაგასთან დებს, ახალ ძველ აღთქმაში არის. იერემია ეზეკიელი ხო გახსოვს? ახლა ინდივიდუალურთანაც რო დადო წარმართებში რა არის ეს რა დადება არწმენებს რო მოიხსნა ყველაფერი? მე აღარა ვარ დამოკიდებული მღვდელზე, რიტუალებზე. მე უკვე დაბადების წიაღში ახალი ადამიანი ვარ ქრისტეში, მორჩა. და მადლით გადარჩენილი ვარ სულიწმიდა ჩემ, ჩემს ხეული ტაძარია. А батон, ეს არის ახლა აღთქმა. დადო ეს ხელშეკრულება. და ახლა ჩემზეა დამოკიდებული. მჯერა ამისი? თუ მე ამას არ დავიჯერებ, ა ჩემთან გაუქმებული ესა. თუ არ დავიჯერებ, თუ დავგმობ, ხო, ყველაზე დიდი ცოდვა არის ღმერთის უარყოფა. აი ცოცხალი ღმერთის, თორე ბუდისტებისა და მუსულმანებისა და მთელი რიგი ხალხის ღმერთები, ეს ღმერთები არ არის. ეს არის ღმერთი, რომელიც გამოგეცხადა და შენ ამას უარყოფ. ესე იგი, უარყოფ რეალურ ღმერთს და არა შენ რო დაადგენე შენი კანონები და მე ხანდახან ამას შეცვლი. ეს დიდ ცოდვა თითულება, ცოცხალი ღმერთის უარყოფა. აი, კაენის მაგალითია ამისი. და უამრავი ხალხი ვიცი ჩვენ, როგორ დაგმის ბევრმა რა. აი, ვიცი ფარაონი ხო უყურებდა რა გამოვლენას ღმერთისას. არა რა იმან დაგმო. ღმერთმა კი არ გაუსასტიკა გული დასაღუპავად. თვითონ იყო ესეთი პიროვნება, ამან ხელი შეუწყო. რო გამოვლინდე, ხელი შეწყობა საჭირო არის. მაგალითად, ერთი მაგალითი სიტყვი. ინიღება ადამიანი მანამდე, სანამ რაღაცა მოვლენები ან მდგომარეობა არ გამოავლენს მის შენიღბულს. თვითონაც არის ის, როგორ ინიღება. მაგალითად, ცნობილია ესეთი ამბავი, რომ ცოლის მოყვანამდე პიროვნება არის ძალიან კაი ტიპი. კაცი ავიღოთ რა, ძალიან მაგარი ტიპია, ყველანაირად, საძმაკაცოში ყველგან, ყველაფერი თაილა, ძმასთან ურთიერთობაში, აი მაგარი და მოიყვანა ცოლი თუ არა? აх, ნახე, ცოლ მაგ ტვინი გადაუბრუნა იტყო და იტყვიან. აი მარ ყველა ლაპარაკობს, რა მოუვიდა? აა, ცოლ მაგ გადაუბრუნა ტვინი. ცოლია დავნაშავე? არა, ის რაც დაფარული იყო, ცოლ მაგ გამოიტანა გარეთ. პირობები შეუწყო, ცოლი არის პირობები. და ეს დაძირული ნაგავი გარეთ გამოვიდა. ზუსტად ასეთ რამეს აკეთებს ღმერთი ფარაონის მემართაც. ემან გული კი არ გაუსასტიკა, სასტიკი ქონდა გული. პიროვნები გამოვლენა, ღმერთის გამოვლენა არის, აი შეუწყო პიროვნები, რომ დამალული სიკეთე შეიძლება მანამდე ფარაონი მაგარი კეთილი იყო და ისეთ პიროვნებში ჩააყენა, რომ დაანახა ყველას ეს ვიგინდა რა არის. ამიტომ არის გამოთქმა, რომ ჭირში იცნობა ადამიანიო. ხინში მართლა ხო ყველა კაი ტიპია. საკამარისია რაღა ჩავარდება ისე მდგომარეობა, რომ გაოცდები ეს ის კაცია. ნახეთ პიროვნებმა დამალული რაც იყო და მალავდა იმ ცოდვილბუნებას და მამაძაღლობას პირობების შედეგად ეს დამალული გარეთ გამოვიდა. ესე იგი, რაც გამოვიდა, ეს იყო ნამდვილი არსი. ეს არის ცოდვილი ბუნება.
Sora, am ცოდვილი ბუნების გამო ვართ ადამიანები, რომ ვიტანჯები და არა ამ ცოდვილი ბუნების გამო გამოვლენას რომ მოვინანიებთ, მოვიპარე და ისე აღარ მოვიპარავ. აი მე კაი ადამიანი ვარ, აღარ ვიპარავ, აღარაფერს აღარ და მე ღმერთი მწამს. ცოდვილი ბუნება რო გაქვს? ამიტომ ვერავინ გადარჩებაო თქვა, მაცხოვარმა. რითვის მოვიდა იესო ქრისტე? ეს მორალის დასაბუძნებლად? ის მოვიდა, როგორც ადამიანში იბადება ადამიანი და ადამიანში დაბადებული სიკვდილისთვის არის განწირული. ქრისტეში დაბადებული სიცოცხლეში შედის. ესე იგი ღმერთთან აღდგება კავშირი. სიკვდილი არის ღმერთს დაშორება. სიცოცხლე არის ღმერთთან დაბრუნება. იესომ ეს გააკეთა. ეგ არის სიყვარულის თავი, ეგ არის სიცოცხლის თავი და ახლა რაც ხდება ამ ოფიციალურ რაღაცა ბიუროკრატიულ რელიგიებში, კომფორტაბელურ სამყაროში, ახლა ყველა მაგარი ქრისტიანი არის. შიოლაშვილი არც ერთ ქრისტიანს არ ღირსებია პირველი 300 წელი, რასაც არა არც ესენი აკეთებენ და პირდაპირ ცხოვრობენ. აი ეს შიოლაშვილიდან დაწყებული ყველა. ეს როგორ უნდა შევამოწმოთ? თქვენ ხო გჯერათ რომ ეგენი ქრისტიანები არიან? ხო შემოწმდება ეს? არც ისმეთ ხო? არ ვიცით ესენი ვინ არიან. ვერდი კი ვიცი ესენი ქრისტიანები არ არიან. ამას ბიბლიიდან ხვდები. ესენი უარყოფენ ბიბლიურ ღმერთს, ადგენენ თავიანთ წესებს, თავიანთ რიტუალებს, შერწყმული საქართველოს კულტურულ ისტორიულ რაღაცა მდგომარეობასთან, გმირებთან და შეურიე ღმერთს ეს უნდა და ხო ეროვნულობა, ქართველი ენა, ქართველობა, ქრისტე გააქართველე, კიდობანი მანდ იქნება, მეორეთ მოსვლა მანდ, იერუსალიმ მან წმინდა მიწამა და პირველი სინოდი მანდ არის. ამას არ იძახიან. თუ მეშლება. ლეგენდები არ არის საქართველოში. გითხარით რომ ინტერნეტმა ის გააკეთო ყველა დებილი გამოფინა გარეთ. ნახეთ რა რეებს ბოდავენ. მოძებნეთ ხალხო რა ეს ბოდვები ხო შეგნებულად არის. ან იმისათვის რომ დაკლიკო და ინტერესეთი რეიტინგი ქონდეს. ათასნაირი სისულელეებით, ინტრიგანული სისულელეებით ითრევენ ადამიანებს და ათაყვანებენ. ასეთი რამე ქვეყანას დაღუპავს ხალხო. ეს ქვეყანა ქრისტე არ მიღებული ქვეყანა, რელიგიური ქვეყანა. რელიგიური ესავია საქართველოს. ესავი რელიგიური პიროვნება არის. სატანასთან არის. ასე იყო კაენი. ასე რომ ქრისტეს სახელით ეხლა რო ხარ საზღარ რელიგიაში და სატანისტო უფრო მაგარ რისხვას დაიტეხავთ. უფრო მაგარ რისხვას ვიდრე ესავი დაიტეხავ და პირიქით გამდიდა, გაძლიერდა, უამრავი საქონელი ყავს და შიშით იაკობი რო უძღვნის რაღაცებს არ მინდა არაფერი და დაშორდნენ ერთმანეთს. ბოლოდ შეხვდა რამათი მამის გარდაცვალებასთან იყო და მე საერთოდ აღარ უნახიათ ერთმანეთს. და ესავის მოდგმა მტრულად იყო განწყობილი აღთქმიშვილებთან, ესე იგი სატანის იარაღი იყო ესავი. სატანის იარაღი ადამიანი ყოველთვის ებრძვის ქრისტე აღთქმიშვილებს რომ ქრისტე არ გამოვიდეს, მაგრამ არაფერი გამოვიდა. ეხლა იბრძოლოს რამდენი ცუნდა. გამოხსნა დამთავრდა. ახლა შენზეა დამოკიდებული. მანამდე თუ გამოხსნა არ ჩატარდებოდა, ჩემზე აღარ იყო და დავიღუპებოდი. მოხდა ეგ, აღსრულდა. იესომ დაამთავრა. ეხლა ჩემზეა დამოკიდებული, ავირჩევ ქრისტეს გადარჩენილი არა და ისე ვრჩები იმ უბედურებაში, რაც კაენიდან მოყოლებული არის. ისე იმ მდგომარეობაში არა ვართ. აი კონკრეტულად ეხლა ჩვენ ზუსტად იმ მდგომარეობაში ვართ, როგორცაც იყო ადამი. ის იყო ედემის ბაღში და კომფორტი იყო. დღესაც პლანეტა ძალიან კომფორტაბელურია, რამე გაკლიათ. ტანსაცმელი გაქვს, ასმელი გაქვს, საჭმელი გაქვს, უფრო მეტი გინდათ, რამე გაკლიათ. ტყეში არავინ არ ცხოვრობს, არ წყალი რო არა აქვს და შეშებს შეხავს და გაუბედურებულია. უფრო მაგარ მაღალ ცხოვრებას მივედით ჩვენ საზავგარეთ რო გავრბივართ. თორე ახლა არავის არაფერი არ აკლია, დაშმოტკილი დადის ხალხი გადახედით საქართველოს. ტიტველი და ფოთლებით არავინ არ მინახია მან და შეფოთლილი არავინ არ დადის. აღარიციან რა გააკეთონ, რესტორნები გაჭედილია. ტანსაცმეში ყველა იბრიქება, სურათებს დამიდებენ, არიქა კურთხეული ხალხი. გადახედეთ სურათებს და ყველაფერი თქვენთვის ცნობილია. ნახეთ რა კომფორტი არის. ხვდებით, კომფორტაბელურ გარემოში ვცხოვრობთ, ჩემო კარგებო. და იქ ახლა ძველი ხალხი კარგით რა. ასე რომ ესავიც კომფორტში იყო. აგარ კომფორტში იყო ესავი, არაფერი არ აკლდა. და იყო იქ ხალხი მაგარ კომფორტში იყო. იაკობი იაკობი ტანჯვით მოპოვებულ მთელი რაღაცეში ხო და ისეთ კომფორტში თუ არისო, სამაგეროთ არაფერი არ აკლდა, მაგრამ იგი მუდმივად აი ამას ებრძოდა, რწმენა ურწმუნოებას, რწმენა აი ეს იბრძოდა, მებრძოლი იყო, იბრძოდა და გაიმარჯვა. დადგა აი თავადი გახდა ისრაელი. აღთქმა ქონდა დადებული ღმერთს, აღთქმა. იესო ქრისტე ხო აღთქმის იმიდან უნდა ყუროთ, ჩვენ ახლა დღეს ეგენი რო არ ყოფილიყო, რო არ გავიგებდით მე იესო ქრისტე დაპირებული მესია არის. ანუ ესე დეტალები ის რა არის, როგორ არის, ეს რა არის, ის რა ქვია, ეს მე არ მაინტერესებს. ცენტრი ბიბლიის არის იესო ქრისტე მხსნელი. გჯერათ რომ ეს ჩვენი სახსნელად მოვიდა? დამთავრებულია ყველაფერი. ანარჩენი ახლა გააყევით და
a priori, ai am mitro ucurat, vela pers, amerte, gaga gebinet, rat sa giro, tu ai sulis, ne sa tuzda. Rat sa sulis da upaus, ratu gama gebinet, sulis avem domi mas. Rat mi de gehla. Intelectualul e mit, momat uai sa racuia, mohiblu adamiane, e ce tram din teologie bia. E ce tram de greșeli, ata sa ta si teorie bit, tu ai zgamogila eben, tau cristiane pen, gami geta. E scada de vararis. Tau are gulis, gulis. Ეს გამოჩნდება, იმიტომ რომ მე რასაც უყურებ, ხო, მართლმადიდებლობაც კომფორტშია, კათოლიკებიც, პროტესტანტებიც, არაფერს არ იკლებენ. თუნდაც საქართველოს სივრცეში ეს პროტესტანტების ლიდერები გადახედეთ, ლოყები აქვთ საცელოებივით. აიჭამენ, აიშვამენ, დროს ატარებენ, მე შენეთყვი ვინმე შოლტავენ, რაიმეს ხადაგებენ სადმე, თუ რა. შევლენ კვირა შეერთღე, შეიკრიბება ბოთე ხალხი, რაღაცას წაიმღერებენ, ამინ და გამოვლენ. კომფორტში ცხოვრობენ, ფიქრობენ ფულზე. Upro magal, scorebaze da, da savleci, gakcevaze da, da, zog juare mi cauz da savleci, zog judele da, zog protestantul i-a gat sarmundu gene mit median. Savul ojam si, e seni median, upro meti, i-a gat sa materialul i dovleti si sa zenat. Am acla, rtsemenis sa zemile tare mi-ar sa dar sa sula. Rtsemenis sa zebari, ar sa dar ari. Sa dat schari care gmerti. Tavari ei, am ce mă carcep. Dar, დღეს მე მგონი საყვალზე მეტი ვილაპარაკეთ ამ თემასთან დაკავშირებით და მომავალ კვირას მეცამე და თავით დავასრულებთ კორინთელების თავს და მე გადავალთ შემოკარგებო პირველი თესალონიკელებს შევეჭიდებით პირველი თესალონიკელები 2 თესალონიკე პირველი თესალონიკელები ძალიან კარგი წერილიერი და აი მას მომანდომებთ ამოდენი მე ერთ თვე და რაღაცა დაჭირდება ალბათ ხო მაგასაც მე არის მეორე თესალონიკელები და კიდე რამოდენიმე წერილი დაგვჭა. ღმერთის ნებითა და მისი რუდუნებითა და მისი მარ ჩვენი მოწყალებას რო იღებს, რა თქმა უნდა, გაგვითენებს და გაგვახანგრძლივებინებს ცოცხლს რომ ამ სიტყვასთან ინტერნეტ ხარობს. დამტოვოს და მე რო დასრულდება ჩვენი გაზდა ამაში, გაგვიხოს და მიგვიღოს იმ წიაღში პავლე რო აგერ გაიძულეს და დაეკვეხნა რომ მესამე ჩამდე იყო ასული და ენით გამოთქმელ რაღაცებს ხედავ და ეს თუ რეალობა არ არის და ფანტაზია დაუბულები ვარ მაგრამ არის რეალობა ჩვენ ხო არ ვიცით ადამიანი არ არის ესეთი ბძენთავზე რომ ყველაფერი გაიგოს ამიტომ გჭირდება ჩვენ ღმერთი რომ შეზღუდული ადამიანები ვართ და ის გაგვაგებინებს ყველაფერს მადლობა მოსმენისათვის ყველას ვინ ჩვენთან იყო და დაგემშვიდობებით და დავაკარგოთ ხოლმე